მე პირადი ცნობის მოყვარეობით მაინტერესებს, როგორ ახერხებდა ის შვილებთან და ოჯახის წევრთან ურთიერთობა. ზოგადად, როგორც ანუ ადამიანი, რომელიც ფაქტობრივად ასეთ ამეშია, როგორ ახერხებდნენ ის და მერაბ კოსტავა, თქვა ამ ოჯახური ცხოვრების შეთავსებას, აი ასეთი უცნაური შეკითხვა მექნებოდა. იცით, ხა ოჯახურ ცხოვრებას ის ახერხებდა, შვილებს ასწავლიდა, მეცადინებდა, მეც მაგალითად მამეცადინებდა ვეფხის ტყაოსანს. Ყოველ დღე ერთი თავი უნდა წაგვეკითხა და ჯერ ერთად წავიკითხავდით, მერე მე ჩემთვის უნდა წამეკითხა. იქიდან რაღაცეები ამომეწერა და მოვალ მე უნდა ჩამაბარო. გვაკეთებდი ამას სხვათაშორის და ასე გავდიოდით, ნახევარზე მეტი გავიარეთ ვეფხის ტყაოსნის თითოეულ თავზე, ანუ რა თქმა უნდა ჩემი აზრებიც უნდა მეთქვა, ანუ რას ფიქრობ ამა თუ იმ გამოთქმაზე, ან ამა თუ იმ სიუჟეტზე, ვთქვათ, ან ამა თუ იმ ქმედებაზე. ჩვენ აი ასე მერე საუბრობდით მეგობრულად ერთმანეთში, აი ვთქვათ, ჩებოდით აი ამ ვეფხის ტყაოსნის ფარგლებში. ანალოგიურად ცოტნეს ინგლისურს ასწავლიდა, გიორგის ინგლისურს ასწავლიდა, ბავშვებს საკმაოდ დიდ ყურადღებას უთმობდა მათ. ჩემს აღზრდაშიც მონაწილეობა აქვს საკმაოდ სოლიდურად მიღებული, ცოტნეს და გიორგის აღზრდაშიც. რა თქმა უნდა, დიდი მნიშვნელობა ჰქონდა რელიგიას, ეკლესიას, წირვაზე დასწრებას. ჩემთვისაც, ჩემი ძმებისთვისაც, ჩვენ ერთად დავდიოდით ეკლესიაში, ჩვენ პრაქტიკულად არ ვაცდენდით წირვას. ასევე ჩემი ძმებიც ანალოგიურად ძალიან ხშირად ჩამოუყანია იგი ისინი ეკლესიაში. Მოგესალმებით, საქართველოს პარლამენტის 16 თაყაიშვილის მუზეუმიდან. ეს ოთახი, როდესაც ეს გადაღება მიმდინარეობს, ეხება საქართველოს 1990-91 წლების თემატიკას, საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებას. მადლობას ვუხდი საქართველოს პარლამენტის ადმინისტრაციას იმისთვის, რომ შეუზღუდავად გვაქვს ასეთი ტიპის ოთახების და ინვენტარის გამოყენების საშუალება. Da, ჩემი დღევანდელი სტუმარია ბატონი კოკო გამსახურდია. Am გადაცემის სპონსორია გირჩი, მოგეხსენებათ. Da, მე მოუწოდებ საქართველოს მოსახლეობის იმ ნაწილს, რომელიც დაინტერესებულია საქართველოს ისტორიის კვლევით, მათ შორის ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებსაც, რომ იყვნენ ამ გადაცემის სპონსორები და დააფინანსონ გადაცემა იმისთვის, რომ მას არ ყავდეს ერთი სპონსორი და ვთქვათ, რაღაც თვალსაზრისით იყოს განგზობადი პროექტი დიდი ხნის განმავლობაში. მივესალმები ჩემს სტუმარს. მოგესალმებით, რატო იაგო. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მივესალმები ტელემაყურებელს. ძალიან სიმბოლურია ამ ოთახში დღევანდელი საუბრის ჩაწერა. ეს ოთახი, როდესაც მე ვიყავი პარლამენტის წევრი, არ არსებობდა და დღეს, როგორც ხედავ, ძალიან კარგი ექსპოზიცია აქვს ამ ოთახს. Da, ეს არის სწორედ გახსენება იმ წარსულისა, რომელმაც ძალიან განსაზღვრა ჩვენი დღევანდელობა. ზოგადად, მე იმ პოზიციაზე ვარ, რომ ისტორია არ არის წარსული. ისტორია ეს წარსულსაც მოიცავს, მართალია, მაგრამ ის მხოლოდ წარსული არ არის, არამედ არის რაღაც, რაც ცხოველმყოფელზე მოქმედებას ახდენს აწმყოზე და აძლევს მას იმ ფორმას, აძლევს მას იმ იმპულსებს, რომ მან შვას მომავალი. Da, რა თქმა უნდა, იგი მოქმედებს აბსოლუტურად ზემოქმედებს თანამედროვეობაზე. იგი განუყოფელია თანამედროვეობისგან. მესმის ასეთი განმარტება შეიძლება არსებობდეს, უბრალოდ თავის დროზე მე როდესაც ამ გადაცემის გაკეთება გადავწყვიტე, რაღაც თვალსაზრისით წარმოვიდგინე, რომ ისტორია აუცილებლად უნდა გვცოდნოდა იმისთვის, რომ იგივე შეცდომები არ გაგვიმეორებინა, რაც ვთქვათ, ისტორიის იმ მომენტებში იქნა დაშვებული, რომელიც ჩემი გადაცემის კვლევისაგანია, ესე რომ ვთქვათ. იცით, აქ ჰეგელი რომ იყოს, ასე გვიპასუხებდა თავისი ცნობილი სენტენციიდან გამომდინარე, რომ სამწუხაროდ ხალხებმა და მთავრობებმა ვერაფერი ისწავლეს ისტორიიდან და ვერაფერი ბევრი ვერ მიიღეს, რაც შეეხება იმ გამოცდილებას, რომელიც მათ აქედან შეეძლოთ მიიღოთ.
Ustnodit ikneba Hegelis mere. Ცოტა პესიმისტური. Ikneba sheitsvalos Hegelis mere, rame da amiton. ცოტა პესიმისტური თვალსაზრისია ეს, მაგრამ ჩვენ იმედი ვიქონიოთ, რომ ჩვენი თანამედროვენი ამას ჩვენ შევხედოთ ოპტიმისტურად. Да. ბატონ კონსტანტინ, მე ბევრი რამე მაინტერესებს თქვენგან, გადავხედეთ თქვენს წიგნს, რომელიც სულ რამდენიმე დღის წინ გამოვიდა და არ მომეცა საშუალება, რომ ყოფილად გავცნობოდი, მხოლოდ თემატიკა ვიცი და თქვენთან გასაუბრების შედეგად წარმოდგენა შევქმენი, ვიცი რომ ბევრი რამეა ზოგადად საინტერესო ამ წიგნშიც, რომელსაც ამ კითხველი შეძლებს გაეცნოს, მაგრამ მე რაღაც თვალსაზრისით ამ წიგნის მოკლე შინაარსი მაინტერესებს, რაღაც თვალსაზრისით და მაინტერესებს ასევე აი რომ ჩემი გადაცემის მაყურებელმა ამ გადაცემის შემდეგ გაიგოს რა უნდა და ზვიად გამსახურდიას, როგორ ქვეყანაზე ოცნებობდა და როგორ მივიდა იქამდე, რაც უნდოდა. Და რა თქვათ, რა ნაწილი დარჩა განუხორციელებელი იმისი, რისი სურვილიც ჰქონდა. ასევე მაინტერესებს ბევრი ადამიანები, რომლებიც მის ირგვლივ იყვნენ ამ პერიოდის განმავლობაში, განსაკუთრებით მაინტერესებს მერაბ კოსტავა. Და მაინტერესებს ზოგადად ყველაფერი რისი გაგებაც ერთი გადაცემით შეიძლება პირველი პრეზიდენტის შესახებ. Ნამდვილად ეს საკმაოდ სერიოზული თემა არის და წიგნიც ამაზეა, წიგნის ზომა არის 760 გვერდამდე და 116 თავში ჩაშლილია პრაქტიკულად ყველა ის საკითხები, რომლებზეც საქართველოში ან კითხვა დასმულა, ან ყოფილა დისკუსია, ან ყოფილა კამათი, ეს საკითხებიც შედის ამაში. Და ბუნებრივია, რადგან კამათი ხდება, რადგან დისკუსია ხდება, ეს საკითხები განხილვას ექვემდებარება, ის არ ცხრება განხილვა, არ ცხდება და სხვადასხვაობა, ახალი და ახალი რაკურსები შემოდის და რა თქმა უნდა, ეს საკითხები იყო გადამწყვეტი რაღაც თვალსაზრისით, ხო, იქ ხდებოდა გადაწყვეტილებების მიღება, ხდებოდა აი იმ ბედის განსაზღვრელი მოვლენების ფორმირება, რომლებმაც მოქცეს ის განვითარება შემდგომ, რომელიც დადგა და ის სიტუაცია, ის თანამედროვეობა, ნუ გულისხმობ თანამედროვე სიტუაციაში, რომელშიც ჩვენ ამჟამად ვიმყოფებით. ამიტომ აქ არის ეს საკითხები, ბუნებრივია. ჩვენ შევეხოთ ცოტა ბავშვობასაც, მე შემოგთავაზებთ ასეთ ფორმატს, შევეხოთ მის ბავშვობასაც, ეს არის ბიოგრაფიული პორტრეტი, ანუ სამშობლოსა და ერის სახელმწიფოსთვის, ასე ქვია. და ბიოგრაფიული პორტრეტი, ხო? კეთილი, სანამ მაგნაწილამდე მივალთ, მაშინ მე ცოტა უფრო შორეული კონტექსტით დავიწყებ. მე დავიწყებ თქვენი ბაბუის, კონსტანტინე გამსახურდიას კონტექსტით, რომელსაც თქვენ მოესწარით, თქვენ მას იცნობდით რაღაც თვალსაზრისით და რა ნაწილითაც არ იცნობდით, ალბათ მას შემდეგ გაიცანით, როცა ხადია მისი ნაწარმოებების და ნაშრომების წაკითხვა შეძენით. მე მინდა რომ წარმოადგენინოთ კონსტანტინე გამსახურდიას ოჯახის კონტექსტი რაღაც თვალსაზრისით. ის კონტექსტი, სადაც ზვიად გამსახურდია იბადება და ის მორალი და თვალსაწიერი, რომელსაც მას თავისი მშობლები აძლევენ რაღაც თვალსაზრისით, რომ სრულად იყოს დასანახი მისი მეორე ცხოვრებისეული შტრიხები. ზვიად გამსახურდია დაბადებულია საბჭოთა კავშირში და საქართველოს საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკაში, მაშინ სხვა საქართველო არ არსებობდა, ეს იყო ჩვენი სამშობლო. ეს იყო ძალიან სპეციფიური ქვეყანა. დავიწყოთ, მე მგონი, იქიდან, თუ როგორი ქვეყანა იყო საბჭოთა კავშირი. და საქართველოს საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკა, რომელიც აქ არის 1922 წლიდან 21 წელს მოხდა მისი ოკუპაცია, ანუ დაემხო უცხო მტრული ძალის მიერ საქართველოს თეთრცხენოსანი რესპუბლიკა, ეს არის 1918-21 წლების დამოუკიდებელი დემოკრატიული რესპუბლიკა და მოვიდა აქ საბჭოთა კავშირი და ზვიადს უყარდა თქმა, რომ საბჭოთა კავშირში საქართველო არასოდეს არ შესულა. საბჭოთა კავშირი მოვიდა და შემოვიდა საქართველოში, ნუ გულისხმობს რუსეთის წითელი რუსეთს, წითელ რუსეთს, ანუ რუსეთის ფედერაციას. ზვიად გამსახურდია დაიბადა ჯაფარიძის ქუჩაზე, მაშინ ოჯახი ცხოვრობდა ჯაფარიძის ქუჩაზე, შემდეგ ისინი გადავიდნენ გრიბოედოვის ქუჩაზე და ბოლოს უკვე აშენდა ის სახლი, რომელიც ცნობილია კოლხური კოშკის სახით. მოდით ასე წარმოვიდგინოთ, რომ ეს კოლხური კოშკი, ეს არ არის მხოლოდ აგურების ნაგებობა, წითელი აგურით ნაშენები შენობა, რომელსაც ჰქონდა 6 თუ 7 ოთახი, ჰქონდა მცირე ბაღი, ეზო, არამედ ეს იყო რაღაც ისეთი სივრცე,
სადაც იკრიბებოდნენ ადამიანები, აკადემიური სფეროს წარმომადგენლები, ხელოვნების წარმომადგენლები, მოაზროვნენი, მწერალთან დაკავშირებული, აი ცხოვრების სხვადასხვა ეტაპებზე დაკავშირებული პირები, რომლებიც იქ მსჯელობდნენ ისეთ საკითხებზე, რომლებსაც ისინი არ ეხებოდნენ ჩვეულებრივ situației. Da, tavat zviet gamsahurdi ambobstro. Meo, samșoblostuis mebrdzolta academia gaviareo. Aris rahatsa, rasats adamiani, rogurt tavis pedisteras. Ise gansazvuras da mas vershetsli ambobsigi. Mets amitom vershgasudes ver gaviulebdi chems gulshi galatso. Imtoro me gaviares akademia, me muvusmine am adamianebs, romlebits mamastan saubrobdneno. Veți mahsus, se sada mea nevit, ce-am spus, bavșu, bavșu, rat, mau da mea, bavșu, vihau, mașin, da, așe medzlois, im rang și im dozit ahmekua, mati sau barera rangitat, radozat, radozitat, se smozdila da mea, și eu zlie, ma gram, zalian, argat mahsus, se se nic, ne, ma gartat, tidi mecnieri, pavle ingorokua, a kaki gazerelia, Iorgiț Ereteli, Lado Gudiașvili, se nic, ne, Pata Kukușvili, Irakli Abashidze, sva, ce nimic erlobis, mecnierebis, წარმომადგენლები da, sva, შორის aj ies, iho, is, care, mosada, tavi su platno, შეიძლება da, saubari, da, mouki de bel, საქართველოს. Da, mouki de bel, საქართველოს. Ama vedros, im, temaze, magalitat, ramd gomare obașia, საქართველო, dresno, mașin, ce am zbavșo obași, საქართველოს, gana gebda, Vasil Javanadze, შემდეგ უკვე მოვიდა ედუარდ შევარდნაძე 1972 წლის შემდეგ და ნუ შესაბამისად ამ პერიოდის შესახებ იქ ითქმოდა გარკვეული შეხედულებები, თვალსაზრისები. Აი სწორედ ამაზე ამას გულისხმობს ზვიადი, რომ იგი ძალიან მჭიდრო შეხებაში იყო ამ პოლიტიკურ ნაწილთან, რაც იქ ითქმოდა. Upro șoreul bavșobaș. Mergem, amic, amic, ia, magari, tati, șoreul bavșobaș, știți, poliția asta nu tanh, mobit, tak, ave, bebit. Și are, es, citit, es, tu când gulis, hot, gorgas, lian, serios. Es, aris, arstui se bavșobis, șemdec, modist, tot, mozardobis, perid, odi, da, ia, mozardobis, trosaris, rodesat, si sini arian, hutmetic, lis, rodesat, a, ta stras, ormuzat, hexmetel, si sini apuzneben, organizația Gorgaslians, Akshedian, Zviad Gamsakhurdia, Merab Kostava, Guram Dochanashvili, Vidim Tserali, John Dometreveli. Ეს რამე სტალინის ამბავს უკავშირდება? Ოვასი ხარული ზედა 56 წელია. Რა თქმა უნდა, უკავშირდება იმ მიტინგის დახვრეტას, რომელიც 1956 წლის 9 მარტს იქნა დახვრეტილი საბჭოთა ჯარების მიერ, დაიღუპა ათობით ადამიანი, როგორც ფიქრობენ, და ზვიადი იგონებს, რომ მე იქ ვნახე უკვე სულ სხვა საქართველო. Ადამიანები, რომლებიც თავიდან სტალინის ფაქტორის გამო გამოვიდნენ ქუჩაში და ეს იყო ათეულათასობით ადამიანი, ისინი სრულიად შეიცვალნენ, როდესაც მათ დაუშინეს, გაუხსნეს ავტომატების ცეცხლი. Და პრაქტიკულად მე ვნახე დამოუკიდებელი საქართველო. Ანუ ის, რომელიც საქართველო დავინახეო იქო, რომელიც აქამდე არ ყოფილა, აქამდე რა იყო ხო საქართველო? Ეს იყო საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა, სადაც იყო სტალინის კულტი, იდგა სტალინის ძეგლები, ადამიანებს ეუბნებოდნენ, რომ სტალინი არის ხალხების მამა, რომ ის არის საბჭოთა სახელმწიფოს რეალურად დამფუძნებელი, ლენინის შემდეგ, ლენინი და სტალინი ისინი არიან სწორედ ის პელადები, რომლებმაც შექმნეს ეს ბედნიერი ცხოვრება, სადაც არის na realurat განხორციელებული სოციალიზმი, მივდივართ კომუნიზმისკენ და ასე შემდეგ, აი ეს რასაც ისინი ისმენდნენ და რასაც ასწავლიდნენ სკოლებში, ეს იყო იდეოლოგიზირებული სახელმწიფო, ეს იყო როგორი სახელმწიფო, იცით, მაგალითად მემარცხენეებს ხშირად გონიათ შეცდომით, რომ ეს მემარცხენე სახელმწიფო იყო. Არ იყო ეს მემარცხენე სახელმწიფო, ეს იყო რეალურად სახელმწიფო კაპიტალიზმის ყველაზე უფრო მტაცებლურ ფორმებზე და მონოპოლიზმზე აგებული ერთის მხრივ, მეორე მხრივ მასთან იყო შეერთებული რუსული საკმაოდ ტირანული ფეოდალიზმის კომპონენტები და აი ამის ერთად შეერთებით იყო მიღებული სისტემა, რომელსაც ეწოდება სოციალისტური სისტემა და სწორედ სტალინიზმი, ლენინიზმი და სტალინიზმი. Აი ამაზე იყო ეს ყველაფერი აგებული. Რა თქმა უნდა, აქ ყველაფერი იყო შესაბამისად კლეპტოკრატიაზე,
თქვენო აბათ გახსოვთ ლიტერატურული პერსონაჟი იყო ასეთი კვადი ბიგვა ჰომოსოვეტიკუსის ტიპიური წარმომადგენელი ჰომოსოვეტიკუსთა ტიპიური წარმომადგენელი რომელიც საკუთარ თავს პარავს ლიმონებს ხო საკუთარ თავს მანდარინებს თუ ლიმონებს აი ესე იყო სისტემა და თვითონ სოციუმიც ასე იყო რაღაცნაირად ყველა დონეზე ხდებოდა მოპარვა რეალურად საკუთარი თავისთვის მოპარვა ხო ესეა ესე გამოდის. Ამ გორგასლიანის შექმნის მიზანი რა არის? ხო, გორგასლიანი იქნება, როდესაც ისინი ხედავენ აი ამ დახვრეტას, ხო, ამ უმოწყალო საშინელ დახვრეტას, ამ მიტინგისას, სადაც სხვადასხვაშორის ბოლოს უკვე ხალხში იღვიძებს სამართლიანი პროტესტი და აღშფოთება. ისინი ქმნიან ამ ორგანიზაციას და აქვეყნებენ, ნუ რა აქვეყნებენ, როგორ გავრცელებენ პროკლამაციას. მაშინ ასეთი პროკლამაციის თვის ძალიან სერიოზული სასჯელები იყო. ციხე მრავალი წლის ციხე იყო, მრავალწლიანი, 15 წლიანი, 10 წლიანი, ყველაფერი შეიძლებოდა აქ მოესაჯათ. ეს პროკლამაცია შეადგინეს მათ 1956 წლის შემოდგომაზე და გააკრეს როგორც აქეთა მტკვრის, აქეთა თბილისში, ისე მტკვრის იქითა თბილისში, ანუ როგორც მარჯვენა, ისე მარცხენა. ეს პროკლამაცია რაღაც ნაბეჭდი დოკუმენტებია, სადაც მოწოდებები ან რაღაც წერია. და ეს იყო ძალიან საინტერესო პროკლამაცია, აქ იყო ლაპარაკი მაგალითად უნგრეთის მოვლენებზე, ისინი მხარს უჭერენ უნგრეთის დიდ, ასე ვთქვათ, გამოსვლებს უნგრეთში, რომელსაც შედეგად მოჰყვა ის, რომ უნგრეთი კინაღამ მოწყდა საბჭოთა კავშირის და სოციალისტური ბანაკის ორბიტას და ჩვენ ვიცით, რომ საბჭოთა სახელმწიფომ იქ შეიყვანა ჯარები და სისხლში ჩააღშო უნგრელთა ეს გამოსვლა, ეს აჯანყება რეალურად. გამოსვლები იყო პოზნანში, გამოსვლები იყო ბერლინში ამ პერიოდში, იგივე 1953 წლის მარტში იყო ბერლინში ეს გამოსვლები იყო. ვარშავაშიც გამოსვლები და აი ამ ყველაფერს შეეხება ეს პროკლამაცია და მაგალითად იქ არის ასეთი მოწოდება რომ ხელები შორს უნგრეთისაგან და ჩვენი სოლიდარობა გმირ უნგრელ ხალხს. წარმოიდგინეთ ამას წერენ ყრუ ღრმა სტალინიზმის პირობებში ახალგაზრდები 15-16 წლის ახალგაზრდები წერენ ასეთ პროკლამაციას, ხო? აი ხო არის რა თქმა უნდა მოწოდება საქართველოს დამოუკიდებლობაზე. რომ საქართველო უნდა იქნეს დამოუკიდებელი, რომ პასუხისგება მოუწევს კომუნისტი ჯალათების ხუნტას. ათაშორის ეს ხუნტა პირველად მაშინ გაკეთდა ეს სიტყვა. და საინტერესო მოწოდება ბოლოს უფრო სწორად გაფრთხილება, რომ ვინც ამ პროკლამაციას ჩამოხევს, მას ციპრილის არასწდება ესეთი რაღაცას ეთქულობთ აქ, ეს ყველაფერი მათ ძალიან საგულდაგულოდ მოამზადეს. ეს არსებობს სხვადასხვა მემუარებში, ეს ამბავი მოთხრობილია, გურამ დოჩანაშვილი ციგონებს ამას, მერაბ კოსტავაც ციგონებს, როგორ ბეჭდავდნენ მაგალითად და ბეჭდის ერთ-ერთი წევრის სახლში და ხმა რომ არ გამოსულიყო, ისინი მღეროდნენ ქართულ სიმღერებს, სხვა შორის შესანიშნავად მღეროდნენ ისინი ხმებში და ეს კაკუნი, საბეჭდი მანქანისა, როგორ არ გამოსულიყო აქეთ, რამდენადაც ის მეგობარი ვის სახლში ციბეჭდებოდა ეს თავად იყო ანუ ამის მშობლები იყვნენ უშიშროების კომიტეტში ამისი мама იყო უშიშროების კომიტეტში ეს ერთ-ერთი წევრი და აი ამის სახლში მაინდამაინც ბეჭდავდნენ ამ პროკლამაციას და სწორედ აქ მოხდა ამ პროკლამაციის დამზადება ეს ვერ გაიგო სხვათაშორის უშიშროების კომიტეტმა, როდესაც დააკავა ეს ახალგაზრდები და აღიძრა სისხლის სამართლის საქმე და ეს მანქანა სხვათაშორის გაქრა. არავინ, ვერავინ ვერ იპოვა ეს მანქანა და ზიად გამსახურებიამ გამოძიებას უთხრა, რომ ეს მანქანა მე გადავაგდეო მტკვარში ორთა ჭალ ჰესთან ახლოს. სხვათაშორის საბჭოთა, ვთქვათ, საქართველოს უშიშროების კომიტეტი ამ ინფორმაციას ძალიან სერიოზულად მიუდგა, მათ მოიყვანეს მყვინთავი, რომელმაც ჩაყვინთა იქ და მთელი დღის განმავლობაში ფსკერზე ეძებდა ამ საბეჭდ მანქანას, მაგრამ რა თქმა უნდა, იქ არავითარი მანქანა არ ყოფილა. მაგრამ ნუ ყოველთვის შეიძლება თქვა, რომ მანქანა წაიღო დინებამ ან შლამში გაუჩინარდა, ნუ ყველა ფრისტმა შეიძლება რა, ხო, ყარში რომ მანქანას გადააგდებ, შეიძლება ჩვენ ის მანქანა ვერ ვიპოვოთ, ხო. სრულიად შესაძლებელია ეს. ამდენად ეს საკითხი ასე დარჩა. ახალგაზრდებს მიუსაჯეს მაშინ პირობითი და
Ratma unda, imis gamo ro mashindeli sakartvelos tsentraluri komiteti, ro garkvoli liberalizmit gamoircheoda da svatashoris Khrushchevits ariqo antiliberali amkhriu, Khrushcheva ra ganatskhada mashin rom, rodesats Vasil Pavlescem Shavanadze mas moakhsena rom eseni arian akhalgazdebi, rom chven vitsit mati mshoblebi, no gulisqmobda Konstantine Gamsakhurdias da sqveebs ekha. Rom ისინი nu pe hîs cum să apnen, frusoma, se tiram tu rom, e gha guaglia, rom cuen, ahal gaz de bis, bașu e bis greșinodes. Am cuen zalian zlierat, vart, se tuat cuen scenze, helși cu ipcria cuen izala uple bis, percete vida cuen, am bașu e bis, ar greșini. Ai si ho, mașindeli, heli suple bis poziția, zda rat, cum o da Constantin, cam sa hurdia, sa autoritet, mat, sa cum o ti mușava, da, zba bașu e bis, e sa ahal gaz de bis. Anu, Bjavanadze ar gulșematki vreo da amat da ceras. Ara, ratkma o da ar gulșematki vreo da Bjavanadze sa ina ursa ce sa ambavi nam duat. Ara naira ta șcir de budat. Inga gebitrom, es Hadia Respublica, sudat ta ece reboda, anu, centri stvalși, es ari o kargi, magram. Zalia sa interesu isa iro mad muaherhes isrom, amas ar mohulia criticului გამოსვლები საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის ხელმძღვანელობის მისამართით. Ამაბა მან ჩაოლებრივად ჩაიარა. Და ჩვენ ხედავთ რომ ორი წლის შემდეგ ისევ მეორდება ეს და კერძოდ რა. ეს ერთხელ გააკრეს და ეგრევე დაიჭირეს. დაიჭირეს, დიახ, ძალიან მალევე დაიჭირეს და მეორე ჯერ უკვე რა ხდება, იცით რომ ისინი ცემენ რუს სამხედროებს, იმიტომ რომ ისინი თვლიან რომ 1956 წლის 9 მარტის შემდეგ რუს სამხედროებს არ აქვთ მორალური უფლება რომ თბილისში საერთოდ გამოჩნდნენ. Მათ დახვრიტეს უიარაღო ადამიანები და ამიტომ მათ არ აქვთ ამის მორალური უფლება და მართლაც რამდენიმე ასეთი შემთხვევა როდესაც მოხდა და ამას მოყვა გურამდო ჩანაშვილის დაჭრა მათ უკვე ანუ რამდენიმე შეხვა ცემდნენ რუს ჯარისკაცებს? რუს სამხედრო ოფიცრებს, დიახ. Რამდენიმე იყო ესეთი შემთხვევა და შემდეგ უკვე ამათ აპატიმრებენ. Და მე ერთ-ერთმა დაჭრა დოჩანაშვილი. Და არა, დიახ, ეს უკვე პროვოკატორი, ნუ შესაძლოა სამხედროს არ დაუჭრია, უფრო პროვოკატორმა დაჭრა, რომელიც კონტროლდებოდა გარკვეული ასევე ინსტანციების მიერ და ამის შემდეგ მოყვა, ამას მოყვა უკვე მათი დაკავება. Da, ისინი ეს რომელი წელია? Ეს არის უკვე 1959 წელი და მათი გადაყვანა ფსიქიატრიულ უკვე სავადმყოფოში. Ძალიან საინტერესო მეთოდი ჰქონდა. Ვის და ვინ გადაიჭირეს და ვინ და ვინ გადაიყვანეს? ზვიადი გადაიყვანეს და სხვებიც გადაიყვანეს ფსიქიატრიულში, თუმცა შემდეგ ისინი გადაიყვანეს, გადმოიყვანეს ისევ უკვე უკან საპატიმროში. Და ისევ გაანთავისუფლეს საკმაოდ დაჩქარებული წესით, ანუ ეს არ დიდხანს არ გაგრძელებულა. Საერთოდ საბჭოთა ხელისუფლებას ჰქონდა ეს ძალიან საინტერესო მეთოდი, რომ თავიდან ადამიანს დაიჭერდნენ პოლიტიკური ბრალდებით, მაგრამ შემდეგში შეიძლებოდა პოლიტიკური ბრალდებით კი აღარ დაეჭირათ, ის პირდაპირ ჩაესვათ ფსიქიატრიულ საავადმყოფოში, იმიტომ რომ ითვლებოდა, რომ ეს ადამიანი უპირისპირდება საბჭოთა ხელისუფლებას და ნუ ცხადია, ის არ არის ნორმალური, ის არის ფსიქიურად შეშლილი და საჭიროებს კურნალობას. Და ეს კურნალობა ცხადია იყო იზოლებით. ეს უკვე ძალიან საშიში ფაზა იყო უკვე, იმიტომ რომ როდესაც თქვენ ჯამთელ ადამიანს კურნავთ ფსიქიატრიისაც თქვათ მედიკამენტების, ფსიქიატრიული მედიკამენტებით, ცხადია ეს ყველაფერი ძალიან სახიფათო შეიძლება გამოდგეს მისი ჯამთელობისთვის. Მაგრამ საბედნიეროდ ისევ მალე მოხდა ამ ახალგაზრდების განთავისუფლება და აი ამის შემდეგ უკვე ზვიადმა და მერაბმა დაასკვნეს, რომ საბჭოთა ხელისუფლებასთან აი ასეთი ტიპის დაპირისპირებას, ანუ ფიზიკურ დაპირისპირებას აზრი არ აქვს და რომ ახლა უმჯობესი იქნებოდა მათ დაიწყონ უფრო მეტად თვითგანათლება, მიიღონ სოლიდური განათლება იქ სადაც ისინი სწავლობენ, დაასრულონ, მიიღონ გამოცდილება და ასე ვთქვათ, მოემზადონ უფრო საფუძვლიანად მომავალი ბრძოლებისთვის. Აი მათ აი ასეთი გადაწყვეტილება მიიღეს და უკვე ისინი უკვე სხვა ცხოვრების კალაპოტში გადავიდნენ. ისინი მიხვდნენ, რომ საბჭოთა კავშირში არალეგალური ბრძოლის მეთოდებით ვერაფერს ვერ გახდები. Აი ამას
Ai rodinan შეიძლება ჩაითვალოს რომ მაგალითად ეს ხალხი უკვე დისიდენტები არიან, იმიტომ რომ მე გამიგია მაგალითად რომ რაღაც დიდი პერიოდის განმავლობაში დისიდენტი სიტყვის გაგონებაზე ზვიად და მე რა გამსახურდია იცოდნენ ხალხმა, შეიძლება ნამახიც არ ყავდა, მაგრამ იცოდნენ. გეტყვით როგორ არის, იცით დისიდენტობა თვითონ საბჭოთა კავშირში სათავეს იღებს სინიავსკის და დანიელის პროცესიდან, ესენი იყვნენ წერლები, რომლებიც თავიანთ ნაწარმოებებს ფსევდონიმებით აქვეყნებდნენ დასავლეთში. Მაგრამ საბჭოთა კავშირის უშრობის კომიტეტმა გაიგო ეს ამბავი, ანუ მათ ზუსტად გაარკვიეს, ვინ დგას ამ ფსევდონიმების უკან და ეს ორივე მწერალი გაასამართლეს. ეს იყო 1966 წელი. Ეს იყო სწორედ პირველი საჩვენებელი პროცესი და ამას მოყვა უკვე სხვა ადამიანების დაკავებაც, რომლებიც ასევე ითვლებოდნენ დისიდენტებად, ანუ სხვაგვარად მოაზროვნებად. ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც საბჭოთა მეინსტრიმის თვალსაზრისებს არ იზიარებენ და ამდენად არიან ისინი დისიდენტები, ანუ განსხვავებულად მოაზროვნენი. Მაგრამ საბჭოთა კავშირში ამ განსხვავებულად მოაზროვნეებს ზდევნიდნენ. 1968 წელს, როდესაც მოხდა პრაღის გაზაფხული, ანუ იგივე მოხდა რაც უნგრეთში 1956 წელს და მოსკოვში წითელ მოედანზე 8 გამბედავი ადამიანი გამოვიდა, რომლებმაც გააპროტესტეს საბჭოთა კავშირის მიერ ჩეხოსლოვაკიის ოკუპაცია და სასტიკად ჩახშობა ამ გამოსვლებისა. Რა თქმა უნდა, მათ 5 წუთზე მეტი ვერ გაძლეს იქ, ისინი დაკავებულნი იქნენ დაუყოვნებლივ, უსასტიკესი და უსაშინლესი მეთოდებით და ისინი გაასამართლეს ამის შემდეგ და მიუსაჯეს ზოგს ფსიქიატრიული საავადმყოფოში მკურნალობა, ზოგს კი მიუსაჯეს, ასე ვთქვათ, ლაგერები. Ну, ლაგერები ეს არის ბანაკები, ხო, რაღაც საპატიმრო ბანაკები, რომელიც ცნობილია გულაგის სისტემის სახით. ახლა გულაგი მე შემთხვევით აკარვახზენე. ეს გულაგი უკავშირდება სწორედ რუს მწერალს, რომელმაც ამის შესახებ დაწერა წიგნი, ეს არის ალექსანდრ სოლჟენიცინი და ის იყო ერთ-ერთი სიმბოლური ფიგურა ამ დისიდენტური მოძრაობისა. იგი ხრუშჩოვის პერიოდში მუშაობდა არქივებში. Რა თქმა უნდა, მას ბევრი რამე თვითონ როგორც პოლიტპატიმარს გამოვლილი აქვს. Man გაიხსენა რაღაცები, რაც მან გამოიარა ამ ლაგერებში და ცხადია ის, რაც მან არქივების საშუალებით შეიტყო და ხრუშჩოვს ეს აწყობდა ბუნებრივია, რამდენადაც იგი თავის წინამორბედს უპირისპირდებოდა და მან ჩათვალა, რომ სოლჟენიცინი არ გააკეთებს, ის იქნება ყმუდმივად მორჩილი და იქნება იმ ჩარჩოში, რომელიც მას განუსაზღვრეს, მაგრამ ადამიანი ასე არ არის. Სოლჟენიცინი მამხას გადაუხვია და მან გამოაქვეყნა სწორედ ეს გულაგის არქიპელაგი და 4 ტომეული. Მე რატომ ვახსენებ ამას? ზვიად გამსახურდია იყო ის ადამიანი, რომელიც ეს წიგნი გაავრცელა არა მხოლოდ თბილისში, არამედ მთელი საბჭოთა კავშირის მასშტაბით. Როგორ გაავრცელა? Расстро. Როგორ და აქ ხდებოდა ამის ბეჭდვა, ანუ ოფსეტური წესით ხდებოდა ბეჭდვა, შემდეგ თქვა ქსეროქსი ახალი შემოსული იყო აი ეს ტექნიკა და მან გარკვეული საფასურით შეიპირა ამ ქსეროქსის მომსახურე პერსონალი, რომ მათ დაებეჭდათ ეს წიგნი. Და ამის შემდეგ ხდებოდა ამ წიგნების აკინძვა. მოსკოვში რა ხდებოდა ამ დროს, რა სურათი გვაქვს, ხო? იქ სადაც იყო, ვთქვათ, აკადემიკოსი სახაროვი, ეს მეორე სიმბოლური ფიგურა არის ამ დისიდენტური მოძრაობისა, ეს იყო ადამიანი, რომელმაც შექმნა წაბადის ბომბი, რომელიც იყო საბჭოთა ატომური ფიზიკის мама, შეიძლება ითქვას, უცხოდ გადაუდგა საბჭოთა სახელმწიფოს და ამბობს, რომ ყველაფერი, რასაც ვემსახურებოდი, ეს იყო არასწორი და ეს იყო მორალურად მიუღებელი, რომ მე ეს ყველაფერი უნდა გამოვასწორო. Და ის უპირისპირდება ამის შემდეგ საბჭოთა სახელმწიფოს და იმისთვის ადამიანის უფლებებისთვის. აი ეს 70-იან წლების ასაცკესიაც. დიახ. აი ამ დროს ხდება ზვიადის და მერაბის დაკავშირება ამ დისიდენტურ მოძრაობასთან, კერძოდ 1972 წლიდან და აი ამის შემდეგ ხდება მათი ასოცირებაც და სხვათა შორის ეს საქართველოს უშრობის კომიტეტს არ გამორჩენია მხედველობიდან. Და ნახეთ რა ხდება. როდესაც 1972 წელს ედუარდ შევარდნაძე მოვიდა სტუმრად კონსტანტინე გამსახურდიასთან. ეს იყო მისი პირველი ვიზიტი. 78 წელს. 12 წელს მოვიდა.
Nu, ik mașin, ratkma unda, aravini ცოდა რა პოლიტიკის გატარებას აპირებდა ეს, ნუ ეს კაცი თავისთავად ხდებოდა პირობას, რომ იგი ალაგნავს კორუფციას, რომ იგი ქართულ ენას გაუხსნის გზას, საქართველოს ისტორიის სწავლებას, ქართული კულტურის ძეგლებს, ქართულ ხელოვნებას მიაქცევს, ქართულ მწერლობას მიაქცევს ყურადღებას, რომ ქართული კულტურის ძეგლებს მეტი ყურადღება მიაქცევა, ამ ყველაფრის პირობას იგი დებდა, მაგრამ ხა მე ცოტა სხვანაირად გამოჩნდა ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა, იქ მაშინ იმედები იყო, ხო? Და ზიად გამსახურდია იგონებს, რომ მეორე დღეს, როდესაც ეს კაცი ჩვენთან იყო სტუმრად. კოლხუკოშკში. Ია კოლხუკოშკში და თვითონ ზიადი ამ შეხვედრას დაახლოებით 45 წუთი 1 საათი დაერთა ეს, რომ მეტი არა. ისინი მოვიდნენ კონსტანტინე გამსახურდიასთან, აქ იყო კიდე ცეკას მდივნები, მაშინდელი ვიქტორია სირაძე იყო, პრემიერ-მინისტრი იყო გივი ჯავახიშვილი და უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმის თავმჯდომარე გიორგი ძოწენიძე, ესენი მოვიდნენ მაშინ იქ და ეს იყო სუფრა იყო ღვინო ეს ვთქვათ რა თქმა უნდა ამშვენებდა ამ სუფრას და მეორე დღეს ვიად გამსახურდიას იბარებენ საბჭოთა კავშირის საქართველოს უშიშროების კომიტეტში და ეკითხებიან რა კავშირი აქვს მას საბჭოთა კავშირის დისიდენტურ მოძრაობასთან აი ასეთი რამ ხდება. ანუ პირიქით უნდა ყოფილიყო თითქოს და აი ხედავთ როგორ ეს არის მოულოდნელი ასეთი შემოbrunება უშიშროების კომიტეტი პირიქით კითხავს მას და ეკითხებიან, ნუ ცხადია ზვიადი პასუხობს რომ ეს მათი საქმე არ არის, ანუ საერთოდ არ შედის მათთან არანაირ პოლემიკაში. Ну, ბუნებრივია მაშინდელი უშიშროების კომიტეტის და ცენტრალური კომიტეტის ზედ გამსახურდიას დაპატიმრებას მოერიდებოდნენ, იმიტომ რომ ცოცხალი იყო კონსტანტინე და მას ესე ადვილად ხელს ვერ მოკიდებენ. მაგრამ ცხადია, აი ამით მათ გამოუცხადეს პირდაპირ შეიძლება ითქვას ომი. აი აქედან იწყება უკვე სასტიკი დაპირისპირება და ზედ გამსახურდია იწყებს ჯერ ადამიანის უფლებათა საინიციატივო ჯგუფის ჩამოყალიბებით ეს ხდება 1974 წელს და ამ ჯგუფს მიესალმებიან აკადემიკოსი ანდრია სახაროვი, ტვერდოხლებოვი და ჭალიძე, ანუ ესენი იყვნენ აპტია სახაროვის თანამოაზრენი, ხოლო 1976 წლის მიწურულს უკვე შეიქმნა საქართველოში ჰელსინკის ჯგუფიც, იმიტომ რომ ჰელსინკში 1975 წლის აგვისტოში შედგა ცნობილი შეხვედრა, სადაც დადგა საკითხი იმაზე, რომ საბჭოთა კავშირმა უნდა დაიცვას ადამიანის უფლებები, რომ შეუერთდა საბჭოთა კავშირი ამ პროცესს. ახლა მიერთებამდე იყო პოლიტბიუროს სხდომა. პოლიტბიუროს სხდომაზე, რომ დადგა საკითხი, საბჭოთა კავშირის უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე იური ანდროპოვმა თქვა, რომ არც ერთ შემთხვევაში ჩვენ ამას ხელი არ უნდა მოვაწეროთ. ისინი შეგვიყოლიებენ პროცესში, ჩვენ შევყვებით და ეს ყველაფერი დასრულდება ძალიან ცუდად ჩვენთვის. საპირისპირო თვალსაზრისით გამოთქვა ანდრეი გრომიკომ, რომელიც იყო საბჭოთა კავშირის ნომერ პირველი დიპლომატი და გრომიკომ განაცხადა, რომ პირიქით ჩვენ მოვაწეროთ ხელი და გავაგრძელოთ ზუსტად ჩვენი პოლიტიკა ისევე როგორც ამას ვაკეთებდით და ჩვენ და ჩვენი დიპლომატია ყოველთვის შევძლებთ, რომ რაღაცნაირად თავი გავემართლოთ, რომ ეს აუცილებელი იყო ან ხა გულისხმობს იმას, რომ საბჭოთა კავშირის არც ერთ ეტაპზე არ შეეძლო არსებობა აი პოლიტპატიმრების გარეშე, რეპრესიების გარეშე, დაპატიმრებების გარეშე, აკრძალვების გარეშე. ეს იყო საოცრად ხისტი მონოლითი, რომელიც თუ თავის ერთ სეგმენტში მოიყეოდა ან ჩამოიშლებოდა, ყველაფერი მიყვებოდა იმას. ანუ ეს პროცესი იყო მეორე ჯაჭვური. აი ესეთი წარმონაქმნი იყო საბჭოთა კავშირი და ამიტომ თელს საბჭოთა კავშირში შეიქმნა ჰელსინკის ჯგუფები, ევროპულ ნაწილში შეიქმნა, ხადია ხა მე როგორც ვიცი, ტაშკენტში და ხა ალმატაში და სხვა ასეთ ადგილებში არ შექმნილა, ის შეიქმნა მოსკოვში, პეტერბურგში, კიევში, ერევანში, თბილისში, აი ესეთ და რა თქმა უნდა ლიტვა, ლატვია, ესტონეთშიც ჰელსინკის ჯგუფები, რომელთა ამოცანაც იყო მონიტორინგი, რამდენად ასრულებს საბჭოთა კავშირის ხელისუფლება როგორც ცენტრალურ, ისე რეგიონალურ დონეზე ნაკის ვალდებულებებს, რამდენად ხდება ადამიანის უფლება და დაცვა. მაგრამ მოგეხსენებათ, ისე იყო საქმე, რომ როდესაც იცავ საბჭოთა კავშირში სხვების უფლებებს,
unda gahsodes rom sheni uplebebi ikneba tavat qvelaze metat dargveuli da asets moxta zviadis da merabis shemtkhovashi sini 1977 tslis aprilis dasatsqishi daapatimres upe da mats zinaamdek aghizra Sisclis. Da, ești halki, da, sa pati mrebel, sa șebo, da, tu ești roga, orcela, magarita, cignebiu, ai mi-am indarul disidentul, sakmian, obarot, armat, geninot, sa snișna, tehnic. Nu, ești orcela, ești ertiho, nu, ești ho, ești cignebiu, ai ho, ești cignebiu, ho, sami zdati, anu, tvit kamut sema, anu, agzalul, ho, sapčo, da, kaoživši, ești ho, solženicini, sarkipela, gura, tupirele, solisa, ești ho, snobili, sovietologis, čečnuric, armošobis, sovietologis, profesoris, Abdurahman, autor Hanovi. Stala uplebis tehnologia magalitat. Ეს იყო George Orwell-ის ცნობილი ნაწარმოები, თუ ეს ბესტსელერია, ხო, ეს ნაწარმოები 1984, აი ეს ციგნი. ეს ციგნი ისჯებოდა ამ ციგნის გარცელება და ფლობა. Აი ასეთი დრო იყო. Კიდევ იყო სხვა ლოდების ქვემოდან იყო ასეთი კრებული დისიდენტური ლიტერატურა, საერთოდ იყო აკრძალული და ამ ლიტერატურის გავრცელებაც ისჯებოდა. Ეს ერთი მეორე ზვიადს და მერაბს ჰქონდა თავიანთი თვითგამოცემა, ამას ერქვა ერთ ოქროს საწმისი, ეს იყო ლიტერატურული თვითგამოცემა, სადაც იბეჭდებოდნენ ის ავტორები, რომლებიც სად აკრძალულები არ იყვნენ, მაგრამ მათ არ უბეჭდავდნენ. Ან დაწუნებული მათი სხვა ავტორების დაწუნებული ცენზურის მიერ და რედაქციების მიერ დაწუნებული ნაწარმოებები, ხო? Ეს იყო ერთგვარი Intelectualuri iatakveșeti, ramodi șeileba se utodot, ai intelectualuri iatakveșeti, organul ihostoret, okros statsmesi. Sulot hinomeri gamovita. Tak ihostoret, ai snat armobebirom, levit sapčeta, cenzuristi si ho, mi uhebeli da, ama vedros karkouli, literaturuli, ta filosofiuri, hirebulevis, matarebeli, texte biho. Ai exiho, okros statsmesi. Rad ce heba, sakartu osmoa bez ak, ukwe, suspa sakit hebi, ho, ak, ho, politiguri sakit hebi, ak, ho, magalitat, igive, zekta dacvis sakit hiro, David Gareggi, ho, David Gareggi, eschen, vici, tata stras, otmuzda, šuidi, otmuzda, rvaclis, kamusle, otmuzda, rvaclisi, ho, kamusle, snovili universiteti, Pagra mesta git hidgas, samuzda tins lebis mitzurul danik, sapčot armia, sistematiurat, anadgureb da am dat satazro complex da, prescrips. Sta git hidgas. Aseve schva, se tkva istoriul izeglebi sta git hidgas, ramdena dat esteglebi gorare, si citi sada midioda turisti, esteglebi asetui se movlili, omagram sada turisti armidioda, esteglebi go, hti sanabara, faktiurat, მათ აწვიმდა, არც სახურავი ქონდა, იქ რა თქმა უნდა ეკლესიასაც არ უშვებდნენ, ნუ საულისხმო სასულიერო პირებს არ უშვებდნენ და ძალიან ძიმე მდგომარეობაში ფაქტურად ნადგურდებოდა ეს ძეგლები და აი ამ ყველაფრის აღწერა არის გაკეთებული და დაბეჭდილი არის საქართველოს მოამბეში არის იქ სხვა საკითხებიც მაგალითად პატიმრების წამება პატიმრების წამება თურმე ხდება 60-იანი წლების მიწურულიდან 70-იანი წლების დასაწყისში Kerzot, sasurveli ჩვენებების გამოძალვის მიზნით და ეს ყველაფერი უკავშირდება იური ცირეკიძის და უსუპიანის, კიდევ იყო ასეთი ფიგურა, შინაგან საქმეთა სამინისტროს ჯალათი, ამ ორის პროცესს. Მათ მიესაჯათ დახვრეტა, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს სასამართლოს მასალები ძალიან საინტერესო იყო იმ მხრივ, რომ თურმე რა მეთოდებს მიმართავდა საბჭოთა ხელისუფლება იმისთვის, რომ სასურველი ჩვენებები მიეოდა. Მაშინ, როდესაც ედუარდ შევარდნაძე ხელისუფლებაში მოვიდა, მან დააპატიმრა დაახლოებით 30,000-მდე ადამიანი, ძირითადად სამეურნეო ბრალდებით. 86 ადამიანი იქნა დახვრეტილი, მათ შორის მისი უახლოესი მეგობარი იუზა კობახიძე. მისი უახლოესი მეგობარი? ბატონი ედუარდის. მისი უახლოესი მეგობარი იუზა კობახიძე. ეგ რატო და თვითონ დახვრეტა თავის უახლოესი მეგობარი? Ese gamodis, ha, tviton rogor mosamartli dakhvreda, mosamartli gamoidanda gadaqvetilebas, magram, nu tviton, ratkomonda misi dasturit, kho. Ad vin iqo es adamiani? Es iqo sabchota moghvatze, ase vtko. Tamdeobis piri. Aktiuli tanamdeobis piri iqo da mras bralelat edoboda krtami. Nu krtamis gulistvis. Krtamis braldebit ikna dakhvretili da 86 adamiani da ni umetesoba, sru absoluturi umravlesoba am adamianebidan iqo dakhvretili sameurneo danashaulis gamo.
Da, dacă au bulic, nu o să dea tia ta si, Adamiani. Ai magazin. Represie mi-a mutat, poșa. Da, cum da, sul represie bi. Hoi, s-o să dea tia ta si, Adamiani, da. Ai magazin, da, chicune, roguri, Adamiani, veți, tai, sas orze, moi para, otmus da huti capiki, ai șezi lipa, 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 Unebrivia, ik, viracebi, ik, ne, rublebi, aragi, arebdnen, danașaus, da, iam, danașaulis, se tu cata, aragi, areba, da, sasurueli, čueneba, mi ih, ce odat, imitrom, sakanši, čausu, avde, nam sirek, ize san usupians, rublebi, tamușavebdnen, pati mars, scemdnen, gaupati urebdnen, iko gaupati ureba, iko cema, iko tačera, samartevli, to je la perihtevo, da, ik, da, a mi șemdek, teboda, ucos asurueli, ce ne vei vise mire. Sirica, da, sa tine sa tau idamele. Da, i hrudnen. Sapčo, da, hele suflevam, da, hrudnen. Ano, Twitter ne smozala de bit, da, hrudnen. Da, stia, Twitter ne sin sta i hrudnen. Magram. Racmat gag, ete se spela periho, ikna. Da, e documentire buli. E si ikna documentire buli, da, zi, edgam sa hrudnen. Aramarto, sakartuloși da veci, da, e sarame, da veci, da, sandi daimci. Ano, britaneci. Da, ești o sulie senzație, rode să zic că am ucut, da, tu mi-ai rahteba, s-a apucat să agartă o psihepsi. Ești o estachitri. Amas, mă cuac ideea asta, vezi, alia nici nu l-au anisachitri, ești o eclesis, sachitri. Kerzot, rahteba, da, eclesiași. Eclesiași, Efrem Meoris, Ahsak Drebis, Shemdek, Kachnda, Pigura, Romulmat, Alian, Strapat miahtzia, mitropolitis harisks, da, sabolo jamshi, is gahta, mosaqdresiqo, mitropoliti, Gaios Keratishvili. Zviadit vida rom Gaios Keratishvili iqo gadabirebuli sabchota kavshiris ushishroebis komitetis mier, da, praktikuvat mokmedevda misi instruktsiebit. Is martalia, rodesac gardaitsvala Efrem Meore, ar gamxtara. Catalicos patriarchi gahta David Mehute, magram igi struliat a controlebda David Mehutesac, a controlebda practiculat elapers, mas tavis helci conda mocțeuli practiculat struli zala opleba eclesia și ta este oret isiho, aies kaciho, schum abhazetis episcoposis, Ilia Meoris, nu Ilia Meore arerco, Ilia și Olașvilis, moțina amdec. Zviadma da merabma, când ați văzut rom, am ors șoris, pari da ugiron, Ilia Meores. Scoate șoris, Ilia Meore, Twiton, Cahudat, Zalian, zimem dgomare obași, storet, mitropoliti Gaiozis Mier, Igi, pacti urat, mțhetis, sasuliero seminaris, rector obidan, kada arena, era tișulmada, ca istumra, sohumși. Am zis, hoți cum abhazetis, mitropoliti, mașini. Da, ziua de merabma am sacartolos muambeși. Clienat gamu acornes im zarți s-a îmbavirat de boda sa patriarcoși. Esmat moi poves, procuratorist Hanam Stomelis, David Koridzis mier, tacerili. Și mai nevoie, David Koridzis, sacmaot, carcveuli, iho am coela persita, sacmaot, ce urme tuelit, si hoda, zali în cargada zerda. Da, e spela perimas, detalura ta, sa zeli, da, e gamu acornes mat, Sakartvelos muambeși, ta rogori hoicit, es Gaios Keratishvili, imdenat morcili, ho, sapčota kavširis, ushishroebis komiteti, sarom, is qvelaper saketebda, amave dros is shemchneuli ikna, asve iqo mamatmavlobašic. Anu, es codva kidev damatebit hkonda mas, da, svatashoris, es codva zalien mnishnelovani iqo, rogors daasqnes zviadma da merabma, sapčota kavširis, ushishroebis komitetistvis, in pirdapir moitkhovden, sasuliero pirisgan, rom qopiliqo mamatmavali, da ratom, itsi, cheliba sasuliero pili arts qopiliqo ai am orientatsiis da gamxtariqo, imito rom svanairat kariera, karieras ver, ase vtkvat, eghirseboda, ver avidoda, vtkvat, karieris shemdgom saphekhurebs. O, ai eseti. Ramtki se bule se cordobodne, natura me, antuherot sam otros via dida mera via mtaskuram de mi. Ividen, ise veklesis pirebis, asa tkva, čuene bebit, romlebit, hels adeptnen. Am adamianeps, imașirom, iseni, stava zobdnen, garko, tkva, tkva, pirebs, mama smalurac, ai asa tragace bi, o, magalitat,
თვითონ მათი დაინტერესება ამ თემით დაიწყო მაშინ, როდესაც იყო ასეთი სამბუდელო პირი, უბრალო ბერი, ბენედიქტე ბეჯით ჯალაღონია. ეს კაცი სწავლობდა ზაგორსკის სასულიერო აკადემიაში. Მე მას ძალიან კარგად ვიცნობდი, ეს იყო ღირსეული ადამიანი, მართლაც სასულიერო პირი და მოღვაწე იყო ეს კაცი და როდესაც იგი სწავლობდა იქ, გარკვეული პირი შეუჩნდა, რომელიც ცდილობდა დაეყოლიებინა იგი მამათაულ რაგზე და მან რა თქმა უნდა უხეშად მოიცილა ეს პიროვნება და მაშინვე გარიცხული იქნა იგი ზაგორსკის რექტორატის მიერ, იმიტომ რომ როგორც ჩანს ის პიროვნება დაკავშირებული იყო რექტორატთან და თვითონ რექტორატი კი იმართებოდა სრულიად უშრობის კომიტეტის მიერ. Ai ადამიანის დევნა იმის გამო რომ მან არ ისურვა მამათმალურ აქტში მონაწილეობა, აი ეს გახდა მათთვის რაღაცის მანიშნებელი. Და თავად კერატიშვილიც, რა თქმა უნდა, გაიოს კერატიშვილიც იყო ამ საკითხებში შემჩნეული. Მათ ყავდათ რამდენიმე ადამიანი, რომლებსაც ისინი ენდობოდნენ და ხა ცხადია, მათ არ ჰქონდათ ახლა საიდუმლო გადაღების აპარატურა და ისინი ვერ გადაუღებდნენ ამას, მაგრამ ენდობოდნენ გარკვეულ ადამიანებს, რომლებიც აი ერთმანეთისგან დამოუკიდებლად მისული იყვნენ ამ დასკვნამდე, რომ ეს ადამიანი გულისხმობს კერატიშვილს არის აი ამ ცოდვის. Ма თვითონ სადმე წერენ, რომ აი ჩვენ სიტყვაზე ვიცით, რომ ეს ასე არ ამ დოკუმენტურია. Ხო და ეს პირდაპირ ყველაფერი წერია საქართველოს მოამბეში და რა თქმა უნდა მთავარი საკითხი იყო საეკლესიო, ასე ვთქვათ, ძვირფასეულობის, საეკლესიო სიწმინდეების ძარცვა. Და აი ამას შეეხებოდა სწორედ დავით გორიძის მიერ შედგენილი ოქმი და რა თქმა უნდა ამის ყველაფრის ამ ყველაფრის თავი და თავი იყო ის რომ გაიოს კერატიშვილს გადაწყვეტილი ჰქონდა გამხდარიყო მემკვიდრე საქართველოს საპატრიარქო ტახტზე, როდესაც უკვე გარდაიცვლებოდა დავით მეხუთე დევდარიანი. მაგრამ აი სწორედ ეს არ მოხდა. ზუსტად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას მეცადინეობით დააკავეს გაიოს კერატიშვილი და კათალიკოს პატრიარქი გახდა ილია მეორე. Ეს მოხდა 1977 წელს და სხვა შორის მაგ დროს ისინი უკვე დაკავებულები იყვნენ. აქ დადგა საკითხი უკვე ეგრეთ წოდებული მონანიების, ხო? მონანიება რას ნიშნავს? მონანიება ეს არის ტაქტიკური უკუსლა, როდესაც ზვიადი აღიარებს გარკვეული საბჭოთა, ასე ვთქვათ, დისიდენტური, ანტისაბჭოური დოკუმენტის გავრცელებას და გმობს ამას, ანუ თვლის, რომ ეს იყო არასწორი, მაგრამ თავის ეროვნულ მოღვაწეობას მთლიანად აღიარებს. ანუ ის ამბობს, რომ მე ჩემს ეროვნულ მოღვაწეობის არცერთ პუნქტზე არ ვამბობ უარს. იყო შეცდომები, რაღაც რამდენიმე ანტისაბჭოური მასალის გავრცელება და ამას მე ასე ვთქვათ, ვინანიებ და მამაც ყოველთვის მეუბნებოდა, აი ეს არის მის გამოსვლაში, განასხვარა არის, რომ მამა ყოველთვის მეუბნებოდა, რომ დისტანცირება გამეკეთებინა ანტისაბჭოური მოღვაწეებისგან, ანტისაბჭოური დოკუმენტებისგან, მაგრამ ჩემი ეროვნული მოღვაწეობა მეუბნებოდა კონსტანტინე გამსახურდია თქვენი არის. შეიძლებოდა ეთქვა ხა ანტისაბჭოურზე, შეიძლებოდა მართლაც ეთქვა, მაგრამ ეხა ნახეთ საინტერესო რამეს გეტყვით. Kevin Close-ის სტატია წავიკითხე მე Washington Post-ში. Ამასთან დაკავშირებით, ანუ ეს მონანიება, ხო, რაც ამერიკელი ჟურნალისტები Piper და Whitney, რომლებიც იმყოფებოდნენ იმ დროს მოსკოვში, მათ გააკეთეს ეს განცხადება, რომ გამსახურდიას ეს გამოსვლა ეს იყო დამონტაჟებული. დამონტაჟებული იყო და ნუ მაშინ ზუსტად გამსახურდია გადაიყვანეს მოსკოვში, სადაც იგი სასამართლოზე გამოვიდა და უარყო მოსამართლე ამ ამერიკელი ჟურნალისტების ჩვენება, თითქოს ეს იყო დამონტაჟებული. Მაგრამ ყველაზე კაი ის არის, რომ მას უნდოდა განმარტოვები გაეკეთებინა, მაგრამ მოსამართლემ დაუყოვნებლივ დაატოვებინა მას დარბაზი, მას თურმე მხოლოდ აი ამის თქმა უნდოდა მისგან და ამერიკელი ჟურნალისტები დააჯარიმეს, ჯარი $1000-ზე ცოტა მეტი იყო და ისინი გააძევეს ფაქტიურად საბჭოთა კავშირიდან. Მაგრამ ნახეთ რა ხდება. კლოუსი, რომელიც ამას ყველაფერს იკვლევს, უკვე Washington Post-ის კორესპონდენტი, იგი წერს, რომ საქართველოსიო ანტისაბჭოურიო რეალურადო ნიშნავს ეროვნულს და პირიქით ეროვნულს რო ამბობენო, საქართველოს ეს ანტისაბჭოურსაც ნიშნავს. რეალურად რა გამოვიდაო, რომ ზუსტად გამსახურდიამ თქვა, რომ მე ეროვნულ მოღვაწეობას არ ვინანიებ და ყველა პუნქტს ისევ ტოვებ და ვინანიებ ანტისაბჭოურსაც. ხო ფაქტურად
გამოვიდა რა, რომ მე ეროვნულს, ასე ვთქვათ, ეროვნულს ვინანიებ და ეროვნული ვრჩებ. Აი დაახლოებით ესეთი რამ გამოვიდა. Realurat ერთი და იგივეა ეს. Am americanis, sau să zic, stăm într-o mereu de să zâmbim, am americanele bine, verer cu evian, chiar specificași, verer cu evian, chiar mentalubași, mea, ver da vetăm, mă vei am trecut să bolivă, zălian argat, ver cu eva, ai am statis, autorii da zustat dici romșcirea de gamsa xurde, iar odată zgulis mops, eronul zustat, îmi eronul izmigmat, santi sapcio uroba, aux nagulis mă vei. Da, e masac, nici nu loba. Talian. Zuiet cam sahur de tu arți trebui să am ta ca pe Ben Mander, era alta ca și list euricari, da, care îți foarte bine. În context, îți mai interesează. Na hai trogurariș, ac mea, tavidam sau grobdi, sau patriarcos, sau ghit, sunt mereți am obidea, sunt moranie, bis, sau ghit, ho, ai ic, mem mizgan maxos, rom gamodziebas, man, tauhena, sau ghit. Alo, risculistvis, tașcir damas, ai am, ეგრეთ წოდებული მონანიების წაკითხვა. Ძალიან მარტივადაა საქმე. Თითქმის გადაწყვეტილი იყო, თუ კი ის ამას არ გააკეთებდა და ეს რა თქმა უნდა მისთვის იყო დარტყმა მის პრესტიჟზე. Ხათი ეს დარტყმას მიაყენებდა მის პრესტიჟს. Გადაწყვეტილი იყო მისი გაძევება საზღვარგარეთ. Და მას არაურაზროვნად ეუბნებოდა გამოძიება ამას, რომ აუცილებლად მოხდება ეს. Man გადადგა ეს ნაბიჯი, ტაქტიკური უკუსლა, ასე ვთქვათ, და თქვა ამავე დროს, რომ მე ჩემს ეროვნულ მოღვაწეობას ბოლომდე ვაღიარებ. Ჩემს ეროვნულ მოღვაწეობაზე უარს არ ვამბობ. Მაგრამ ნახეთ, როგორი რაღაცაა. Მიუხედავად ამისა, მოწინააღმდეგეებმა ეს საკითხი მას ჩაუთვალეს უკანდახევად და ჩაუთვალეს სისუსტეთ. Da, ascunesc rom ziad gam sa curdia gate ha heli suplevam, da, se șemtec. Da, tot cum des zola și politicul și da, zola și zalian cargat ca moi renesta, ai este tema i cozustat în hirsevis sa sa martlozec, ai grețo de buhirsevis sa sa martlozec, este cum gada se mașit zigo, tematize buli, poate fi Johnny, Johnny tavat sa ubrob, da, mi se sa febda, kide sfebis, sfebtana zigo este tema, ca crta. Am ციგში საკმაოდ დაწვრილებით მაქ ეს საკითხი შესწავლილი და ხო ეს რაც შეეხება ამ მონანეგრის წოდებულ მონანიებას რაც შეეხება კიდევ ერთ საკითხს გულისხმობ ილია მეორის აღსაფრთხებას ზვიად გამსახურდია კიდევ დამატებით მოთხოვა ხელისუფლებას რომ ჩვენ მხარს უჭერთ ილია მეორის ასე ვთქვათ აღსაფრთხებას საკათალიკოსო ტახტზე ანუ ერთი რომ მე ვდგამ ამ ნაბიჯს იმისთვის რომ თავიდან ავირიდო საბჭოთა კავშირიდან გაძევება და მოგეხსენება თუ გააძევებდნენ საბჭოთა კავშირიდან მე მას აღარ შემოუშვებდნენ რამდენი წელი წარმოიდგინეთ ალბათ პერესტროიკა რო დასრულდებოდა წარმატებით და გორბაჩოვის შექმნიდა ახალ სამოკავშირეო ხელშეკრულებაზე დაფუძნებულ ახალ ფედერალურ სახელმწიფოს აი მე ალბათ შემოუშვებდნენ მამდე არავინ რა თქმა უნდა მას საბჭოთა კავშირში არ შემოუშვებდა და სწორედ ამის თავიდან არიდება სრულდა მას და მეორე ფაქტორი და მეორე მოთხოვნა იყო ილია მეორის ასვლა საკათალიკოსო ტახტზე. Და აი ეს როგორც ჩანს იყო გარკვეული წონა იმ პინაზე რაც მაშინდელ ხელისუფლებას ჰქონდა ხელთ იმ სასწორის პინაზე და ამანაც გარკვეულწილად გადაწონა, იმიტომ რომ როდესაც ხდება ასეთი გადაწყვეტილების მიღება, იქ არის გარკვეული ქვედა ჩი და დინებები არა ხელისუფლებაში. ხელისუფლება ხო არ არის, საბჭოთა ხელისუფლებაც არისო ჰომოგენური და ერთნაირი. ხო იქაც იყვნენ დაჯგუფებები კულისებში, რომლებიც ერთმანეთთან ომობდნენ და ერთმანეთს უპირისპირდებოდნენ. Მე სხვათა შორის წეღან, როდესაც აი კონსტანტინე გამსახურდიაზე თქვენ მკითხეთ, გამომრჩა და ახლა შევეცდები, რომ ეს შევავსო. კონსტანტინე გამსახურდია იყო ადამიანი, რომელიც უზუსტესად კითხულობდა ამ სიმპტომებს, რა ხდება კულისებში და რა ძალები არიან ერთმანეთს დაპირისპირებულნი და რომელი ძალა გადასცლებს. ეს იყო, რა თქმა უნდა, მისი პიროვნული უნარის, მისი პიროვნული უნარებიდან შეეძლო ეს წაეკითხა სრულიად ადეკვატურად და მიმხვდარიყო, რაც ხდება. აი ის, რასაც ჩერჩილი უწოდებს The Fighting of Bulldogs Under Rug, ანუ ბულდოგების ბრძოლა ხალიჩის ქვეშ.
ჩვენ არ ვიცით რა ხდება ხალიჩის ქუჩ ბულდოგები ერთმანეთს ებრძვიან და როდესაც გაიგუდება ბულდოგი ეს ამოვარდება მკვდარი ბულდოგი და ამით გავიგებთ რა ხდება ეს იყო კრემლის ამბები არა და კონსტანტინე გამსახურდია ზუსტად იცოდა რომელი ძალა გადასწლებს და რა უნდა გააკეთოს მან იგი ერთგვარ საჭადრაკო პარტიასაც თამაშობდა მაშინდელი გაგებით და სწორედ აი ამის საშუალებით გადაურჩა იგი ოთხ ძალიან ძიმე ტალღას. პირველი ტალღა ეს იყო ლენინური გვარდიის, ანუ წარმომადგენლების რეპრესიები ეს იყო იაგოდა ეს იყო ეჟოვი. ამის შემდეგ მოდის უკვე სტალინური გვარდია, ანუ სტალინის გვარდია ანადგურებს ლენინის გვარდიას, ეს არის უკვე 1938 წლის შემდეგ, როდესაც ბერია გადაიყვანეს ცენტრში. ამას მოყვა ჟდანოვის აღზევება, ჟდანოვი ეს იყო იდეოლოგი, რომელიც უშუალოდ სტალინს წარმოადგენდა და სტალინმა გადაწყვიტა, რომ სწორედ ჟდანოვის საშუალებით დაპირისპირებოდა თავის ახალ გვარდიას. ანუ რეალურად მან თავის ახალ გვარდიას თვითონ რო შექმნა, გამოუცხადა ომი. და ბერია იყო ამ გვარდიის ერთ-ერთი პირმშო. პირმშო და მოწინავე ფიგურა, ბერია და ხრუშჩოვი, ხო? აი ამ ორს. მალენკოვიც. ამის შემდეგ მოდის საქართველოში უკვე აკაკი მგელაძე, რომელიც ასევე აი ამ ბრძოლების ისიც სტალინის წარმომადგენელია, სტალინური ასე ვთქვათ ელიტის და არ არის აი ამ გვარდიასთან დაკავშირებული და კონსტანტინე გამსახურდია სწორედ აი ძალიან გაუჭირდა სწორედ აკაკი მგელაძის დროს, რამდენიცაც მას პრაქტიკულად ყველა რედაქციის კარი გადაურაზეს და შემდეგ უკვე ეს იყო ბოლოს 1956 წელს როდესაც დაიწყო რაფავას და რუხაძის საქმე, ეგრეთ წოდებული მეგრელთა საქმე, სადაც გადაწყვეტილი იყო მეგრელების როგორც ეთნოსის გასახლება საქართველოდან. და რა თქმა უნდა კონსტანტინე გამსახურდია მოყვებოდა ამ ამბავში, მაგრამ ვერც რაფავას და ვერც რუხაძის ჩვენებებმა წერალს ვერაფერი ვერ დააკვეს, მეგრელთა საქმე ფაქტიურად ჩავარდა, რამდენადაც სტალინი მოკვდა. სტალინი რო არ დაღუპულიყო და სავარაუდოდ სტალინი იმსხვერპლა მისსავე პირმშომ, მისსავე გვარდიამ. ანუ მათ ვისი განადგურება სტალინმა დააპირა მეგრელთა საქმით, ხო? ყოველთვის კითხულობდაო, ვინ არის ყველაზე მთავარი მეგრელი, ესე იყო კტო სამი გლავნი მეგრელი, ხშირად უყვარდა მას ამ კითხვის დასმა და ვის გულისხმობდა თქვენ მიხვდებით, ხო? ცხადია, გულისხმობდა ბერიას. ბერია აღმოჩნდა როგორც ავტორხანოვი იტყვის სწორედ იმ რანგის კრიმინალური ასე ვთქვათ ინსტინქტით დაჯილდოებული, რომელსაც შეეძლო სტალინისთვის მოეგო. აი ეს არის ავტორხანოვის უდიდესი სოვეტოლოგის აზრი და იგი თვლის, რომ სწორედ ბერია იყო ის ადამიანი, რომელმაც ბოლო მოუღო აი ამ საშინლებას. ამას აუცილებლად მოყვებოდა მეგრელების, როგორც ვთქვათ, საქართველოს სუბეთნოსის განადგურება და გადასახლება. მე არ ვიცი სად გადაასახლებდნენ, ციმბირში, უფრო შორეულ აღმოსავლეთში თუ ყაზახეთში, ყველგან შეიძლებოდა მომხდარიყო და საბჭოთა კავშირი რომ ამაზე წამსვლელი იყო, ეს ჩვენ ვიცით იგივე ჩეჩნების გადასახლებიდან, ინგუშების, ბალყარების და ასე შემდეგ. დიახ, ეს ხო, ეს რაც შეეხება იმ წინა თემას. ეხლა ახალ თემას რაც შეეხება, რომელიც შემდეგ განვიხილეთ, ეს არის საქართველოს საპატრიარქო ტახტის საკითხები. იქ ილიამ მეორე ხდება საქართველოს პატრიარქი 1977 წელს და ზვიადის ასე ვთქვათ მონანიებასთან დაკავშირებული არის კიდევ ეს ერთი საკითხიც, რომ აუცილებლად საქართველოს კათალიკოს პატრიარქი უნდა გახდეს ილიამ მეორე. აი ეს. აი ეს იყო საქართველოს. აი რა, საიდან მოდის ეს, რატო რა ურთიერთობა აქვს ამ პერიოდში ილიამ მეორესთან? დისიდენტებს თქვა თან ამსახურდიას და ძალიან ახლო ურთიერთობა აქვს. ახლო ურთიერთობა აქვს სხვათა შორის ისინი, როდესაც ილია მეორე მიემგზავრება შვეიცარიაში და ის იყო ეკლესიათა მსოფლიო საბჭოს პრეზიდენტი. სხვათა შორის მათ გაუკეთეს ძალიან კარგი პრომოუშენი. პრაქტიკულად დასავლეთის პრესაში ძალიან პოზიტიურად იწერებოდა ილია მეორეზე, იმის გამო რომ ზვიადი და მერაბი მის შესახებ ძალიან, ასე ვთქვათ, აღმატებით ხარისხში საუბრობენ. და როდესაც იგი მიემგზავრება იგივე შვეიცარიაში ან სხვა ქვეყანაში, ისინი ურჩევენ ვის შეხვდა, ვის უნდა შეხვდეს იგი, ილია მეორე, რომელ ვთქვათ მოღვაწეებს უნდა შეხვდეს.
Rodis mere იწება რაღაც ტიპის პრეტენზიები ერთმანეთთან, იმიტომ რომ ისრო ბოლომდე ეს მერე, იცით როგორ არის, ეს მერე ხდება უკვე 1900 როდესაც ილია მეორე უკვე პატრიარქი იყო. Ილია მეორესთან როგორ ხდება, იცით რომ პრეტენზიები რა გაგებით, ხა ილია მეორე იყო მაინც მშვიდობიანი ადამიანი იყო და ხელისუფლების მიმართ წინააღმდეგ ის არასოდეს არ ამბოხებულა, არასოდეს. Შეიძლება ითქვას ეს რა თქმა უნდა დისიდენტებს იმდენად არ მოსწონდათ. Ცხადია. იმიტომ რომ ეს მათ მიაჩნდათ რომ პატრიარქმა რაღაცა პოზიცია უნდა გამოხატოს, ხო? რაღაც პოზიცია, მაგრამ ილია მეორე უფრო მაინც უთმობდა, ანუ ის თვლიდა რომ ბოროტებას არ უნდა დაუპირისპირდე. იმიტომ რომ ეს დაპირისპირება ამ ბოროტებას კიდევ უფრო გააძლიერებს. Ну, ესეთი ძალიან თავისებური მიდგომა ჰქონდა და შესაბამისად ეს ბოროტებაც იქ ფეხს იკიდებდა ისინი ასე ვთქვათ, მათ ჩაიგდეს ხელში აბსოლუტურად ყველაფერი, იგივე საპატრიარქოში. Ну, უშიროების კომიტეტი აბსოლუტურად ყველაფერს განკარგავდა და ყველაფერს რაც კი სურდა, ახორციელებდა. Იგი ახდენდა ასე ვთქვათ გადაბირებას ასევე კადრებისას. Რა თქმა უნდა, ხელს უწყობდა ის მამათმავლობას და სხვათაშორის ამასაც მოჰყვა გარკვეული კამპანია. Სასულიერო პირების მხრიდან ეს იყო ამბროსი ქათამაძე, ეს იყო შივავალიშვილი და ეს იყო ქრისტეფორე წამალაიძე, რომლებმაც მოითხოვეს მამათმავლების განკვეთა ის რომელიც არის ეპისკოპოსო ხარისხებიდან. ეს არის უკვე 1983 წელი. რა თქმა უნდა, ილია მეორეს ეს არ მოეწონა. აი აქედან დაიწყო განხეთქილება. არ მოეწონა ეს, იმიტომ რომ იგი თქვა შორის იგავიც აქვს, ზუსტად გამსახურდიას ერთი ძალიან საინტერესო იგავია, ჩემი აზრით ამას გულისხმობს. ეს არის წემსი, რომელსაც სუსტი მხედველობა ჰქონდა. ახლა როგორ არის, რომ წემს ყავდა თურმე ფარა, იგავია რა, ნუ ის შედის მისი იგავების ციკში. ყავდა ფარა და კოფაკები. და ამ ფარას შეეჩვიენ ცხვრის ტყავში გადაცმული მგლები. ამ მგლებმა ისწავლეს კიკინი, ისწავლეს ხტომა ცხვრებივით და ღამე რო დადგებოდა, მოიხსნიდნენ ამ ცხვრის ტყავს. დაერეოდნენ ცხვრებს, დაგლეჯდნენ, კარგად ვახშმობდნენ ამ ცხვრის ხორცით და მერე დილით ისევ ცხვრის ტყავებს გადაიკრავდნენ. ნაგაზები თურმე ამ მგლებს ეტანებოდნენ დასაგლეჯად, მაგრამ წემსი ნაგაზებს უღერებდა კომბალს, რომ ჩემი საყვარელი ცხვრები არ დამიგლიჯოთ, არ დაგაგლეჯინებთ ჩემს საყვარელ ცხვრებსო. ხალხი რა სიტყვისო, რომ გაიგებსო, რომ ესენი არიან, ესენი მგლები არიანო სინამდვილეშიო. ხალხი რა სიტყვო გაუტყდება ჩემს ფარეხს სახელიო. ამიტომ არ მოგცემთ ამის უფლებას, რომ ჩემი საყვარელი ცხვრები დაგლიჯოთო. ერთჩვენიერ დღეს ცხვრებმა, მგლებმა იჯერეს გული ცხვრების ხორცის ჭამით. Და თქვენს მოდი ახლა ადამიანის ხორცით გავსინჯოთო და ეს მხედველობა სუსტი წემსიც ერთ ჩვენიერ საღამოს გაგლიჯეს და მიირთვეს. თან ერთი საინტერესო აქ ერთი ესეთი აქცენტია ძალიან საინტერესო, რომ ეს წემსიო მხედველობა სუსტი იყო, თუმცა მავანთა აზრით იგი განგეფიბრმავებდა თვალებს მგლების შიშითო. ნახეთ რა საინტერესო ნიუანსი აქ. ეს აშკარად ამ ურთიერთობაზეა და ზოგადად იმაზეა, რას აკეთებს უშიშროების კომიტეტი ეკლესიაში და როგორ ცდილობენ დისიდენტები, რომ განდევნონ უშიშროების კომიტეტის ეს წარმომადგენლები ეკლესიიდან. ანუ ეს არის მთლიანად ის სურათი, მე წარმოგიდგინეთ ის სურათი, რომელიც არის ზუსტად გამსახურდიას პირველ პერიოდში. წერალთა კავშირიდან გარიცხვის და აღდგენის ამბავიც მაინტერესებს. ხო, ნუ წერალთა კავშირიდან გარიცხვა მოხდა უშუალოდ დაპატიმრების წინ. სხვათაშორის ეკლესიის საკითხიც რაღაცნაირად მიბმული იყო, იმიტომ რომ მაშინდელმა პატრიარქმა დავით მეხუთემ და გაიოს კერატიშვილმა ერთობლივი წერილი გამოაქვეყნეს თვარცხლები გაზეთ სამშობლოში, სადაც მათ სასტიკად დაგმეს ზუსტად გამსახურდია და ამანაც გარკვეული ზეგავლენა მოახდინა იმაზე, რომ წერათა კავშირში ეს ხდომა იქნა მოწვეული. რამდენთან ზუსტად გამსახურდია იყო წერათა კავშირის წევრი, 60-იან წლებში გახდა იგი კავშირის წევრი, რამდენთან იგი იყო მწერალი, იყო თარგმნელი, მას აქვს ვთქვათ იგავების წიგნი გამოქვეყნებული მანამდე, არა იგავების წიგნი მერე გამოქვეყნდა, მას არ უქვეყნებდნენ რეალურად, მაგრამ თარგმნელი იყო, მას ამას უკვე უქვეყნებდნენ, სტატიებს უქვეყნებდნენ და თარგმანებს.
Tiak da garitzxvis sakitxi dadga da gari rasa interesoa ro es garitzxvis sakitxi iqo migmuli ert publikatsiastan romelits gamokunoda okros satsmishi es iqo generali Shalva Maglakelidzis gardetsvali. Tkven abaqs meniat generali Shalva Maglakelidzis. Es iqo damoukidebeli sakartvelos samkhedro piri romelits tsavida ratkomde emigratsiashi 1921 cels da shemdeg igi iqo Wehrmachtis cartuli diviziis khemzvaneli. Rodesats damartsda, as tvkat Hitleruli Germania, igi gadavida, as tvkat tanamshomloba uke akhal khelisuflebastan da iqo Konrad pirveli kantsleris Konrad Adenaueris mcheveli. Amis shemdeg igi iqo Pakistanshi Ayub Khanis mcheveli da rodesats Bernishi dabunda sabchota agentebma, sabchota usukis agentebma is moitatses da chamoiqvanes საბჭოთა კავშირში და ამან რამდენადაც იცოდა ნატოს საიდუმლოებები, ან როგორც ჩანს მოუყვა ეს ნატოს საიდუმლოებები, ნუ ამით გადაირჩინა თავი როგორც სავარაუდოდ, ნუ ამ ზუსტად არავინ იცის ეს, მაგრამ როგორც ჩანს ამით თავი გადაირჩინა, ნატოს ცხადია ამით ბევრი არაფერი დააკლდებოდა და აი ეს ამ კაცის გარდაცვალებაზე, რომელიც მე მუშაობდა წერალთა კავშირის იურისკონსულტად, უბრალოდ გამომცემლობა მერანის იურისკონსულტად მუშაობდა ეს კაცი. წარმოიდგინეთ, ჰიტლერული, ასე ვთქვათ, რაიხის გენერალი თბილისში მუშაობდა უბრალო იურისტად. აი ამ კაცის გარდაცვალებაზე ზვიადმა დაწერა ნეკროლოგი საქართველოს ოქროს საწმისში. ეს ჩაითვალა რატომღაც ძალიან ცუდ ასე ვთქვათ, აქტა. პოზიტიური ნეკროლოგი დაწერა, რა თქმა უნდა, პოზიტიური ნეკროლოგი დაწერა, ხო, როგორც დიდი პატრიოტისა და. Ну ეს მათმა თქვეს, რომ აი ფაშისტ გენერალს უძღნა აპოლოგია ამ ნეკროლოგშიო და საინტერესოა ზუსტად რა უპასუხა მწერლებს. კი, მაგრამ ეს კაციო თქვენ სუფრებზე რო იჯდაოდა, დიდ საფეხმძელოებს რო ეუბნებოდითო, თქვენ არ იცოდითო, ვისთან ერთად იჯეკითო სუფრაზეო, მე რომ მდებსო ახლა ბრალსო, რომ ფაშისტი გენერლის აპოლოგია დავწერე ჩემს თვითგამოცემაში. ეს თქვენ არ იცოდითო? აი ესეთ კითხვას უბრუნებს, მაგრამ პასუხი არ არის, რა თქმა უნდა, მათ გადაწყვეტილი აქვს, რომ გარიცხონ წერათა კავშირი და ამიტომ მზადდება დაჭერა. ანუ რეალურად დაკავება უკვე არის, ნუ რაღაც რამდენიმე დღე დარჩა დაკავებამდე. და გარიცხული იქნა წერათა კავშირიდან, ნუ დაახლოებით როგორი პირობა იყო, იცით, რომ ეს ოქმი არსებობს, გამოქვეყნებულია, თქვა ინტერნეტ სივრცეში და სოციალურ ქსელებშიც შეგვდებათ. Ну, ყველა ესეთი პასუხი, რომ თუ საქართველოს გამოძიებო ორგანოები იტყვიან, რომ ზვიადი არის უდანაშაულო, მაშინ ჩვენც ვიტყვით, რომ უდანაშაულოა და აღვადგენთ წერილთა კავშირში. Და თუ არ აღმოჩნდება უდანაშაულო, მაშინ ასეთ ადამიანს უფლება არ აქვს იყოს ჩვენი წერლობის, ისე ვთქვათ, წერლობის ჩვენი ესე ვთქვათ, სამწერლო ასოციაციის წევრი ვერ იქნება. ჩვენი სამწერლო წერილთა კავშირის წევრი ვერ იქნება. აი ესე იყო ეს ამბავი და იგი გარიცხული იქნა წერათა კავშირიდან. სხვათა შორის ანალოგიური კრება შედგა ლიტერატურის ინსტიტუტში, სადაც ასევე დაგმეს მისი მოღვაწეობა, გულიგულისხმება თვითგამოცემა, ანუ ეს თვითგამოცემა ითვლებოდა, რომ არის ძალიან ცუდი საბჭოთა ხელისუფლების მიმართ, მავნებლურ ნაბიჯად იქნა შეფასებული. არადა როგორ არის, იცით, რომ იმ სხდომებზე ზვიადი ამბობს, რომ მე არ ვიცი ვინ არის რედაქტორი ამ თვითგამოცემისა. მე ვთანამშრომლობ ამ თვითგამოცემასთან, კი ბატონო, მაგრამ რედაქტორი ვინ არის არ ვიცი, გამომცემელი ვინ არის არ ვიცი. Ну ხო არ იტყოდა რომ მე ვარ. ცხადია, ის ამბობს რომ არ ვიცი. Და შემდეგ ეს უკვე გახდა გამოკვლევის საგანი იმ გამოძიებაში, რომელიც დაიწყო 1977 წლის 5 აპრილის შემდეგ. უშრომის კომიტეტში. Ამ იმაში რა ქვია, წერლებში ვინ არის ის, ვინც თქვა ხარს უჭერს რადგან სახურდიას, არ გარიცხვას. განსხვავებული არავინ, არავინ არ უჭერს ხარს. მუხრან მაჭავარიანი შემთხვევით აღმოჩნდა დედის დაკრძალვაზე სოფელში. იქ არისო ჯანსუღ ჩარკვიანი. ჯანსუღი დაერიდა ამ სხდომას, ოღონდ რა თქმა უნდა მას ესე ღიად არ უთქვამს, რომ აი მე ჯანსუღ ჩარკვიანი
protest gîțxadebt, me ar daucer mkhars, viat gamsakhurdias garițqvas, ara is ubrod sfagan tsavi da sfa, nu aravin aricis zustat sad iqo, randomime versia aris versia. Tavjdomare iqo mashin tu ra vin iqo. Kievshi, batno ar iqo tavjdomare, ma prezidiumshi shedioda. Nu aris versia ro iqo Kievshi, aris versia ro iqo Moskovshi, aris versia ro iqo sakhshi. Aravin aricis zustat sad iqo im dros Jansukhi. Man fakt, magis upro politikur diplomatiuri navigia es, vidre disidenturi ar aris es navigi, tskhadi. Disidenturi iknebuda ro etkva ro ai me ghiat vafiksireb chems pozitsias. Tumtsa kritikosi da literatori Rostom Chkheidze, mtserali Rostom Chkheidze tvlis rom sakartvelos tsentraluma komitetma mas tslebis shemdeg gasca pasukhio, kerzot Ramdin Mets listo atitlis Shemdeko, Isaga Arair Chiest, Erata Kaushiris. Tavjdomare Arair Chiest. Vin. Jan Sufio. Atitlis Shemdeko. Anu atitlis Shemde Gasta Pasufio. Nu este Sakit Havia, este Ramdinat, Shed Savameba, Sinam Dulis. Da, Isuin Cest. Da, Iman Kvelam Dauciram Hari. Faktiurat Kvelam Dauciram Hari, Ertmat. Ogon Drogorare, Sicitro, Ikac, Aris Garko, Uligan Schoebebie. Arian Ertni Romlevic, Gamu Hatawen Simpatias. Da, Tan, Guagznobineben, Tavian Gamus Lepširum, Sin Sulacar Arian Momhreni, Amisi Magram Swagzara. Da, Arian, Gamus Lelebi, Romlevic, da, Pirm Hara, Turhevat, Ucheren, Hars, Mis, Upirobo Karitskas. Ასეთებიც არიან და ისეთ ორი რომ აი აქტივისტი ვინც არის აი ვინც ხელმძღვანელობს და დირიჟორობს ამ პროცესს ეგ რა ხალხია ნუ ხო ცხადია აქ თავმჯდომარე არის გრიგოლ აბაშიძე აი ის დირიჟორობდა ამ ყველაფერს გრიგოლ აბაშიძე და ეგ სხვებიც გამოვიდნენ ნუ დარდუმბაძეც გამოვიდა სიტყვით Nu scade ca și nici rogorarea, nici troi, și nici hastus oameni, ma strut dit Constantin Spatius Cemen, magram ai es moulen arace ca ciun stina și es, o la ce uți mare belia, da mi-o gemeli, ai es eti poziția ca și nici scade ea. Dragat Carcol Dana Neba și Siniț Gamohata, ai namas. Nu, struliat marazmaticul ei, o temna și îngelaia zgamusla. Taius, Constantin este taius ca Iseu Tauzer, cu Sadre, Șueu Damas, Șueu da Home Adres, Taudas Mevi. Dacă idei cu Ramdin mi-a razmaticul Isuliat, Gamuslat, Magram Ziri Tadat, aia aset Tona Lobași, Avida Hoela Ferida, Maleve Morcea Escreba, Suiet Gamsa Hulia, Garit Sculim, Tera Taka și Ridan, da, ucoi otru treși, da, abatim resiki. Ușrobis comitet, ma da, abatim re, da, ițco sahli șcreca, da, nu șem de Kisini Arian, Sakartul ușrobis comitet, și am șem de care ucă procesi, da, israt, țegan visa, oraz, țegan visa, obret, că tot este tacticuri ucusla, egret, odebuli monanie, va imis gamor, migi ariknes, kaze buli, საბჭოთა კავშირი და დარ შე საბჭოთა კავშირში. Მე როცა სრული სურათი წარმოვიდგინოთ, ხენ ხშირად ახსენებთ, რომ ზვიადი და მერაბი და ასე და მე მაინტერესებს აი ზვიადის და მერაბის კონტექსტი მაინტერესებს, მათი ურთიერთობა მაინტერესებს ფიზიკურად და ეს დაპატიმრებამდე როგორ მიდის მათი ურთიერთობა. ძალიან დიდი მეგობრობა, ძალიან დიდი, უდიდესი მეგობრობა არის ეს და სულიერი თანამოზიარეობა ყველაფერში პრაქტიკულად და მერაბს აქვს ლექსი ძვას ქრისტეს მიერ და აქ ყველაფერს ამბობს იცით, აი ყვება ყველაფერს. Ну, ჯერ ყვება მაგალითად ამ ლექსში იმას, რომ როგორ დადიოდნენ ისინი წმინდა ადგილებში, როგორი განცდები იყო იქ მეფეების და დამთავრების საძლეს, როდესაც მიახლებოდნენ, რომ შენ იყავი პირველიო, რომელმაც იქ ისრე დაშრეტილი რწმენის ჭირის უფლობაო, რომ შენ პირველმა მოიღე ხმა რათა განახლებულიყო რელიგიურობა საქართველოში. სხვა შორის მერაბმა ილია მეორეს უძღვნა თავისი ძალიან დიდი ლექსი ღირს მამა დავითს. ეს ლექსი უნდა წაიკითხოთ და იქ ნახავთ როგორ ხიყურებდნენ ისინი ილია მეორეს, როგორ განიხილავდნენ მას. Რამდენად მაღალი აზრისანი იყვნენ ისინი მაშინ ილია მეორის ფიგურაზე. და შემდეგ უკვე როდესაც ეს ეგრეთ წოდებული მონანიება, ანუ ტაქტიკური უკუსვლა განახორციელა, ამაზე სხვათა შორის მერაბი ამ ლექსში წერს. სხვებზე უმეტეს თუ გაისარჯე, რომ ჩამოგეჭრა ხმა ედემისა, მოყვასისათვის რადგან ისაჯე,
ai răsămbos. Mă cuvânti să tu istorie din anii săgeri, să uctăvta de ademisă. Albat camutsta eneba upals. Roz gimzadeb da xvedrs arasat den stradgan gangebas romeli uqvars masve mouvlen sastik gansatsdels ras dagaklebda bedit iali ekal bardebshi siketis mtesvels choris gvartkapma gadagiara daros aghivses tsvarit fiala araitsdine sasumeli ese ai nakhet ra rogor sheapasa merabma tavisi ese tvkat megobris es napichi. Este Romel Cesar, este lexicon. Este lexicon, da, este liaris, orita monanie bișemne, catastra, samuzat frametis, lis bolos. Monanie va, egret, o debuli monanie va, da, e tuli, ikna, catastra, samuzat frametis, lis maisi. Costa Andro Siheșia. Andro Siheșia, da, suia de Siheșia, o condiție, suha da suha, nu, ce da, hani aria nertat, ik, ertat, scuat moila para kebe nam sa, it, sroi, erti, ceva, meore, gadis, mă rog, suia de mașini, ar da suia, au ide merit, au ide polgada sa hlebaši, kočubeiši, sadaci ho, celic adi da hlebit, da, și am neki sukui, asta stras, samo da scrame, de slis micurus, ta fi sub deba, da, čamudis, tbiliš. A ja am elapris, ședegat. Am erabiu, nu merab sukui, sushua, taugada sa valiaks. Da, Tbilis este... Modovet și ada și emne cu coți imbirși. Nu, tavi spal gada să hleba și sadat mas dau mate ben, cu că ide hutzelițați. Tiah. Mie mă interesează, ori dacă ți mă interesează, ori când s-a bulit să chetri, ertiro, Suiad, rogor, hutebian, sua disidente, bi mi-ar fi o critică, mačori, sa ca am istamut za heba, xiratari, cartul, realobași, rogor, hutebian, sa cartul, si da, brune, bulgam sa hurdia, sta, mi ori sa kitria, suiad, sa hurdia, rasa, etep, si mi-ar fi o costa vas da e honor, si mi-ar fi o stavnist, eric, leb, sa mačori, sa arta, sa arta, a e sori componente, sponiaro, imperiu, disputa, Constantin, risa, rodisat, costa va carari, ai sa interes, am dus gam sa hurdia. Mem, Zalian Kargad Maxos, Atastras, Othmoci, Eli, Cemtis Atlister Tilia, Mem Maxos, Dorob Davidske, Mașin, Sionista, Catedro Tazarši, Asutkoa, Tastreba, Cirvaze, Sadas Mama Ciho, Cem Holotis, Ajam Cirvaz, Šabac, Takviras Vestre, Vodita, Esiho, Storet, Česakrebeli Adgili, Erunus, Upleba Damceluri, Mozraubis, Armonic, Mașin, Ikrebda, Ugue, Zalas. Ferni ar fi avut, elert menți vicnot, da, elani vicnot, ditim Adam, e nepsom, le vicnot, tu apurs cu adevărat, e sahez vicnot, elert. On guarda sahele, scade, e mati ar vicnot. Mara vicnot, ditro, isini, im instanciist, au rămas gnele viarian, ce erot, apurs cu adevărat. Mi-am spus, e tert, da, se tocă, cum robit, locatorat, schiși arcue, și arcua, se ia mai întoro, tavsat, realeptanus, stilul de romo, esmina, vindras la paragops. Unde ar vici am locatoras, raerqua, saheli, ar smi siguari vici, varam, și eu fai la nirtmeci, vici nu obdita, unde am atar certi, ar vici nu obdita. Mașin, zviat cam sa hudie, stavi dan titko suda tar dahtnen, ahalgaz de bi, ugnen, romle bi, sotmete aprilis demonstrația ze, activ robnen, ugnen, svebic, istorii, institut, is contingenti, oak, istorico sebi, რომლებიც ჩაერთნენ ამ დისიდენტურ ეროვნულ უფლებადამცველურ მოძრაობას უწოდებ მე აი ამ პერიოდს. იმიტომ ის მარტო ეროვნული გამანთავისუფლებელი ვერ იქნებოდა. ეს იყო მაინც მცირე რიცხოვანი ელიტარული მოძრაობა იყო ეს და ძირითადად ნუ რამდენიმე ტაძარში იკრიბებოდა. Იყო თქვა უნდა უნივერსიტეტში და ასე შემდეგ. Რაღაცნაირად გაფანტული იყო და თქვა შეიძლება ამ წიგნში მე შევეცადე რომ სიაც Ahmed Ginar, tu vii nihunen, chartule, vii ararian, vei urmi, sad pat zdravit, mi-e piradat, tahlo, vii asati, ca si gavihste, meti vei gavihste. Arvici, da, naš cel bău prometnic, cunen, ma gram, poloșem, tu aș fi, e sa sati, ca si cunen, ar trebui să-ți nota, n-am dubat. Hoda, rogori, hoi, citro, rute sad, quat, calculi represie, pe ha, otmus da orț, lam de represie, pe ar opila, ma gram, ai otmus da orț, lișem, de grode să ducă Andropovi, movi, da, el suplebași. Săpăcătă, suki, sup, tăvși, tăvși, domare. Ai mașină cu mochta, vei găsi bis, dacă al magrit Valentina Pailodze, religiuri activisti, da, găves. Ai amis șemde cu kve, zvia dismimart, cam mochta, carculi, criticuli, da, mochi de bule, mai întoarcă. Cam i kve ta isrom, săpăcătă, el suple, vei găsi lips. Romag, tad geba, sak, itri, sak, artur, da, mochi de bule, bisat, ik nevam, sak, ma otiseti, modzraoba, praval, rizhovani, modzraoba, ik nevada.
აქ უნდა გაირკვეს ლიდერობის საკითხი. Და აი ეს ახალგაზრდები იწყებენ ზვიადის წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, ქადაგებას. Ისინი ამბობენ, რომ ზვიადს არ აქვს მორალური უფლება იყოს ამ ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერი. Ლიდერები ჩვენ უნდა ვიყოთ. Აი ეს უყურებენ ისინი საკითხს. Და ახდენენ იმას, რომ ისტორიის ინსტიტუტიდან მოსული დისიდენტებიც, ეს უფლება დამცველური მოძრაობის სხვა დანარჩენი წევრებიც გადაიბირონ რაღაცნაირად და ისინი რაღაც ერთიანნი არიან ამ თვალსაზრისით, მაგრამ რა თქმა უნდა ზვიადს თავისი მომხრეები წყავს, იქის ხვები არიან, მაგალითად ირაკლი წერეთელი ეს ისეთ ადამიანი იყო, რომელიც ბოლომდე არასოდეს არ გამიჯნია ზვიად გამსახურდია. საგი ვერ ვიტყვი, რომ იმ პერიოდში, ახლა სახელმწიფო გაატრიალება სხვა თემაა ეს უკვე, მაგრამ იმ პერიოდში ასე არ ყოფილა. Da, ზვიადი რა თქმა უნდა. Აბა ვინ არის ის, ვისაც იმ პერიოდში ზვიადს უპირისპირდება? Ну, კიო თამარ ჩხეიძე და მისი თანამებრძოლები, რომლებიც უპირისპირდებიან ხო? თამარი დღემდე ამ პოზიციაზეა. Იგივე ეს ჯონი ლაშქარაშვილი მათთან იყო სწორედ დაკავშირებული და აი აქედან მოდის ის ღირსების სასამართლო იწყებს სწორედ აი აქ თავის სადმის ფესვები აქაა ამ პერიოდში აქ, როდესაც ეს ადამიანები ამბობენ, რომ აი ზვიად მათ ხელი დაადო ამერიკელ კორესპონდენტებს, რა თქმა უნდა არაფერიც არ დაადო, რა დაადო, ხო? სისულელე სული, მაგრამ ისინი ამას იყენებენ. რეალურად მათ აი თანამედროვე პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ბრძოლის ენაზე რომ ვთქვათ, ანტიპი არის. ხა პიარი საერთოდ რა იყო, მაშინ ავნარჩოთ, ხო? მაგრამ ეს ადამიანები უკვე ოპერირებენ ამ ანტიპიარით თითქოს. ისინი რაღაც მას ბრალად დებენ, რომ აი მან აი ასეთი რაღაცა მორალური, ასე ვთქვათ, თვალსაზრისით მიუღებელი ნაბიჯი გადადგა, რომ ეს არის სიზუსტე, ეს არის რომ მათ გატეხა საბჭოთა ხელისუფლებამ, იგი გატეხა და ასე შემდეგ, უფრო შორსაც არიან წასულები. სხვათაშორის იმ ღირსების სასამართლოს წინ უძღოდა პუბლიკაცია. ოღონდ სხვათაშორის არ ვიცით ვისი დაწერილი აქვს ზუსტად, არ არის. Ну, სავარაუდოდ ეს დაწერა თამარ ჩხეიძემ და ზურაბ ჭავჭავაძემ და იქ ისინი აფწელებენ, ну, ესეთ ტირაჟირებას ახდენენ ისეთი თვალსაზრისითა, რომ თითქოს ზვიადი გატეხა, ასე ვთქვათ, უშიშროების კომიტეტმა და საქართველოს ცეკამ და ის სწორედ ემსახურება დღეს უშიშროების კომიტეტს და საქართველოს ცეკას, რომ ის ბრალსდებს მოღვაწეებს კგბ-ს აგენტობაში და ასე შემდეგ. აი თქოს, მიგი კგბ-ს აგენტობაში დებს ვიღაცებს ბრალს, მათ შორის პატრიარქსაც, მათ შორის აკაკი ბაქრაძეს და ასე შემდეგ. თუმცა სად დებს? ეს მათ არა აქვთ იქ მითითებული. უბრალოდ ამბობენ, რომ დებს. მხოლოდ ამბობენ. და რა თქმა უნდა, აპელირებენ იმ პროცესზე, რომელიც იყო მოსკოვში, მე წეღან მოგიყევით, ეს იყო ამერიკელი ჟურნალისტების პაიპერის და ვიტნის პროცესი. რის შემდეგაც ეს ჟურნალისტები საბჭოთა კავშირიდან გააძევეს. აი ამაზე არის ოპერირება და რა თქმა უნდა, ზვიადს უნდა თქვას, რომ მე გამოვედი, იმიტომ რომ მე არ მაწყობდა ასეთი რეპუტაციით საბჭოთა კავშირში დარჩენა, ვერ არავინ არ დამტოვებდა ასეთი რეპუტაციით. ჯერ ერთმა ჟურნალისტმა, მესამემ, რომელიც იქ პროცესზე არისო, ის ზვიადი შეადარა ჯონ მაკნამარას. მაკნამარა იყო ვიეტნამის ომის ერთ-ერთი გამშახებელი, სხვა ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მინისტრი და ითვლებოდა უდიდეს ქორად, ხო, საბჭოთა პროპაგანდა მიიჩნევდა, რომ ამაზე დიდი ქორი ამერიკაში არ არის. და ზვიადს არ უნდოდა, რომ ყოფილიყო ჯონ მაკნამარას, ასე ვთქვათ, მსგავსი რეპუტაციით, ხო, რომ აი თითქოსო ზვიადმაო ამერიკის შეერთებულ შტატებს მაშინ მოუწოდაო, რომ თუ საჭირო გახდა თქვენ საბჭოთა კავშირს ფიზიკურადაც უნდა დავა სამხედრო თვალსაზრისითაც ომი უნდა გამოუცხადოთ და დაუპირისპირდეთ. თვითონ ესეთი რამ ეთქვას და აიო შეხედეთო ამერიკელი კორესპონდენტი წერს, ეს კაცი როგორც აი მაკნამარა ისე უყურებს საკითხს. რა თქმა უნდა, მას ასეთი რეპუტაციით საბჭოთა კავშირში არავინ არ დატოვებდა და ის უნდა გამოსულიყო იქ. სხვანაირად არ გამოვიდოდა. თუ გაძევება არ უნდოდა, მას ეს ნაბიჯი უნდა გადაედგა. სხვანაირად გაძევებდნენ და დამთავრდებოდა. კოსტავას მართ რატო არ დადგა ეს არჩევანი? კოსტავა რატო არ გააძევეს? კოსტავა არ გააძევეს, იმიტომ რომ მათ პირველ რიგში ზვიადი აინტერესებდათ. და შემდეგ უკვე, როდესაც კოსტავა ციხეში, კოსტავასაც გააძევებდნენ, თუ ზვიადს გააძევებდნენ, ძალიან მალე მიაყოლებდნენ იმასაც. იმას არ გააჩერებდნენ ციხეში, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირიდან გააძევეს ისეთ დისიდენტებს, რომლებიც არანაირად, არანაირი მონანიება ან ტაქტიკური უკუსლო არ გაუკეთებიათ, მაგრამ მაინც გააძევეს. მაგალითად, ბუკოვსკი. რატო გააძევეს ბუკოვსკი? ან გაცვალეს ლუის კორვალანში. ლუის კორვალანი იყო ჩილეს კომპარტიის პირველი მდივანი, ხო? ლიდერი, რომელიც დააპატიმრა აუგუსტო პინოჩე.
როდესაც მოახდინა ჩილეში სამხედრო გადატრიალება, ხო? Პირდაპირ გაიცვალა. Berlinში ხდებოდა ეს გაცვლა, სადაც არის checkpoint Charlie, იქიდან შემოვიდოდა, ვთქვათ, კომუნისტი, ან შემოვიდოდა საბჭოთა ჯაშუში დაკავებული და აქედან გადიოდა დისიდენტი. Აი ეს გაცვლა ხდა, იყო ჩვეულებრივი. Აი ესე გაცვლიდნენ. Ან ჩასვავდნენ თვითფრინავში, როგორც აი ხოლჟენიცინი ჩასვეს თვითფრინავში, გადააფრინეს ციურიხში. Ჩვეულებრივი ამბავია. Კოსტავას, მერაბ კოსტავას ციხეში არავინ არ გააჩერებდა, თუ კი ზვიაც გააძევებდნენ, მე დარწმუნებული ვარ, რომ მერაბიც მიყვებოდა. Და ამით ფაქტიურად რა მოხდებოდა? დააკვირდით, ეროვნული მოძრაობა აღმოჩნდებოდა სულ სხვა ძალების ხელში. საერთოდ თუ იქნებოდა ეროვნული მოძრაობა, ან რა იქნებოდა, კაცმა არ იცის. Კოსტავას კოსტავა რო ციხეშია, აი კოსტავას დასახმარებლად ვიცი რომ გამსახურდია ციბრძვის, ანუ ზოგადად ვიცი რომ გამსახურდია ზოგადად იბრძვის ციხეში მყოფი დისიდენტების დასახმარებლად, ან მათი ამბის უცხოეთში გადასაცემად თვითონ ღირსების სასამართლოში ჩანს რომ იქ ზეთ თანამოსამას. Და კაკუბავასთვისაც იბრძვის, იგივე ჯონი ლაშქარაშვილისთვისაც ბევრი აქ გაკეთებული, მაგრამ ნახეთ რა ხდება. 26 მაისს, ხო, 26 მაისი მაშინ საერთოდ არ იყო თარიღი. Ბევრმა არც იცოდა რა თარიღი ეს, ჩვენ ვიცოდით. Რა თქმა უნდა, ზვიად თქვა რომ მერაბის ყოველ დაბადების დღეზე უნდა აღნიშნოთ მერაბის დაბადების დღე და უნდა აღნიშნოთ საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკის დაბადების დღე. ერთდროულად აღნიშნოთ ეს და მივიდეთ ამ დღეს მერაბის სახლში, იქ სადაც დღეს სახმუზეუმია. აუცილებლად იქ იშლებოდა სუფრა და სუფრაზე სხვათა შორის მაშინ ძალიან ბევრი რამის ქადაგება ხდებოდა. საქართველოს ჩვენ ეს ეროვნული მოძრაობა თავიდან ხო დაიწყო, იმით რომ სუფრებზე ხდებოდა სადღეგრძელოებით ფაქტიურად აი ამ გზავნილების გაჟღერება, ამ გზავნილების გახმოვანება, რომელიც შემდგომში გახდა ეროვნული მოძრაობის დევიზი და ლოზუნგები, ხო? თავიდან სუფრაზე და კიდე სხვათა შორის აი კიროვის ბაღში, სადაც იყვნენ. აი მე და გავაგრძელო, შემოდი. შემოძანდით, შემოძანდით. ძალიან გაგინე და მიმართლად, იმიტომ რომ გამარჯობათ. დიაგო ხუჭია, ერთ-ერთი დეპუტატი და წერს გადაცემას ზიან გასახუძია უფრო შინთან და ახლა მე თქვენ არ მოგიყვები და ისონ და მომიყვათ ახლა ესე ძალიან მე ვიღაც ესეთი ინტერესი არა დასაჩამი დარები არ ჩარა დავამთავრე. არა, არ ჩარა თალა. მოუყევით ეს ამბები. ანუ ინტერესოა. კი, რა თქმა უნდა. გამარჯვა. გამსახურდია ბლოკმა დიდი უმრავლესობით. მრგვალი მაგი და თავისუფალი საქართველო. თავისუფალი საქართველო და ეს პერიოდი კიდე იმითაც საინტერესო რომ ბატონი ნიუზიადი ჯერ იყო პარლამენტის თავმჯდომარე. ამჯერ უკვე შემოდის საქართველო. იქო იყო საპარლამენტო რესპუბლიკა როგორც მეკითხარით. აი ნახეთ, აი სურათებზე ნახეთ. აი ეს არის მიშინდელი მიტინგები. ეს იქით იმიტომ რომ კონტექსტი ძები და აკვატნია. პირველ პრეზიდენტ მირჩევს და საერთოდ ახლა როგორ არის ისეთ პარლამენტებში და პირველი არის ეხლა მეათე მოწვევის ანუ მეათე ჯერ არიან ხო აღწევი პირველი არის დამფუძნებელი კრება და მეორე აქედან იწყება იმიტომ რომ საბჭოთა პერიოდი რაც ვიყენებს ლეგანო ეს არის არჩევი რა თქმა გამოტოვებული ამ პერიოდში შემოდის უკვე პარალელი ინსტიტუტი პრეზიდენტის და პირველი პრეზიდენტი არის სამსახურში. დღევანდელი პრეზიდენტი არის მეხუთე, ну ისიც მინდოდა ემიგრაციის ოთახში დამოვიწყავეთ, რომ ჩვენი დღევანდელი პრეზიდენტი ემიგრაციაში. ხომ შემოდით არ არის პრობლემა. შემოიწია. ეს 9 აპრილს დაღუპულები ვაჩვენეთ. რომელიც 9 აპრილს დაღუპულები ხდებოდა. აკაც ჩვენ ახოთ ხა ეს არის ის ნახია ბილბორდები, პლაკატები, საარჩევნო, როდესაც მაშინ მაშინდელი ეპოქით და აი ეს დარბაზი ნახეთ როგორი, იმიტომ რომ ხა ჩვენ ვნახავთ ძალოთ სხვა ფორმა აღიღებული. ეგეც არის საქართველოს აი დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი. ხო, ესეც რაღაცა პარადოქსულია ჩვენთან, იმიტომ რომ 18 წლის აქტის ორიგინალი არსებობს, ინახება არქივში, ამით დაკარგულია. თუმცა იურიდიულ ასლია, ასლია, ეს ასლია. თავდაპირველად თამას არავითარ მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ფაქტია. აი ეს გერბი იყო ზუსტად ბატონი პრეზიდენტის კაბინეტიდან და ერთმა ვანი გვარაცხელია ჩემმა კომენდანტმა გადაარჩინეს და დააბრუნა შემდეგ. სხვა რა გითხრათ, ეხლა აი თქვენ სადაც გეხართ, ამასაც უნდა მივადგეთ პირველი რესპუბლიკა რო ხვიჭო. 3 წელი მაინც იარსება პირველმა რესპუბლიკამ. 3 წლის განმავლობაში იყო ეს პერიოდი. რაც შეეხება ამ იმას, რა ქვია, პერიოდს, განსახულდია ხელისუფლება და სამწუხაროდ 13 თვე, ხო? 14. 14 თვე. და მე არ გიყვებით ამას, იმიტომ რომ ეხლა ბატონი კონსტანტინი ამას ყველა გასუყვებით.
Ai ești cu rasa scheda, te șaris, ăla de șavi la tua, ta nume droi, cartuli, sahal, calamele, cartuli, istoriași. Rato, că da, am crezut că e super, bă, ești cu sau că droga de triele, bă, spana, iar puci, mașina, masara, vina, am văzut, trebuie să mă scan, orte bag, da, e maxorat, bă, și bă, ar ce ne viar zimi, că ești cu sau super, bă, ca da, e ci, o tan, șe, sau, tan, a zis, da, ca, ca, ta, am istoris, bă, e bun, ar ce ne vi, o hotara, am gzit. Ești hot cu asta, omii romeni ce am de făcut, ai ești tapiris pe reba, cam s-a hurtit, vom crepe, s-a dat moțina, am de gheșoiesc. Ai acam de mii de la ta ingre, ești și nu băvă, talii în care gata și nebuni și nu vă adveria trei de ida. Sunt adverea așa ne te, mă greu, ești că am băvă mohta. Mă greu, da greva, ciudie, s-ai trebuie să stau el este greșit, o mă greu. Materialul zian, iar periarare, ima asta în ședare, vitra, ce era ca cartulos, mi-e că am perioci, ho? Ești hot, otmutați în slăbi moh, am acest am spus și sunt moh, a samu ca la co mi mere, e dau carget abhazeti, dau carget cartli, așa că așa și îmi dec. Da, ești cu ai sa cartă o stagnație, nu stagnație, ca nu vitare bobis, mă de așa tot periodi. Itrat cu un stedel, ca să putrevi de dieta papuie, sa axo pe zime periodi, dar era gata sulie, era normală situația și ecna, sa cartul zmartau, dar sa cam tipo sapcio, manam de o sam cadro sapcio, mere sa cam tipo sapcio, da, mă subai, da, bunda, sa cartul ševardnace, iti tho ševardnace, viniho. Nu ševardnace, da, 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 ესეც პარადოქსია, მაგრამ ძალიან ჭრელი არ ჩის იყო პარლამენტი, ძალიან ბევრი პოლიტიკური პარტიით. Და ნუ ყოველი მომდენო არჩევნები ეს ისტორიის განვითარების ლოგიკაა, რაღაცა მაინც წინ გადადგული ნაბიჯი ახლა რაღაცა უშაშულოდ ვერ დაგვემართება. 1992 წელს პირველი დავიმახსოვროთ, იყო პირველი რესპუბლიკის დაფუძნებელი კრება, მეორე იყო, ხო, მე დამავიწყე თქვენთვის მეცხარო, საბჭოთა კავშირში ერქვა უმაღლესი საბჭო პარლამენტს, განსახურთიას პერიოდში ერქვა უზენაესი საბჭო, შემდეგ უკვე დაერქვა პარლამენტი, ჩვეულებრივად პარლამენტი ქვია. Ასე რომ ესე არასდროს არ მოიქცეთ, მიბრძანდით, გადაერჩიეთ, ვინც გინდა, თქვენ ესე არ მოიქცეთ. Და პარადოქსი კიდე ისიც არის, რომ ეხლა ეს გადატრიალებაა და ახლა ჩვენ ავალთ აი ამ დარბაში, რომელიც სასერგიო დარბაში და დღეს ამ სასერგიო დარბაზს ხოთაშორის განსახურთიას სახელია მინიჭებული. ფოჩურის ეს ხელისუფლება სხვათაშორის აი აქ ეხა სადაც ვართ აი სადღაც აი ამ მიდამოებში იყო ეგრეთ წოდებულ ბუნკერში ეს არის ეს ეხლა ვართ ეგრეთ წოდებულ ბუნკერში ეხლა ვართ ხო და ბუნკერზეც მინდა ხო ბუნკერი არ ყოფილა ეს ხო ისე მეკითხებიან ხომ ეს ბავშვები გეგონება ეხლა აი ვქვა პუტინიზის ალბათ ეგერძულა კიდევ პუტინიზის 300 მეტრის სიღრმეშია ის ბუნკერი არისო ეს იყო ვრად 0 სართული მინუს 1 სართული ბუფეტი იყო აქ იყო ბუფეტი წარმოიდგინეთ ეხლა ზერ დღესაც რაღაცა რომ მოხდეს ზევით რა თქმა ჩამოყოლი სადაც არ არის ფანჯარა ღმერთმა დაგიყოთ ასე ნუ წარმოიდგინეთ რომ ეს იყო ბუნკერი რაღაცა სკინებით და ავტომატური ჩასაკეთ გამოდებდეთ დიდი მადლობა უკაცრავად ხო არ იქნებით წინამდები რომ გადაცემაში გამოვიყენოთ თქვენი შემიშვის კადრები და ყველა ბავშვები ხო არ ახარ წინამდები ბავშვის აიცით რა არის ვაჩვენოთ რომ აი ესეთი რაღაც მოხდა გადაცემის ჩაწერის დროს და რაღაც აი ისეთია კარგია რა რაღაცა მე პირადად აი ძალიან თუნდაც ერთი კადრი რო ავიღოთ და მე გავაგზელოთ ჩვენ საუბარიდან. არა, კადრი აღებულია უკვე იწერება ყველა ფერისადაც. იწერება. ძალიან კარგი. ერთი გამონაკლებს თავზეა ბატონი კაკო იყო მოცული ასათიანმა, მასი თავები არ იყვნენ. მადლობა უკაცრავად ეს. კარგად ზანდებოდეთ, წარმოდგენებს გიძლევთ. წარმოდგენებს. კი, რა თქმა უნდა. ოი, ოი, ოი. კი და. დიდი მადლობა. ისე ბავშვებო მოგწყობთ. სატყვე. ამას რა, ხო, კონდს. იყოს ხო მაშინ, მაშინ რაღაცნაირად ესე რომ აი ესე. არა, არა, ნუ ჩახსნით, აკა რა პრობლემა. ხა, კარგი. მოიცად, მოიცად, მოიცად. ვაი, ვაი, ვაი. ეს ხوار გაწყდა. გადაღება ყველგან შეიძლება რამდენიმე და ის ეს ფეისბუქზე და იუთუბზე გავა. საქართველოს დაბადება გადაცემა და ციკლი. აი, არის ძირჭი არის ეს ეს ფრაქცია საქართველოს პარლამენტში. უკიდურესად ლიბერალები იმდენად რომ ლაუჯი ტიას რო აქცენტი. ეს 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 ეს
Ara, mi-ar mescri, ma ce am anatul, batom constant, din asta, ca roaricos, pe origa de adghile. Amaze mi-a dat halte, că tot zogat este raporma. S-a cartos da badeba. Iți traris, Robert Hirkueva, da im masale bine, ras tavat Johnny Lașcarașul ma atuista. O să dați ți lișem de ctara, sa casa o țară, iar vezi, atuistuli, ceana țerebi, s-a oțat Haris Hiania. O să dați ți lișem de ctara, sa casa o Johnny, popebuda, Apranghecii, am zăre bistin, rusudan berizestan, merap costavas, meulestan, sadat man, utra, rom, eu am zăre bistin, apranghecii, dar am eu compromati, hoara gau, suia zeda merap zeu. Ești vin vise obreda. Johnny, e ok, e treba ca baton rusudan, rame compromati, hoara gau. Practic, m-am dat rusudan berizem, e suia trobina, merap costavas. Ახლა ზვიად მერაბ კოსტავა მე უთხრა ზვიად სტადია. Ანუ როგორ არის რომ ეს ყველაფერი წამოვიდა ისე მერაბ კოსტავა და ხო მერაბ კოსტავა არ ესწრება ღირსების სასამართლოს. მაგას თავის მიზეზები აქვს რატომაც არ ესწრება. ახლა ბუნებრივია ზვიადი დაფიქრდა ხო რა ხდება რა რაში უნდა აინტერესებს ახალგაზრდა კაცს რომელიც მიემგზავრება საფრანგეთში კომპრომატები რაღაც. Miuhedavat am imisa rom, șezleba, nu, akragat pikrebi, mă uides, tavši, am sa hurdes, arasodes, arutkoms, rom, Johnny Lașcarașvili, aris agenti. Arutkoms, arasodes. Da, nahet rogur aris, vinc tkva, is aris ushap ironeba. Is șezleba, zviat am sa hurdes, me uglia, magram, me uglia, arudris, zviat am sa hurdes, aies, amazeșev tahtet. Is misi poziția, misi azvie. Sfiat gamsa curdeaz, arsa dar dauzeria da. Ik rogor ar imertir chanat ereb și zura Ceau-Ceauadze ekit heba Johnny rom Verefer ver moi poveo mando rom Sa idanat gamocindeba rom zuiadma șenze tkua rom șen agenti haro da arau Da mere rogor ce gine ubneba rom Ginzburg snu eci dao ebi ari esti praza Ginzburgi ari Alika Ginzburgi Sapciota disidenti romulis gaadzeves Saprangeci da ik Redactorul da, Ikaur Gamocemas, rusca e mâis, hoimis redactoria. Ginzburg izviat Gamsa Hurdia, stavis megobratul ida. Oltis abareb da, mogit hoas, rogor are ce megobar izviat, eu guarda ma asti git hoa. Agram, Ginzburg arada sturem sa asta. Rogurceas Johnny, sakmaot, sutkoat, secola sa ahtens, masterum, ara, ara, rogor ara, izviat, geubne boda, șen, rome agenti var. Ta, ta da sture, rom geubne boda, Andros, Arată sturep să amas este Ginzburgi, ho? S-a interesat, magalița, ispactit strom, ați ceadis să prangeți, da? Iroli, rasa ca ketep, scridulop, sakma, zuira drirebul, musa smen aparatura, mașini, mobilure, iar arste bobda, sada ce gilia, da, pe noi, regimul, da, da, mi-a dat, da, ce ai cero, da, pe ho? Mașini, ne sitiram, iar arste bobda, ești alke, ide bobda. Da, ești astu, ise ia pirid, da, mașini, da, ho, hedau, tai rogul, ro, atuit, ta, Johnny, mes, Chanacere, bi s-au uitat harishiani, ez nici n-au stroman, salian zivirid, harishiani, aparate, șei zinada. Ubral, steba, itko, martarașul, nacir de bodes, copil polit, batimars, numele Chadis, ucco, cu anași aseti aparatis, hidua. Am mers, este tip irveli, rad zgaget, aman, ik.
Akedan daiçqo es da zviadira tu gaxsot ik pirveli rasats ekitkheba is aris rom mes sad vtkvi rom Johnny Lashkarashvili aris agenti kho rato mavrtselebt amas mere mat ara aqt esi garnaeri sabuti mtkitsebuleba da qavt moqvanili motsmeebi ogon raktmaunda zurabits da tamarits garkveulcilat igeben situatsias imit rom isini ragatsnairat tsonastorobidan ar gamodian zviadi khmas uzebs da sakmot ekspresiulat იმართავს ხო აქ მან თითქოს წააგო აი აქ ნუ გამოვიდა წყობრიდან და ესენი რაღაც აი გაწონასწორებულები არიან მაგრამ ფაქტია რომ არა აქვთ არანაირი საბუთი არანაირი მტკიცებულება მოიყვანეს ადამიანები რომლებმაც თითქოს დაადასტურეს რომ არა აი ზებმა გითხრა რომ იმას მოერიდეთ არა ეს რაზე ამაზე ზვიადის პასუხი რა არის ხომ გახსოვთ მელამ თავის კუდი მოწმეთ მოიყვანაო ესე იგი ეს რეალურად თქვენ თვითონ ეს ჩემზე აგენტი თქვი ამას რატომ უყვება ასეთი გარჩევა და ზოგადად რა ფორმაა ეს ყვან მართლის გარჩევის ყვან მართლის გარჩევას ეს უნდა ვითომ ყოფილიყო ღირსების სასამართლო სადაც ჩვენ ერთი მხარე იტყოდა თქვა ზვიადის მხარე იტყოდა ჩვენი მხარე რომ ჩვენ თქვენზე არ გვითქვამს ეს უნდა ყოფილიყო რომ ეს არ თქმულა ეს არის ცილის წამება მეგობრებო ეს თქვენ გჭირდებათ რომ თქვათ რომ ჩვენ ყველას ვაბრალებთ თითქოს კაგების აგენტები არიან და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა ეს არ ყოფილა, არავის ძორი ლაშკარაშვილის კაგების აგენტობა არ დაუბრალებია. Ну ახლა იქ რაღაცა ეჭვი შეიძლება გაჩენილიყო ბუნებრივია, იმიტომ რომ ის მივიდა ქალბატონთან და ეუბნება რომ მომეცი რაღაც კომპრომატებია, რა დგინდა კომპრომატები. რაში გჭირდება ეს? ხო დაისმის არა კითხვა. ხო და ის საფრანგეთის თავისთავად უცნაურია, იმიტომ რომ მას არანაირი რაღაცა განსაკუთრებული ურთიერთობა არც ფრანგულ კულტურასთან, არც ენასთან არ ქონია. თან თვითონ ეყובה იმ ჩანაწერებში არა, რომ თუ თქვენთანაც ყვებოდა, მე მგონი ისე მითხრესო, რომ ისრაელში რატო არ მიდიხარო, როცა ოვირშიო არა, წადი ისრაელშიო და არა საფრანგეთში მიშიო. ისე რომ თქვა, ამერიკაში ან გერმანიაში წასვლა თუ თქვათ ეკონომიკური მდგომარეობით იყო ეს ნაკარნახები უფრო მომგებიანი იქნებოდა ვიდრე საფრანგეთში წასვლა, იმიტომ რომ გერმანიაც და ამერიკის შეერთებული შტატებიც უფრო მდიდარი ქვეყნებია ვიდრე საფრანგეთი, მაგრამ კარგი, როგორც იყო იყო, აირჩია საფრანგეთი, წავიდა საფრანგეთში, ხო დღესაც იქ არის. მაგრამ აი ეს მომენტი რომ თითქოს ზვიადი ავრცელებს ამას, რომ აი ილია ჭავჭავაძის საზოგადოებაში არიან აგენტები, რომ მან თითქოს ამით დაშალა ილია ჭავჭავაძის საზოგადოება, ნუ დაშალა რაც გულისხმობენ, რომ გია ჭანტურია და თორსტები ვანო ხუხუნაიშვილი გამოვიდნენ ილია ჭავჭავაძის საზოგადოებიდან. ნუ თავიდან ხო ესე ჩამოაყალიბეს ილია ჭავჭავაძის საზოგადოება 1987 წელს, ეს იყო შემოდგომაზე, რომ იქ არ მოიწვიეს ზვიადი გამსახურდია. თან არ მოიწვია თამარმა დემონსტრაციულად. ეს დემონსტრაციული აქტი იყო. დემონსტრატიულად გააკეთა. მან განაცხადა, რომ ზვიად გამსახურდია მოინანიაო, იგი გატეხა საბჭოთა ხელისუფლებამ, ისე იგივე გაიმეორა. და ამიტომ მას არ აქვს მორალური უფლება, რომ იყოს ილია ჭავჭავაძის საზოგადოებაში. მოიწვია მერაპკოსტავა. მერაპკოსტავას ახლა ბუნებრივია აინტერესებდა ამ ორი გათიშული ფრთის რაღაცნაირად გაერთიანება და ის ამბობდა, რომ მე ორი ივანი ვიქნები და ამით ჩემი ფაქტორით გავაერთიანებ ამ ეროვნული მოძრაობის ფრთებს და ღირსების სასამართლო მერაბი იმიტომ არ დაესწრო, რომ ან თქვა, აქ არაფერი არ გაირკვევა, იქნება ორმხრივი შეურაცხყოფები, ჩვენ ვართ ტემპერამენტიანი ხალხი და არაფერც არ გაირკვევა. ზვიადმა რატო არ დაუჯერა თქვენი აზრით? აქ ხო მერაბი პრინციპში მართალს ამბობს, რომ მასე არაფერი არ გაირკვევა. არა ხო, მაგრამ ნუ რა ვიცი, ზვიადს მაინც უნდოდა ეთქვა, რომ მე არ მithkwams, რომ ეს კაცი არის კაგების აგენტი. არ მithkwams. მართლა არ უთქვამს. ამის მართალი იყო. ხო, არა, მე მაინც იცით რამეჩვენება ამ ვიდეოს რო უყურებ, რომ მხოლოდ იმას არ ეხება ეს კამათი, რაზეც საქმეს ესაუბრობენ. იმას ეხება, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ. ხო და აი ეგ რო უფრო აი უფრო გასაგებად რო დავინახო, ეგეთი რა დამოკიდებულება არსებობს, როდესაც აი თითქოს რაღაცა ამბავზე რო შენ ამაზე ეს თქვი თუ არა? საქმე კი არ ირკვევა, პირიქით კიდე უფრო მეტად თულდება და საბოლოო ჯამში ეს იწერება კიდეც და ეს აღმოჩნდება კომუნისტების ხელში. ხო, ეს ორი ოპერატორი იღებდა და როგორ იყო იცით, ერთ-ერთი მათგანი ბატონმა გოგა ხაინდრავამ მოიყვანა და მე ვფიქრობ, რომ ორივე ოპერატორი იყო ერთი წყაროდან და რატომ იყო იცით, რომ ის ერთი ოპერატორი აუცილებლად გადააბრალებდა მეორე ოპერატორს, რომ ეს იმან გაიტანა, იმიტომ რომ ბოლოს ერთ-ერთი მათგანი
გაიქცა პრაქტიკულად. Როგორც კი დაასრულა გადაღება, გაიქცა, მოკურცხლა და მას ელოდებოდა მანქანა, ჩახტა და წავიდა. კამერიანად? დიახ, დიახ, კამერიანად. ეს მიქვიყავი და ძალიან კარგად მახსოვს. ვესწრებოდი ამ ღირსების სასამართლოს. Მაგრამ ღირსების სასამართლოს ამოცანა, ხო, ეს იყო სწორედ აი იმ დისიდენტობის დროინდელი, ხო, რა თქმა უნდა, დამაზიანებელიც იყო ეს. დისიდენტობის დროინდელი ამბების ამოქექვა საბოლოო ჯამში იყო დამაზიანებელი. Და გამოჩნდა და გია ჭანტურიასაც თუ გახსოვთ, ბოლოს უმყუნა ნერვებმა, ხო, გახსოვთ აი რაღაც გაგიხრიტავ შუბსო და რაღაცა რო უთხრა. Რატომ? იმიტომ რომ ისი მან დაინახა რომ პრაქტიკულად ეს ადამიანები აქ მოსულები არიან მხოლოდ ერთი მიზნით რომ ზვიად გამსახურდიას დისკრედიტაცია მოახდინონ რაღაცნაირად და ხა ზვიადაც ნოქს გარკვეულ მომენტში შევა ნერვებმა უმტყუნა ცხადია და ხმას აუწია ხო და ეს ხმის აწევა საერთოდ არ არის მომგებიანი. მომგებიანი იყო ის პოზიცია როგორც თავი ეჭირა ზურაბ ჭავჭავაძეს და თამარს ხო თუმცა თამარმაც საკმაოდ შეურაცხყოფელი რაღაცები თქვა მე მახსოვს იქ თქვა და ზუსტად საერთოდ არც ქონია ამაზე არანაირი რეაგირება. რაღაცა მსგავსი ნათქვამი აქვს მას იქ ადგილზე. მაგრამ თავი კიდევ ის იყო რომ აი ეს ადამიანი რომლებსაც იცავდა იქ ზუსტად გამსახურდია გამოვიდნენ და ფაქტიურად ხელი დაადეს ზუსტად რომ ან გითხრა ჩვენ რომ თითქოს მან ჯონის აგენტობაზე მათ გარკვეული ინფორმაცია მიაწოდა. Ну, если матлиас არის. Зогда თქვენ თუ იქ ესტრებოდით, აი როცა მორჩა ეს თქვა სასამართლო რაღაცა, როგორი განწყობით დაშორდა ეს ხალხი და რა შედეგი მოყვა ამას? Жер წავიდა აკაკი ბაქრაძე, მე ჯაბა იოსელიანი, რომელიც იქ იჯდა, ადგა და თქვა რომ ანო მოიტანეთო საბუთიო, ან ეს ბრალდებები რა არისო. საბუთი მოიტანეთო, ანუ რეალურად თქვა რომ თუ მაგალითად ამბობთ რომ ამ კაცმა თქვა რომ ჯონი არის აგენტი, არა? სად არის საბუთი რომ თქვა? მე ესე გავიგე ეს, მაგრამ მე თემურ ქორიძემ ხმამაღლა იკითხა ეს კაცი ვინ არისო და მას აუხსნეს რომ ეს კაცი არის ჯაბა იოსელიანი, მაგრამ თვითონ ჯაბას არ მოეწონა ეს შეკითხვა და ისიც წავიდა, მანაც დატოვა ეს შეკრება. Და საბოლოო ჯამში დაშლა მოხდა საკმაოდ ცუდ განწყობაზე და ცუდ ნოტაზე, ანუ ის უფსკრული რომელიც არსებობდა ფაქტიურად დარჩა. Ну, а вроде როგორ უნდა შემოხუთარიყო შეთანხმება, იმიტომ რომ ხა ზვიადი ხო მათ ეუბნებოდა რომ მე თქვენზე არ ვამბობ, რომ თქვენ კაგების აგენტები ხართ. Ара, ისინი პასუხობდნენ. Гинда თუ არა ამბობ. მიხვდით რაზეა? ეს სხვათა შორის არსად არ დაწერილა, რომ ამაზე იყო რეალურად ეს ვიცი. თუმცა რაც მე და მასთაბეჭდაც რჩება ამ ვიდეოზე არის ის, რომ არც ზვიადი და ჭატურია ზვიადის ხარეზე ამ შემთხვევაში ეს მხარე არ არის შე ანუ შერიცარიგებლად მისული არ არის. ესმით აი რაღაც თვალსაზრისით თითქოს იმდენად დაძაბულია გარემო რომ ეგ მაგაში ეს ხალხი რაღაცა სხვისთვის არის იქ მაგაში გეთახმებით იმ გაგებით რომ ცოტა ძნელი იყო ეს ამბავი შერიგება ხა მათ ხომ იცოდნენ მხარე მიწოდა ის მხარე მეორე მხარემ ანუ მოდი დავარქვათ პირობითად მოსარჩლე და უპასუხე მხარე ხო მოსარჩლე მხარე არის ზვიადი და თქვა გია ჭანტურია და ხვები და მოპასუხე მხარე არის ჩხეიძე ჭავჭავაძე და ჯონი არა აი ესენი მათ იცოდნენ რომ ეს მოპასუხე მხარე აგრძელებს დისკრედიტაციას, ხო? აგრძელებს დისკრედიტაციას და რეალურად განაპირობებს იმას, რომ ეროვნული მოძრაობა რჩება გახლეჩილი. ისინი ამბობენ, რომ ზუსტად გამსახურდიას უფლება არ აქვს იყოს ეროვნული მოძრაობაში. Ну, ლიდერობაზე საერთოდ ლაპარაკი ზედმეტია. მე ისიც მახსოვს, რომ მაგალითად ერთად რო წავიდნენ ზვიადი და მერაბი ქუთაისში და მეც ვახდი მათ და კიდევ გვახდა დაახლოებით ერთი 10-მდე ადამიანი, სხვათა შორის არსებობს ფოტოც. გელაჩი გადაღებული მოვიდა თამარ ჩხეიძე თბილისის ცენტრალი რო ქვია დღეს რკინიგზის სადგურში და ასე ვთქვათ საკმაოდ ექსპრესიულად და ნერვიულად ან იჭუბა იქ ადგილზე და მე რა პოსტავას უთხრა რომ თქვენო ამ ადამიანს სალამსაც არ უნდა აძლევდეთო არათუ მასთან ერთად მიდიოდეთ სადღაც აი ასე აყენებდნენ ეს ადამიანების საკითხს და იმიტომ ეს რა თქმა უნდა ძალიან ამძიმებდა სიტუაციას. მე მაგალითად ასეთი რამ მახსოვს, ხო მე დიდი ქორწილი არ გადამიხდია, როდესაც დავქორწინდი ჩემს მეუღლეზე.
იქ ზვიადი და მერაბი მოვიდნენ, ცოტა დააგვიანეს და მერაბ კოსტავა იყო თამადა იქ. ირაკლი წერეთელი იყო ჩემი მეჯვარე. Da, ახსოვს ირაკლი წერეთელმა თქვა ასეთი სადილზელო რომ არიანო ადამიანებიო, მიმართა ზვიადს და მერაბს, რომლებიც თქვენ შორისო ცდილობენ რომ გარკვეული კონფლიქტი და დაპირისპირება მოხდესო. მერაბმა უთხრა, კარგი ხა ირაკლი გეყოფაო, ესე უთხრა. Და საოცრად გაცხარდა ირაკლი წერეთელი, როგორო მეო სიმართლეს ვამბობო და შენ მე მაჩუმებო? ეს რატომ მაიძულებ რომ გავჩუმდეო ესე? აი ესე რაღაცაც მახსოვს და თქვა ჯორის სიტუაცია იმ დაიძაბა და ზედმა განმუხტა მაშინ ეს სიტუაცია. ხეთ როგორი რაღაცაა რო რა იგულისხმა ირაკლი წერეთელმა ძლიერ იმსახვედრია ამ იმის მერე როგორ გრძელდება ცხოვრება ღირსების სასამართლოს მერე ვთქვათ აი მე მალევე ეს იდება საჯაროდ ხალხი ამასთან დაკავშირებით საჯაროდ იდება ეს უფრო ინტერნეტის ნუ განვითარების ეპოქაში მაშინ ეს არა ტელევიზორში და რო გაუშვეს იყო ტელევიზორშიც რა თქმა უნდა ილია ჭავჭავაძის სურათზე ფიქსირდება კამერა ეს ხდება ყველაფერი აკაკი გაწერელია დიდი ქართველი მოვაწის და დიდი ქართველი ლიტერატორის და კრიტიკოსის სახლში, ბინაზე, კერძო ბინაზეა ეს ღირსების სასამართლო. და რა თქმა უნდა, ახლა ხალხმა მაინდამაინც ვერაფერი ვერ გაიგო დიდად, რა რაზე არის ეს. ახლა მარტო ამ კადრებს რო უყურებ, ვერ მიხვდები რაზეა აქ საუბარი. მე შევეცადე შეძლების და გვარად გამეშიფრა რაზე არის, აქ და წინ რა უძღოდა. ეს ყველაფერი თუ არ იცი, ძალიან გაგიჭირდება, ვერ გაიგებ რა ხდება, რა ხდება აქ, რატომ უყირიან ერთმანეთს, რატომ არის აქ დადანაშაულებები, სიმბლში ეს ხდება. Da, შემდეგ როგორ გრძელდება ურთიერთობა, იმიტომ რომ იქ ყოფი ხალხი, რომელიც ერთ მხარეზე არიან, მე თანდათან სხვადასხვა მხარეზე დგებიან, მაგალითად ჭანტორია და გამსახურდია თუნდაც. მე უკვე რა თქმა უნდა სიტუაცია შეიცვალა მე. Da, თვითონ აი ამ ღირსების სასამართლოს მე პირობითად ამ თუნდაც ამ საკითხის მოგვარება რანაირად ხდება, თუ ხდება საერთოდ და კოსტავა რას ამბობს მას შემდეგ, რაც ეს ამბავი ისეთ არდება როგორც ამბობს. მერაბი იყო ყოველთვის ერთ პოზიციაზე, რომ უნდა მოახერხოთ, აი მე უკანასკნელად სიკვდილამდე დაახლოებით ორი დღით ადრე ვესაუბრე, ჩვენ მთელი რუსთაველი ავიარეთ, ჩავიარეთ, ზეერნობით თან საუბრობდით. მან მითხრა, აუცილებლად ეს ორი ფრთა უნდა გაერთიანდეს. მე ამას შევალიე ძალიან მთელი ჩემი ენერგია, მაგრამ ძალიან რთულია. ანუ მე ვცდილობ, რომ ეს ორი მხარე ერთმანეთთან დავაკავშიროს. ზვიადისთვისაც სრულიად მისაღები იყო მერაბის ეს პოზიცია სხვათა შორის. მე არ ვიტყვი, რომ ის რამე სხვა ან აკრიტიკებდა, ან გმობდა ამ პოზიციას. Ну, ახლა ზოგადად შეიძლება ეთქვა მერაბისთვის, რომ მერაბ, იცი, შეიძლება აქედან არაფერი არ გამოვიდეს, მათ არ უნდათ. მე კი მინდა, მაგრამ მათ არ უნდათ. ანუ მათთვის უფრო მიუღებელი, ზვიადისთვის არ იყვნენ ისინი ისე მიუღებელი, როგორც მათთვის იყო ზვიადი მიუღებელი. აი ეს არის ტრაგედია. და მე რა განაპირობებდა ამ უღებლობას თქვენი აზრით? ძალიან რთული საკითხია, ალბათ კონკურენცია. ისინი არ იყვნენ გაზრდილები, ისინი თავიანთ ეგოზე ამაღლებულები არ იყვნენ და ზვიადი და მერაბი ეს ის ადამიანები იყვნენ, რომლებიც თავიანთ ეგოზე მაღლა იყვნენ. მართლა მაღლა იყვნენ. და ესენი ახალგაზრდები იყვნენ, ციფიცხე ჭირდათ. მართალია არიან ისეთი ადამიანები, რომლებმაც იმის მერე კიდე 30 წელი ცხოვრეს და მაინც ვერაფერი ვერ ისწავლეს. იგივეს იმეორებენ დღესაც, მაგრამ ნუ რა სიძამ ცხოვრება. 9 აპრილის კონტექსტი მაინტერესებს. 9 აპრილის კონტექსტი რა იყო? დაიწყო ყველაფერი აფხაზეთით. თორე ლიხტში შედგა ყრილობა, სადაც აფხაზებმა მოითხოვეს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის აღდგენა, რომელიც თითქოს არსებობდა. ეს ეფექტ ეფემერული წარმონაქმნი იყო, რომელიც არც რესპუბლიკა იყო და არც საქართველოს ავტონომიური რესპუბლიკა, რაღაცა შუაში იყო. Ну, ამის აღდგენა მოითხოვეს. ამას მოყვა ცხადია რეაქცია თბილისში, უნივერსიტეტის საერთო დარბაზში შედგა დიდი ასე ვთქვათ, შეკრება. თქვათ შორის იმ შეკრებას მუხრან მაჭავარიანიც ესწრებოდა ზვიადი, მერაბი. მანამდე ზვიად გამსახურდიას დაბადების დღე აღენიშნა უნივერსიტეტის საერთო დარბაზში. ეს ვირამ არ ყოფილა, ისტორიას არ ახსოვს. იმიტომ რომ ვინ გაუშვებდა ამას უნივერსიტეტში, ხო? პირველად ფაქტიურად ზვიადის ცხოვრებაში მისი დაბადების დღე აღენიშნა უნივერსიტეტის საერთო დარბაზში. ამ დღის წინ ეს იყო უკვე 4-ში, 31 მარტს აღენიშნა და 4-ში ეს შეკრება შედგა.
Riedma, când asta troșa muhran maciavari, asta utraro, ce n-a când am dat David Zrit, stadion ze ceavide, s-a dat midinare, pe urtiz maci, da, halhic, am avut anot, nu stau roz. Nu, am aspoela pe stin, nu strebe, da. Atastras, otkum zdar vatskis. Noiembrie bis acția, s-a dat atreul atasubit adamiani i hoceartuli, aseti acția, s-a cartulat, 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 Da, ehla, da, ico, ue, 4 aprilie, acția, s-a dat, Tavidan, Ilija Čavčavadze, Sazogadoevis, categoriuli, Motkhovnit, da, isva, sagitkhiro, davsajot, abkhazi funkcionerebi, romlemats, ai es, provokaciuli, Khrilova, moiciu, smara, nu, zviat, da, merabs, da, Svatašvili, Irakli, Batiašvili, da, Irakli, Tseretelsac, armos, ondat es. Să gătiți așa da pe neba. Îmi dau rămas că dacă cu gândul agat sunt tis arm tianic arabagis garșemo arsebuli conflictis calapotși. Să dați agat etnicuri tapiris pire barom cartfele bii. Țoven abxaze bii dașcăz da. Țoven am drus vam bob de trei zare imperia. Împsis este conflicti găcare bulia imperis. Da graga mă disot. Țoven imperia spre țoft tasa jos vigat abxaze biera. Este gama dis. Amitom Anti-abhazuri, lozungebis, umartebuloba, ce nu-i simtavi tu, ego, schadi, da, suiadis, da, merabis, da, patiașul, da, eretelic, isi nici tilobden, halfis, pis, aiexnat, rom, arastori, arises, lozungi. Dar rodisati, orive, irakli, dabrunda, abhazetidan, șeicvala, lozungebi, abhazeti, moixna, suvragat, ors, samdreși, da, iktarčam, holot, da, mouki de vloba, sakartvelosi, Aravis, Arcet Republicas, Pirdapir, este Hia, Damouki, Arc Baltii, Spiru Republicas, Pirdapir, Damouki, Devlovar, Moutchoviat, Iki, Hvasevesi, plakati, Dzirs, Rusetis, Dampali, Imperia. Aici, plakati, Ramats, Kansa, Kutrebul, Gavizia, Neva, Gamoicuia, Centris. Aici, Sihu, Ziritadi, Contexti. Pan Moutchovna, Struli, Damouki, Devlovis, Sakartos, Damouki, Devlovis, Sakit, Hissamuh, Eneba. Rad Svatašvilis noiembrie acțiile ar opila, noiembrie acțiile ჩვენ მოვითხოვდით რომ საბჭოთა კონსტიტუციიდან არ მოიღონის მუხლი რომელიც რესპუბლიკას აძლევს უფლებას გამოყოფისა და აქ ამჯერად დარჩა საკითხი ჩვენ ვითხოვთ საქართველოს დამოუკიდებლობას. Ну აქ ხა როგორი მომენტი იყო რომ იყო შესაძლებლობა ჯუმბერ პატიაშვილი შეხვედროდა აქციის ლიდერებს და მომხდარ იყო რაღაცნაირი Mola parakeba, ho, magram, jumber patiașuma, ar isurva, es, manam de șeikriba, sahtuat spartiuli activi, sapčata sakartulo sirom, lebmat, faktiurat, moit hoves, sapčata kaushiris ganjaris, šemuhana. Ramdenta, cisini, atshadebdenrom, situația, kasta upe, online controls, practiculat. Aris saptre, misarul, meti, da, meti, mase, bishem, overten, am. Acțiaș, da, amitom, cine mai țoaden centris candrom, mai șoale vinat, samhedro, polițiuri, zala. Da, daicu, ai am tutrina webis, răgază zemzlauri, tutrina webis prena, își coșadă, samhedro, să transportă tutrina webi, nu le vise, ovela, tot metu ci da prena udenda, cad mukavdat, ai es samhedro, polițiuri, șena ertebi. Ai ești cu ochiul aprit, realurat. Mama s-a mucat cu el, rat s-a mucat cu el, am cărgat dicis. Da, am perioadă și ar opi la bucătărit. Picri dăm celul va imazero. Iți nebă rameșe de salut. Iți nebă răgază. Rat ipis discuție bim din are. Ușcă în situ patriarh mas bim marta. Patriarh mas bim marta ra. Ha patriarh mas bim marta rom. Se câte este bodarul la cea. Realuba, aris sahipatuaris, sahipati, anu saptriaris realuri. Rom muhteba tavdasma meetingse da darbeva muhteba realurat kaptkhila khom meetingebi magram itsit rogor iqo vertserti lideri ik tavis tavze amas ver aigebda ar daemurchileboda khalkhi itore situatsia uke indenat iqo shesuli gargo kritikul fazashi rom aravin monatsiletagan arindomebda am stashlas ekha ro tsarmovidginot magalitat kashvetchi gadasla kho ai tkvat patriarkma თქვათ, უთხრა რომ მე გაძლევთ კურთხევას, რომ დაასრულოთ ეს შიმშილობა და გადავიდეთ ქაშვეთში ვილოცოთ. ქაშვეთში დაეტეოდა სადღაც 1000 კაცი, ხო, ეზოიანად. ტაძარში და ეზოში 1000 კაცზე მეტი არ დაეტეოდა. ამასობაში ნახეთ რა მოხდებოდა. ეს შინაგანი ჯარი დაიკავებდა ამათ ადგილს და რეალურად როდესაც დაშლა მოხდებოდა, დარბევა მაინც იქნებოდა.
და სხვათა შორის ბაქოში ეს აჩვენა. ბაქოს დარბევებმა, რომელიც ერთ წელიწადში მოხდა, აჩვენა, რომ ეგრეთ წოდებულ დაშლიურ აქციას საბჭოთა სპეცრაზმელები მისდევდნენ სადარბაზოებში და სადარბაზოებში ხო წავდნენ ადამიანებს. ნახეთ, ანუ მათი ნდობა უბრალოდ არაფერნაირად არ შეიძლება. როდესაც ისინი გეუბნებიან, რომ დაიშალე, ეს შესაძლოა იყოს რაღაც ტაქტიკური მოსაზრებით, რომ დაიშლები შესაძლოა მაგ დროს დაგესხნენ უბრალოდ. ესეც არის. ანუ ცოტა ძნელი სათქმელია რა იქნებოდა იმ შემთხვევაში, თუ კი ხალხი დაიშლება. ხალხი არ დაიშლებოდა, ხალხს აქონდა ეს ფაქტიურად გათავისებული ეს განწყობა ბოლომდე, რომ ჩვენ აქ ვიდგებით. და ვერც ერთი ლიდერი ვერ მოახერხებდა მათ დაშლას. კიდევაც რომ მოეწოდებინა და სხვათაშორის ამისკენ და სხვათაშორის იქ თავრობის სასახლის სვეტებთან შედგა საუბარი საბჭოთა საქართველოს იუსტიციის მინისტრსა და ზვიად გამსახურდიას შორის. იწოდე, უთხრა, აი ამ იუსტიციის, საბჭოთა იუსტიციის წარმომადგენელმა. მაინც დაიშლება ეს აქცია, დაირბება. შენ სახლს ააფეთქებენ და შენს ოჯახს ამოწყვიტავენ და შენც მოკლავენ ბოლოს. აი ესე პირდაპირ უთხრა. შედის პასუხი ასეთი იყო, რომ ვერც ერთი ლიდერი ვერ დაშლის ახლა ამ აქციას. ელემენტარულად დრო უნდა მისცეთ, რომ რამდენიმე დღე რომ თვითონ მონაწილეები მივიდნენ იმ აზრამდე, რომ აჯობებს დაშლა და თუ არ ახართ მზად, რომ მოგს მისცეთ ხალხს ამის დრო, მაშინ ასეთი წინანდებითაც მომოდიხართ, ხო? ანუ იყო მოლაპარაკება სხვა წყაროებითაც. Ну, ცხადია, ხა იქ ადგილზე იყო, იქ სვეტებთან ხდებოდა ეს საუბრები. სხვაჭორის პატრიარქსა და ლიდერებს შორისაც არის ეს საუბარი. მაგრამ გახსოვთ, რას პასუხობენ ლიდერები, რომ ჩვენ ვერავის, ჩვენ არ დაგვემორჩილება ეს ხალხი. და რეალურადაც ასე იყო. რომელიმეს რომ აი ეს ნაბიჯი გადაედგა, ისინი ვთქვათ, გამოცხადდებოდნენ თვითონ მოღალატეებად, რომ მათ გაყიდეს აქცია და აქციის მონაწილეთა უმრავლესობა დარჩებოდა იქ. და ფაქტობრივად მოხდებოდა ეროვნული მოძრაობის გახლეჩა. აი მანდ მოხდებოდა ნამდვილად გახლეჩა და ამას ზვიადი და მერაბი თავიანთ ინტუიციით მიხვდნენ. და მათ ეს არ თქვა და არაც უთოთ. ხაპრის გარდა იმისა, რომ არც დაუჯერებდა მათ არავინ. ეს იქნებოდა წარმოუდგენლობა რა, რომ ამდენი ხანი ხა უცბად გვეუბნები რომ დაიშალეთ, ხო რა? რას ქვია დაიშალეთ? და აი კომუნიკაცია თქვა პატიაშვილთან ან იმ პერიოდის ცეკას ხალხთან არ ყოფილა? რა, მე ვფიქრობ, რომ თუ პატიაშვილი ამნაბის გადადგავდა, შესაძლებელი იქნებოდა მერაბ კოსტავასთან მაინც საუბარი, იმიტომ რომ ისინი მეგობრები იყვნენ ადრევე, მეგობრობდნენ კოსტავა და პატიაშვილი. მეგობრები ფეხბურთს ერთად თამაშობდნენ. ეს მერაბმა გაახსენა არაერთხელ. უთხრა რამდენჯერმე რომ აი გახსოვს ჯუმბერ ფეხბურთს რო თამაშობდით. იცით რა არის, ეს ორი ადამიანი მაინც მონახავდა რა, ხო, საერთოდ ბოლოს და ბოლოსთან, ნუ მერაბი შემდეგ უკვე ჩართავდა სხვა ლიდერებსაც. ნუ შეიძლებოდა იქ რაღაცაზე მოლაპარაკება ვთქვათ იმაზე, რომ აი თქვათ თუნდაც აფხაზეთის საკითხი აი ასე დადგება და არა სხვანაირად, ხო? Ну რაღაცნაირად დაბრუნდებოდა და კი ბატონო, თქვათ ეტყოდა ჯუმბერ პატიაშვილი, რომ ჩვენ დავაყენებთ საქართველოს სუვერენიტეტის საკითხს, ანუ და იმასაც, რომ აღიარებული იქნეს მაგალითად საქართველოს ოკუპაცია 1921 წლის. რაც შემდეგ მაინც მოხდა, ხო? საქართველოს კომპარტიის ცენტრალურმა კომიტეტმა ეს აღიარა. სანამ ჩატარდებოდა პირველი მრავალპარტიული და არასაბჭოური საპარლამენტო არჩევნები, საქართველოს ცეკამ ეს დოკუმენტი გუმბარიც არ ეს შეძლო მიიღო ჯუმბერ პატიაშვილსაც. რატომაც არა. მიიღებდა. და ისინი ცნობდნენ მაგალითად ოკუპაციას. აი ამ ყველაფერზე შეიძლებოდა ეს მოლაპარაკება. მე ვამბობ იმას, რომ მოლაპარაკების სივრცე იყო. მაგრამ ჯუმბერმა არ ინდომა ეს. ჯუმბერ პატიაშვილი არ გამოვიდა. ალბათ ისიც იყო გარკვეული ძევალი, ვიღაც გარკვეული ძალების ძევალი იყო თავადაც. ჩვენ ხარ ვიცით, რას ამბობდა მაგალითად ნიკოლსკი, ხო, ვინც იყო მეორე მდივანი. რას ამბობდნენ სხვები იქ? ან რა ძალები იყვნენ, ხო, რომლებიც ზემოქმედებას ახდენდნენ მათზე? მე გულისხმობ ცენტრიდან. ეს ჩვენ არ ვიცით. ეს ისევ და ისევ აი წაღარო ახსენეთ ჩერჩილისეული გამოთქმა ბულდოგების ბრძოლა ნოხქვეში. ეს ახლაც ასე იყო. ანუ რა ძალები ზემოქმედებენ, რა ძალები მონაწილეობენ, რომელი ფრაქცია რომელ ძალასთან არის დაკავშირებული, ამას ჩვენ ვერ ვიტყოდით. მე მახსოვს მაგალითად ძალიან კარგად
academicosi Saharovis chamusla me mashin mushaobdi აღმოსავლეთ ცოდნეობის ინსტიტუტში, ეს არის გიორგი წაერთლის სახელობის აღმოსავლეთ ცოდნეობის ინსტიტუტი და ეკუთვნის მაშინაც და ახლა საქართველოს მეცნიერებათა აკადემიას, ახლა ილიაონის ეკუთვნის. Და თამაზ გამყრერიძე, ბატონი თამაზი იყო მაშინ დირექტორი და ჩამოვიდა აკადემიკოსი ანდრეი სახაროვი, საბჭოთა პარლამენტის პირველი მოწვევის დეპუტატი. ის ბატონი თამაზის კაბინეტიდან ესაუბრებოდა სამხედროებს, რომ გაერკვია ის ფორმულა, იმ მომწამლელი ნივთიერების ფორმულა, რომელიც გამოიყენებული იქნა იქ, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ ადამიანები იქ დაიღუპნენ ასფიქსიით. ეს იყო ასფიქსია, ანუ გაიგუდნენ. Da, ცემსადენი გაზი, ანუ პოლიციური, აი ის გაზი, რომელსაც პოლიცია ხმარობს მომიტინგეების დასაშლელად, არ იწვევს სიკვდილს ასფიქსიით. Სამხედროები პასუხობდნენ სახაროვს CN და CS. CN და CS არის ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ჩერიომუხას დასახელება სხვანაირად. ქვია CS და CN და CS და CN უცხოეთშიც გამოიყენება პოლიციური ძალების მიერ. Მაგრამ CS და CN ადამიანებს არ კლავს ასფიქსიით. ყველა ადამიანი იქ ადგილზე იქნა, ვთქვათ, აი ამ ასფიქსიის ხერხი გახდა. Სხვათა შორის ანდრეი სახაროვი აპირებდა თვითონ ჩადგომოდა ამ კომისიას. Მე ეს ვიცი, ეს ინფორმაცია ინსაიდერებისგან, რომლებიც ძალიან ახლოს იყვნენ მოსკოვის დისიდენტურ წრეებთან მაშინ და მაშინ მოგეხსენებათ გორბაჩოვი პერესტროიკა იმდენად წინ წავიდა, რომ ძალიან ბევრი დისიდენტი გამოვიდა ციხიდან, გადასახლებიდან ჩამოვიდა და მოსკოვში რაღაცილად აღსდგა ეს დისიდენტური ცხოვრება და ეს გულისხმობ უფლებადამცველებს და აი მან იყო ასეთი მოსაზრება და ალბათ ეს ასე ნამდვილად სიმართლეს შეესაბამებოდა, რომ სახაროვი მოწამლეს. სახაროვი მოწამლეს. Და იგი დაიღუპა 1999 წელს ფაქტიურად შემოდგომაზე და ამის შემდეგ უკვე ამ კომისიას სათავეში ჩაუდგა სუბჩაკი და არა სახაროვი. სახაროვს ჰქონდა გადაწყვეტილი ძალიან სერიოზულად გამოეძია აი ამ მომწამლელი ნივთიერებების ზემოქმედება დარბევისას. იდინგის დარბევისას. 9 აპრილის მერე რა ხდება? პოსტავა გამსახურდია ციხეში ზიან ერთი თვე. Ну, ესენი სადღაც 50 და რაც სulis ზოგადად 9 აპრილს როგორც მოვლენა. ფაქტიურად ეს იყო ის, რომ ის მოძრაობა, რომელიც მარამდე იყო, გადაიქცა უკვე, რომელიც იყო მაინც სტუდენტების და თქვათ ელიტარული წრეების მოძრაობა, გახდა უკვე ასეულ ათასობით ადამიანის ფართოდ განტოტვილ ეროვნულ გამანთავისუფლებელ მოძრაობად. და რა თქმა უნდა, ამ დღემ დაუბრუნა ადამიანებს იმედი, არა, რაღაცნაირი იმედი, რომ საქართველოს დამოუკიდებლობა შორს აღარ არის. პრაქტიკულად ამ დღეს დასრულდა საბჭოთა ხელისუფლება. დასრულდა. ამის შემდეგ საბჭოთა ხელისუფლება იყო ფიქცია, ანუ სულიდურად დაკარგა მონღოლგარი გავლენა და ყველა ბერკეტი შეიძლება ითქვას თანდათან გამოეცალა მას. Am დღიდან დაწყებული ხელიდან გამოეცალა და ეს ყველაფერი გაფორმდა უკვე 1990 წლის 28 ოქტომბრის მრავალპარტიულ და არასაბჭოთა არჩევნებს. ცხადია, ეს კონტექსტიც მაინტერესებს, მაგრამ შუა პერიოდში მერაბ კოსტავა კვდება. Ხო, კვდება მერაბ კოსტავა, უკვე კვდება 9 აპრილიდან დაახლოებით 9 წელიწადში. Და მე მაინტერესებს ასწული, საერთოდ ზოგადად მერაბ კოსტავას პერსონაჟი მინდა წარმოვიდგინოთ, რომელიც რაღაც გადასახლებიდან ჩამოდის, რომელსაც უკავშირდება მის ჩამოსვლას რაღაც თვალსაზრისით აქ გააქტიურება პროცესის და მერე მისი გარდაცვალება. აი მასე რო შემახედოთ, გაგახსენებთ 1991 წლის 31 მარტის რეფერენდუმის დღეს, როდესაც ჩატარდა ეს რეფერენდუმი და საქართველოს მოსახლეობის დიდმა უმრავლესობამ ხმა მისცა საქართველოს დამოუკიდებლობას. იმავე საღამოს წანისის რეზიდენციაში მოეწყო დიდი ბანკეტი, სადაც მონაწილეობა მიიღეს დეპუტატებმა, მინისტრებმა, მთავრობის, საზოგადოებრივების წარმომადგენლებმა, ასევე ემიგრაციის
emigrantul majgupeb matromlebit, chamusulebi, sakartveloshi, rogorc damkvirveblebi, da, es shedga Qanisis rezidentsiashi, sadats tamadobda, tvriad gamsakhurdia da man Merab Kostavas talegzelos shesva. Da man tkva, rom terma zustat, ase vtkvat, amuarchia is adamiani, romelits Udites misia sa strulepta, esi o gamartia nebeli misia, da, esi o ai guli, guli viti, oho, ameronul mozraovis guli, o titko sigi, da, man pakti urat gazira eronul mozraova, rodesac man helia sa ahmarta Merab Kostavas, ai eset qua manda, practiculat meo Talian zime molodine bitvaro. Mi uhedavati mi soroes udidesi gamarjoba, čueni es referendumio. Mi talian zime molodine bi maxues. Kasao cari korogori pesimizmi kakrta mis kamuslashi. Te es peur magnishna. Vint usmenda mas intres. Realurat, šeile bait kvasroma dainaha istrat muhta politis autokatastrofashi. Politis autocatastrofa ru ar qopiliqo shensadzuvaru ragatseebi sva mimartulebit tsasuliqo da itsi rogori qo zvien da Merab ertmen zavsebnen. Anu isini rogori qlen itsit ragats ai ganskhovebuli misia konda titkos tan erti iqo es tan ert sakmes emsakhureboden da ragats ai ganskhovebulat ganskhovebul formatshi mokmedebden. Ai nahet, magalitat, takore bulivar, rogor uhurebden, tuat, subculturi s-ar madgelevi, merapsko, subculturi s-ar madgelevi. Kurdul s-ar madgelevi. Da, da, mat, merapi uhurebden. Ai coer terti eseti, mis care moțoași, mamuca erkoa, mis tu isai merugur submahsos, ai rogor uhurebden, ai merapi saubrobda, as ședzlo, tuat, vel, tuat, pirveli saubonis, israel și vigața se esmina, matskoristis. Mistuis ai am cațistuis. Misi titeulis sitva. Este o absoluturi gagerebuli, scorebiseuri, ceșmarite bebit, camustile bita cristianului. Aia se ugurat. Ma tu guardat, merabi, tu sviet spati, tu semnin, tu sa misi ieși nota. Timtor, rar, rar, rogori momenti, ego, e citro, merabis emoțiuroba, matis upro, kadam debi, ego, da upro, kasagebi, ego, sviatis academizmi, tota civi, ego, matis. Mă obrat, este erti magaliti mogihuane. Torn, șeizleba, fat, cava analizot, schvada schva sociologi, schvada schva sociologi, urci, urci, rogori, hoes. Fat, rogor, htebo, da, recepția, amadamia nebisaho, ma gramisini, ertati, une dauzlevel, mi da, scoret, aia mas mihtam teri. Zviad, rogor, picrob, dar oes, ubedurșem, tvoa, e cotun, cleluba. Argamurit schauda art arapers, magramicit, ramdentat, arčat arebula expertiza, arčat arebula seriozul gamodzieba, arčat dacă au șirșit, rogur chat ardeboda, amis seriozul gamodzieba, arad, amitom, arapers, arambobda, nu este plidarom, facturat, mokko e test marge în așa idle, pait, ca să ai, asta m-a aplăbit, aia se ucure, da, am ambaus, rom, erom, limozdrauba, gadzire, samiti. Matvins, nu. Rogorc mohta. Tu esi horat, ma odam kuleloba, da tu esi ho teroristuli akti, mașin matvinces, čaidina. Nu, rad, ma onda, zalien, se tkvat, sa hšpotebuli, oi, mis gamocrom, Merab Kostavas arundo daik. Asta, nu, armo eșnen, vidri arca iguanes. Aia, e, tira mecut cu apsmas. Da, ari host ori istrom tațvis gareșe, tațvis gareșe, gada adgil de buda. Es ari host ori. Da, gaxot, cuen, im situași romelic tkva, merabit gardațoale bis dres, sam glovia ro situași, man, asta tiram tkva, șen magla ideki, ovelgar șișse, Vepuhi țari, șen țar șehudi, cuiani o vepuhi, sau este nobili aluzia, halhur lex de tugah sot, mohmi sada vepuhi lex, art șen șehudi vepuhi cuiani. Ano vepuhi am șen tkoșe sari si saptri romelic modis, saptri takav șirizgan, da misi, spet sam sahure biscan.
მაგრამ არ ჩვენ შეხვდივე ფსჭვიანი. Რაშეც ვალოთ ხოლმე. ანუ სადღაც მიანიშნებს, იგიცით აი ხა მომივიდა ზუსტად ეხლა თავში აზრად, რომ ის ამ სიტყვაშიც მიანიშნებს, რომ ეს შესაძლოა ტერორისტული აქტი იყოს. Რაშეც ვალოთ ხოლმე აზრით კოსტავას გამსახული გარდაცვალება. Შეცვალა ალბათ ის, რომ ტერი უფრო სულად თამამად წამოვიდა იერიშზე. Მან ბევრი ადამიანი გადაიბირა, ის ადამიანები, რომლებიც მერაბ კოსტავას ავტორიტეტის გამო მაინც თავს იკავებდნენ, ისინი გადავიდნენ უკვე მოწინააღმდეგეთა ბანაკში და რა თქმა უნდა ახლა ზუსტად გაუჭირდა მათთან პირდაპირი საუბარი. იცით როგორ არის? Ну, ახლა ზოგი, თქვათ, მისი გამონარქვამი შეიძლება უფრო რბილი რომ ყოფილიყო, შეიძლება, აი მაგალითად იგივე, თქვათ, ინტელიგენციის ცარკულ წარმომადგენლებზე, ხო, ეს ადამიანები ახლა უნებრივია ისეთნაირად მოიქცნენ, რომ ზოგჯერ თქვათ, ნორმალური შთაბეჭდილებას არ ტოვებდნენ, მე მახსოვს. Მაგრამ მათ უბრალოდ შეეშინდათ რაღაცა, ნუ ჯერ ერთი მათ ჰქონდათ ბიოგრაფიული ბმა მოსკოვთან, ხო? მათ ჰქონდათ თავისი რაღაცა განრიგი, ამ დალაგებული ჰქონდათ ურთიერთობა ცენტრალურ კომიტეტთან. მათთვის ახლა ეს დისიდენტები უნებრივია უცხო ელემენტები იყვნენ. მაგრამ როდესაც უკვე ზიათი მარტო დარჩა, ხო, რაღაცნაირად მათთვის ეს მისი თქვათ გამონათქვამები მიწევდა მათში რაღაც პანიკურ შიშს. პანიკურში სიტყვდა და ისინი უფრო მეტ და მეტ შეცდომებს ჩადიოდნენ ამის გამო. შეიძლება ზუსტად რომ უფრო დიპლომატიური ყოფილიყო, შესაძლოა ეს ადამიანებიც უფრო მოზომილები ყოფილიყო. და მანამდე რა ურთიერთობა ჰქონდა? ეს ახლა მე რასაც გიყვებით, ეს ჰიპოთეზაა. მე ზუსტად დარწმუნებული არა ვარ რა იქნებოდა. მანამდეც იყო ახლა კარგი ურთიერთობები ბუნებრივია, იყო მცდელობები იგივე ზუსტად გამსახურდიას ფრიდან, რომ ეს ადამიანები რაღაცნაირად ჩაერთო, აი მაგალითად მოლაპარაკებები 28 ოქტომბრის არჩევნების წინ, ხო? მან თხოვა გარკვეულ კატეგორიის ადამიანებს, რომ დაეკავებინათ თანამდებობები. მაგალითად, მან თავის ბავშვობის სიყმის მეგობარს გურამ დოჩანაშვილს თხოვა კულტურის მინისტრობა უარი უთხრა. გენერალ ლერი აბაშიძეს თხოვა, რომ დაეკავებინა სამხედრო მინისტრის, ასე ვთქვათ, სამხედრო საქმეები, აიღო ხელში. უარი უთხრა ლერი აბაშიძემ. ბატონ თამაზ გამყრელიძეს უთხრა, შესთავაზა უნივერსიტეტის რექტორობა, უარი თქვა თამაზ გამყრელიძემ. ამბობენ, რომ ანტიკო თორდიასაც შესთავაზა გარკვეული პოსტი, ნუ მანაც უარი განაცხადა. უარი განაცხადა ბატონმა ბაკურმაც, რომელიც 24 საათი იყო პრემიერი, მაგრამ ზეწოლას ვერ გაუძლო. Ну, როგორი მომენტია, იცით, ჩემი აზრით, ამ ადამიანებს მაინც სადღაც არ ეგონათ, რომ საბჭოთა კავშირი ასე მალე დაიშლება. მათ ეგონათ, რომ საბჭოთა კავშირი მოიგრებს ძალებს და მოხდება დიდი რევანში. Და ალბათ ამიტომ უთხრეს მას უარი. მაგრამ, ну, იყვნენ რა თქმა უნდა ისეთი ადამიანებიც, რომლებიც ამ ეროვნულ მოძრაობას თვლიდნენ ნაციონალ-ბოლშევიკურ მოძრაობად, ბოლშევიზმს უწოდებდნენ ამას. Ну, ეს ადამიანები ახლა ზიზღით გამსჭვალულები იყვნენ და მათთან საუბარიც არისო ასე ადვილი, რა თქმა უნდა, მაგრამ ну, შეიძლებოდა მათთანაც რაღაცა გარკვეული მუშაობა უნდა წარმართულიყო და სამწუხაროდ ბევრი არისო ისეთი ადამიანი ფრიადის კარშემო, რომლებიც ამ სამუშაოს გასწევდნენ და მერაბი ამ გასწევდა ამ სამუშაოს ნამდვილად და ალბათ შეძლებდა ამ ადამიანების დამშვიდებას და მტერი ვერ გამოიყენებდა მათ. თქვენ გასულთ ხისიგავი. ხე რამ მოჭრა? რა თქმა უნდა ნაჯახმა მოჭრა, ხო? ხო, ნაჯახი რაღაცა ისეთი მასალისგან არის გაკეთებული, რაც ხესთან კავშირში არ არის, ხო? ეს რკინაა. მაგრამ რკინა რაზეა წამოცმული? იმ ტოტზეა წამოცმული, რომელიც მანამდე მოჭრეს, ხო, ამ ხეს და დაამზადეს ტარი. ასეა. წამოაცვეს ნაჯახი და აი ამ სწორედ ტარით, ამ ტარის გამოყენებით და რკინის პირით მოჭრეს ეს ხე. აი ამაშია საქმე, რომ ტერი ისევ ჩვენს ხალხს იყენებს, რათა ჩვენი წმინდა ხე მოჭრეს. 90 წლის კონტექსტი მაინტერესებს, იმიტომ რომ ეს ფაქტურად საარჩევნო წელია. 90 წლის კონტექსტი, ეს იყო ორი გზა. აი ძალიან მარტივად გეტყვით, ორი გზა იყო. ერთი გზა ეს იყო კონგრესი. და კონგრესი რას გულისხმობდა? ეს არისო ევროპული გზა. არანაირად არისო. ეს გულისხმობდა
ragața în Samhret Africa și Samhret Africa și regiuni și o SWAPO, este organizația. Zic, a rasism este în amde, nu m-ar tulio, ca muat schades, este ara formalul organul. Da, analogiuri condat palestinele, se eronul sapcio, e sunt, da, s-a făcut și apcean turia, s-a fost sondares. Palestinele, te eronul sapcio. Nu m-a tunda și ec, m-a taseti gaertia nevarom, el zic neboda, calke, dar ce ulic neboda, a fost garbo uli legitimația, ec neboda, e mitro, e sini arceone, ara formalul arceone, și atarebne. Tani sini abobdero. Modi, e comunistul, e helisul, e darces, e hos. Am atât avut anti arceone, e chataron, dar ați sunat ismiigon. Mă rog, ce-ți dogger, ramdeni, ta ce-n martle vi viknevit, ho, ce-n viknevit, martalta, gaertia neva. Tavșiți am o art altcom. Ce-n martle vi vart, ho? Da, store biwart, eronule biwart, isinic nebi am tuanebi, ara eronule bi, mă rog, tavșiți am o art alt. Hoacioris, baton, nu, dar nataze picrob da, bat, nu, picrob da, roic, upro, ic mie, omonazile, da, store dați picrob da, hoacioris, rom. Ara formalur, organizația și opna, ai aset ara formalur, congres și opna, zjobie, iso, oficialur, stuvați arce, sa anon de blor, gano și hoho. Dar, ne privia, dat geboda, sa git hirot, cum e vina, han, polos da bos, rar legitimația. Zviadma, da, e na sa git hias. Rom, modi. Arciz guinda, comunisturi, anon de blobit, arceuli, ceule brivi, comunisturi, uzena umaglesi sabjo umaglesi sabjo erkva da arts es ernuli kongresi ara me chven komunistur khelisuflebaze movaxtinot zetsola rata mat shetsvalon kanondebloba jer miigon sakartvelos okupatsiis akti shemdeg shetsvalon kanondebloba da shemovides struliat akhali tipis archenebi ara sabjouri mraval partiuli archenebi da is unda qopiliqo ertpartiul sapudzvelze kho khochis baltiis piretchi tsis sakhalkho frontebi ertpartiul sapudzvelze airch is ar qopila mraval partiuli archenebi sakartvelshi iqo pirveli precedenti faktiurat 1990 chlis 28 oktobers rotsats parlamenti airch archeuli ikna mraval partiuli kanon saarcheno kanonis sapudzvelze Da, ai ak guaks upe is parlamenti, romelis khoacho shereuli sistema ikidan modis, da, shereuli sistema, mi mgon jer kidob zalashia. Anu 2024 tslamdi zalashia. 2024 tsels tu chveni parlamenti normaluri svlit mivida, bunebrivat akhal archenebamdi ik upe agar ikneba, me rogorc vitsi. Mar manamde tu mokhta adamdel ikneba iso shereuli. Anu es aris is kanoni, romelis miqebuli ikna Guali Magidista, mașinile comunistul, Helisuple Vasoris, Mola Parakevis, Sedega. Guali Magidis Garda, Ikmonacile Odenki, Deo, Schada Schwa, Expertebi, Pulismo, Dasis organizația, Kiko, Vahta, Kmaladze, Reus, Šavišu, Ilda Schwebi, Ho, Seni, Bevic. Kvalificiuri juristi, Avi Unenda, Čartule, Avi Unen, Am, Mola Parakevis, proces și da. Ai am și de gat mi vire ce-n ai situația romelic cu axu cu am bravo partiului arasap ceuri arce un revis și de gat. Am pirvelim bravo partiului. Da, e sarul să zic, am sa urde cu igeps arce un revis, da, pacto privat, teva pirveli piri, pe canaș. De asta, congres mea sam cuharo taica, va destrucțiuli poziția. Iraklis e retelis, cu atașoris, harica, webdam poziția, sman, ram din nimic, a cheta, ganz, ha de barom, es, Tapiris pire varunda mohtes, unda ihos, ula parakeba, ta moi dzulesi, mese mahsos, talian pe urma im congresi, mas practicat, poni salam sa țara zleu din da sertu, dar adam e natar fliden. Ta amaut, amaut. Pe microprom, misi poziția, cu elaze, storida, jamteli, mașinic. Ta is mom, mola parakeba, bis mom hrețico. Ta, mehmaxos, șimșilubac, gigamuac, adaman. Am morces, șetkles, da, perispireba. Ta, schoame, arunar, meguleba, romelic, akamde, mi vida. Meguleba, ima, da, mi-a nevis, stridan, romlevic, arceul, liknen, mașindel, congres. Mai ziceam, mă interesează, să zic, am să curde, mi-a spirulit pe irihteba. Ra politicului ganzrahuit modisis prezidentat. Ra aris misim tavari vizani. Ra aris misi azrit sakartvelos sulieri misia. Modit este tu cat. Pirveli mizani aris is rat am cignis sataurshivi aris
Camut Anglie Saris, Samșublosada, Eri Sahamțipostis, Eri Sahamțipo, ce n-ar conda? Samșublo conda. Eri Sahamțipo conda, atunci când data asta, stramet, o să dai atât lepsi, șem de conda, ragat salpeul, nișanim, tot, este Republica, ți-am mai spirobiti, ragat suverenitatea, ți-am dat reveli, hop, irobiti, zalian, zalian, șez gudulis, ce e lebait cu astro. Nulovanta nahlus, hopi, suverenitatea, da? Și unde cu voi guac s-a tras, otmus dati, zis, o zdaro octombrie, dar e spada peri, da, guir guindeba, referendumit, da, da, guir guindeba, da, mu guida globis, actis mirevit, achedan, teba, por mireba, eri sa hamci posianu, israț aris, inglisuri neișeni, franguli nasion, anu, ahali, cartuli, canahlebuli, cartuli sa hamci po, suverenitetis, cone. Ახლა აქ როგორი იდეა იყო ჩადებული, როდესაც ვიადი ამბობდა რომ საქართველოს არის ქართველების ქვეყანა, ის არცერთ შემთხვევაში არ გულისხმობდა რომ ეს მხოლოდ ქართველების ქვეყანა, ეს აწყობდათ რუსებს და ისინი სწორედ აი ამაზე აგებდნენ ანტიპიარს, რომ აი მან თქვა რომ საქართველოსში მხოლოდ ქართველები და ცხოვრობდნენ, სხვა ყველა უნდა გავყაროთ არა, აი ასე ამბობდნენ ისინი. ეს არის სწორედ შეგნებული ფალსიფიკაცია, დეზინფორმაცია და სიყალბე. Ar ასეთი რამ მას არ არც უგულისხმია, ის გულისხმობდა ასეთ რამეს, რომ ქართველი ერი, როგორც დაახლოებით ესპანეთის კონსტიტუციაშია, რომ ესპანელი ერი არსებს ესპანურ, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს და ყველა არაესპანელის მიმართ არის სოლიდარობის პრინციპიდან გამომდინარე. Ისინი ჩართულები იქნებიან იმ დიდ საკრებულოში, რომელსაც ჰქვია ესპანეთი, ხო? Ასევე ზუსტად საქართველოშიც ქართველი ერი არსებს სახელმწიფოს და ყველა, ვინც თავს არ თვლის ეთნიკურ ქართულად, ისინი ჩართულნი იქნებიან სოლიდარობის პრინციპიდან გამომდინარე ქართულ ახალ ქართულ სახელმწიფოში. Ყველა მიიღებს მოქალაქეობას, თქვენაბად ნანახი გაქვთ მოქალაქეობის კანონი. Ყველა მიიღებს მოქალაქეობას, სხვათაშორის არც იმას თხოვდნენ ara ქართველებს რომ გინდა თუ არა ისწავლე ქართული ენა. Ეს სხვათაშორის ბალტიისპირეთში სულ სხვანაირად იდგა ეს საკითხი. Იქ თხოვდნენ რომ თუ გინდა მიიღო ლიტვის, ლატვის ან ესტონეთის მოქალაქეობა, კეთილი ინებე და დაეუფლე სახელმწიფო ენას. Აქ ასეთი რამ არ ყოფილა. Ყველა იღებდა, ყველა იყო თანასწორი, ფაქტობრივად გათანასწორებული იყო ყველა. Da, არც არავის ესე თქვათ თხოვდნენ რომ ეხლა ისტორია ჩაგვაბარე, ეხლა საქართველოს ისტორია დაიზეპირე და ასე შემდეგ. Არა. Საკმარისი იყო რომ ადამიანის ეცნო საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, მისი კანონები, კონსტიტუცია და მორჩა. მეტი რა? მეტი რა უნდა იყოს საჭირო? Მაგალითად როგორი როგორ წარმოედგინა ქვეყნის ეკონომიკის განვითარება? Როგორ წარმოედგინა ქვეყნის სასამართლო პირობითად? Როგორ წარმოედგინა მართლმსაჯულების სისტემა? Ამაზე რა ცოდნა არსებობდა ამ პერიოდში? Ძალიან ბევრი ცოდნა არის ამაზე, ძალიან კონკრეტული, ესე ვთქვათ, აი მაგალითად ძალიან კარგმა და მართლაც კვალიფიცირებულმა მოსამართლემ სამწუხაროდ, ნუ მე პირადად გულიმწდება, გუგული დევდარიანმა უარი განაცხადა მაშინ აიღო თავის თავზე ასე ვთქვათ, სასამართლოს თავმჯდომარეობა. Აქაც როგორც ჩანს ის ფაქტორები იყო, ზეწოლა იყო დიდი, რა ადამიანებს ზეწოლას ახდენდნენ. Მაშინ ცდილობდნენ, რომ ადამიანები დაერწმუნებინათ იმაში, რომ არ უნდა ით ანამშრომლოთ სვიადი გამსახურდიას ხელისუფლებასთან. Ნუ დასანანია ძალიან ეს მართლაც დიდი სპეციალისტი იყო ეს კაცი, დიდი იურისტი იყო. Როგორ არის იცით, სასამართლოს გათავისუფლება დაიწყო ზვიად გამსახურდიას ხელისუფლების დროს და სხვათაშორის, როდესაც იქ ეროვნული დემოკრატიული პარტიის დაკავებულ ლიდერებს სასამართლომ თავისი დრო ფაქტიურად გამოუტანა განთავისუფლების განაჩენი, ესეც ამის დასტური იყო. Იმ განთავისუფლა სასამართლომ, ჩვეულებრივად განთავისუფლა. Არავინ სასამართლოში არ დარეკვას ან რაღაცა ბერკეტებით მას ზემოქმედებას ამდენად არ იკადრებთ. თავისუფალი სასამართლო, როგორც მესამე, ასე ვთქვათ, ხელისუფლების დანაწილების მესამე რგოლი, ეს იყო როგორც ასე ვთქვათ, აუცილებელი პირობა. Და ამას ეროვნული ხელისუფლება ახორციელებდა. Მზადდებოდა მაშინ უკვე სასამართლოს რეფორმა, მომზადების პროცესში იყო, კონსტიტუცია იქნა მიღებული. კონსტიტუცია რა იყო? Ეს იყო კონსტიტუცია 1921 წლის. არა, არა.
გათვალისწინებული, იმიტომ იქ სხვა რეალობები იყო. 21 წლის კონსტიტუციაში უბრალოდ ვერ აღვადგენდით, ხო, ჯერ ანტონოვების ხრივა ხრივაც ხანაირი კონფიგურაცია იყო არა? 1978 წლის კონსტიტუციაში შეიტანეს 259 შესწორება. შეიცვალა ყველა საბჭოთა და კომუნისტური ატრიბუტიკა და დროებით კონსტიტუცია გახდა ეს. Da, ახალი კონსტიტუციისთვის შეიქმნა ჯგუფი, რომელსაც უნდა შეექმნა ახალი კონსტიტუცია. სასამართლო რეფორმა ჩაულებრივად დაიწყო. Მე სტაგნირდა ცხადია გადატრიალება მის შემდეგ, რომელ სასამართლო რეფორმაზე უნდა ყოფილიყო საუბარი. Ну, გარკვეულ დროს, გარკვეული პერიოდი იქ დარჩა ვახტანგ რაზმაძე პროკურატურის, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელად, თუმცა ის თვითონ გადადგა მერე, როდესაც ჩათვალა, რომ იწყება საქართველოში პუტჩი და იწყება რევანში, მას ასნაირად ის დაკავშირებული იყო ამ პუტჩთან და რევანშთან თვითონაც პიროვნულად და შესაბამისი ნაბიჯებიც გადადგა. რაც შეეხება თქვენ მკითხეთ ეკონომიკაზე არა, ეკონომიკაში ძალიან მნიშვნელოვანი რაც იყო, ზედ გამსახურდია იყო ზომიერი განმანათლებლური და დასავლეთზე ორიენტირებული კონსერვატიზმის მომხრე, ანუ არა კრემლზე ორიენტირებული, როგორც ზოგიერთია დღეს, ამით დასავლეთზე ორიენტირებული კონსერვატიზმის მომხრე იყო სხვათაშორის. ეს რას ნიშნავს? ხო დაიგეტყვით, იმისი ზარი მეფესთან სხვათაშორის ამას მეტყველებდა. პირველი ზარი, როდესაც დაიდგა ის სატელიტური ტელეფონი, მან განახორციელა მადრიდში მყოფ ხორხე ბაგრატიონთან. ეს იმას ნიშნავს, რომ იგი მომხრე არის კერძო საკუთრების პატივისცემა, ძალიან მნიშვნელოვანი ქვაკუთხედია, თავისუფალი საბაზრო ეკონომიკა, საბაზრო ეკონომიკა არ უნდა გულირდებოდეს რაღაცეებით, ეს რა იყოს თავისუფალი, რა თქმა უნდა. Ну, შერეული იქნება თავისთავად, ის თავიდან ის იქნება კონვერგენციული უფრო. Ну, ეს იდეები მე წამიკითხავს იგივე საქართველოს მოამბეში. ვიღო თავარი ეკონომისტი, ვისაც ეყრდნობოდა და ენდობოდა თქვენი აზრით და ვის შეერთა თავი. მე ვთქვი, რომ თქვენ მოიწვიოთ გივი თაქთაქიშვილი აუცილებლად. თქვენს გადაცემაში ეს არის ეკონომიკური რეფორმების კომისიის თავმჯდომარე, ამჟამად მოღვაწეობს ჰოლანდიაში, ის ზაფხულში იქნება თბილისში და მე აუცილებლად გადავწემ თქვენს კოორდინატებს. ის პარლამენტში ხელმძღვანელობდა ეკონომიკური რეფორმების კომისიას. შეიძლებოდა მოგეწვიათ ბატონი გურამ აფსანძე, რომელიც ასევე ჩართული იყო ეკონომიკაში. თქვენ ალბათ გახსოვთ გურამ აფსანძის და კახა ბენდუქიძის ძალიან საინტერესო პოლემიკა. ის სააკაშვილის ხელისუფლებასთანაც თანამშრომლობდა მოგვიანებით. საინტერესო არის, სხვათაშორის მასაც ჰქონდა გარკვეული საინტერესო იდეები. Da, პრაქტიკული უნარიანი ადამიანი იყო, რომელიც ახერხებდა ძალიან ბევრ ამას იმ სიტუაციაში. ხო, მას ჩვენ ჯერ კიდევ მიმულები ვიყავით, ხო, მოსკოვთან. ნელ-ნელა ხდებოდა ეს გამოხსნა. ერთბაშად ხო ვერ მოხდებოდა ხარ. Ну, ფულადი რეფორმა დაგეგმილი იყო, ლარიან მარჩილი უნდა ყოფილიყო სახელი, ან ლარიან მარჩილი. Ну, კიდევ რა არის? საშუალო და შეიქმნა საკანონმდებლო ბაზისი საშუალო და მცირე ბიზნესისთვის. პრაქტიკულად განთავისუფლდა საშუალო და მცირე ბიზნესი, რაც შეეხება დიდ ბიზნესს, აქ უნდა მომხდარიყო ჯერ მოქალაქეობის კანონის მიღება, საზღვრების დადგენა, ასევე უნდა შექმნილიყო ეროვნულ მეწარმეთა კლასი, რომ დიდი ობიექტების პრივატიზაციაც მომხდარიყო და ნუ თავიდან რაღაც ასეთი ისე კონვერგენციული მოდელი იყო, რომ აი თუნდაც საწარმოში თქვა საწარმოს კოლექტივმა თვითონ შეიძინოს აქციები, რომ ხა არ მოხდეს ის, რომ ჩვენ დაუშვათ უცბად გვაქვს ყავს მაგალითად 100000 უმუშევარი, ანუ 200000 უმუშევარი. ან და მეორე თვეში კიდე 200000. ეს რო არ მომხდარიყო. ანუ ეს გადასვლა მომხდარიყო არა შოკურად რაღაცა ესეთი უმძიმესი განცდებით, ხო? არამედ მომხდარიყო რაღაც უფრო ეტაპობრივად. აი მაგალითად პურის ფასი, ხო, პურის ფასზე როგორ იყო? ხო, პურის ფასზე იყო გარკვეული გამონაკლისი. თქვა სახელმწიფო მაშინ, რომ ჩვენ პურის ფასს გავაჩერებთ, ანუ სახელმწიფო თვითონ დაფარავს იმ დეფიციტს, რასაც წარმოიქმნება ამ პურის ფასის გაჩერებით. მან ესე თქვა პირადად, ასე თქვა, მე მახსოვს შინაურ წრეშიც როგორც თქვა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი, რომლებსაც პურზე და ჩაიზე შეუძლიათ რომ გადავიდნენ. იმდენად არაფერი არ გააჩნიათ. ეხა პურიც რომ გავაძვიროთ, ფაქტურად შიმშილით მომკვდარა ეს ხალხი და ეს არის. და გამოდის რომ ჩვენ და უყუროთ
როგორ გადმოხტებიან პენსიონერები, თქვათ, მეცხრე სართულზე, იმის გამო რომ პურის შეძენის საშუალებაც არ აქვთ. აი ასეთი ასე დააყენა მან ეს საკითხი, რაც შეეხება პურის ფას. Და ზოგადად ეკონომიკაც აი ამ მიმართულებით უნდა წასულიყო. ყველაფერი ეს გაწერილია საპრეზიდენტო პროგრამაში. Აქ არის სხვათაშორის ჩემს წიგშიც ეს საპრეზიდენტო პროგრამაც არის და გვალმაგიდას ჰქონდა ძალიან სოლიდური პროგრამა, სადაც იყო ყველა ნაწილები ეს ეკონომიკური ნაწილიც და ასე შემდეგ სხვა ნაწილებიც. Იმიტომ რომ გვალი მაგიდა ვიდრე მოვიდოდა 63 შეხვედრა გამართა მან, სადაც ყველა საკითხები დეტალურად და აკრიბულად გაიარა. ანუ ეს ყველაფერი ისე უბრალოდ ციდან არ ჩამოვარდნა, ხადი ეს ყველაფერი მათ გაიარეს დეტალურად და ზედმიწევნით ყველა საკითხი, მათ შორის ეკონომიკური საკითხი, სასამართლოს საკითხი, იგივე პოლიტიკური სისტემა როგორი უნდა ყოფილიყო, იგივე მაგალითად აფხაზეთის გამოსავალი, ეს იყო გამოსავალი ხო ის რაც მოხდა აფხაზეთში, კერძოდ კანონი 26-28-11. და აფხაზი პრეზიდენტი, ქართველი პრემიერ-მინისტრი და შინაგან საქმეთა მინისტრი, საარჩევნო მოდელი, ნუ რაზეც მოხდა ფაქტიურად შეთანხმება, რეალურად არავის აფხაზებთან შეთანხმება იმის მერე არ მიუღწევია. ერთ-ერთი შეთანხმება იყო მაშინ. Და აფხაზები ამით კმაყოფილები იყვნენ, ოღონდ რა თქმა უნდა ეს სულ ესე არ იქნებოდა, ბუნებრივია, ხა იქ რაღაცები ხა შეიცვლებოდა, მაგრამ თვითონ არძიმბანაც აღიარა, რომ ყოფილიყო ზვიად გამსახურდი, აფხაზეთში ძალიან დიდი ხანი ომი არ იქნებოდა. 10 წელი მაინც ომი არ იქნებოდა. მე ესეთ ინტერვიუ მახსოვს არძიმბასი. პირდაპირ თქო. Ну, კიდევ რა საკითხებია? კიდევ ну, არის ხალხია, ძალკია, კულტურა, განათლება, ყველაფერი არის, ეკოლოგია. თქვენი აზრით რა შეცდომა დაუშვა ზვიად გამსახურდიამ ისეთი საბოლოო ჯამში, რომ მოყვა მისი ძალაუფლების დაკარგვა მარტივად? Ну да, ხა ძალაუფლების დაკარგვა როგორ არის, იცით რომ ჩემის აზრით ის რის გამო ძალაუფლების დაკარგვა მოყვა, ის შეცდომა ნამდვილად არ იყო, ის მისი პოზიცია იყო და მისი არჩევანი იყო. იმიტომ რომ ძალაუფლების დაკარგვა ნიშნავს იმას, რომ მაშინ ის უნდა წასულიყო საქართველოს ისე კვლავ ინტეგრაციის გზაზე იმპერიაში. მაშინ მას უნდა გადაესვა ხაზი თავისი მოღვაწეობისთვის და არაფერი. მაშინ რა თქმა უნდა გარკვეული ხნით იგი ძალაუფლებას შეინარჩუნებდა. იგივე მაგალითად ავიღოთ 1991 წლის 22 დეკემბრის სახელმწიფო გადატრიალება. მან საქართველოს დელეგაციამ ალმაატაში რა თქვა? მათ არ უთქვამთ, რომ ჩვენ გინდა თუ არა, თქვათ, კატეგორიულად უარს ვამბობთ ძზთში შესვლას. არა. ჩვენ შევისწავლით, მოგვეცით ცოტა დრო და შემოუერთდებით სავარაუდოდ. ან არ შემოუერთდებით, გააჩნია როგორ გადაწყვეტს ხალხი და საზოგადოება, ხო? ჩვენ არა ვართ ის ხელისუფლება, რომ ესე ჩვენ თავზე ავიღოთ ყველაფერი. ამან რა თქმა უნდა გამოიწვია ძალიან დიდი გაღიზიანება იმ ძალებისა, რომლებმაც მოახდინეს დამოუკიდებელ სახელმწიფო თანამეგობრობის ინიცირება, ხო? ხა თუ იგი უარს არ იტყოდა იგივე გორბაჩოვის ნოვოგარიოვოს ხელშეკრულებაზე, ხელს მოაწერდა ამ ხელშეკრულებას, საქართველოს შევიდოდა ჩვეულებრივ ახალ ფედერაციაში, მაგრამ იმ ახალ ფედერაციაში რა ხდებოდა, იცით? საბჭოთა კავშირში იყო, ხო, ვერტიკალი არ იყო საბჭოთა კავშირი, ზემოთ იყო 15 რესპუბლიკა, ნუ იქ ცენტრი 15 რესპუბლიკა, მათ შორის РСФСР, ანუ რუსეთის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა და 14 რესპუბლიკა კიდევ. შემდეგ მოდიოდა ავტონომიური რესპუბლიკები და შემდეგ იყო ავტონომიური ოლქები. ეს ახალი სამოკავშირეო ხელშეკრულება სავარაუდოდ გულისხმობდა იმას, რომ ბოლომდე ეს არ იყო გაშიფრული, მაგრამ აქეთ მიდიოდა საბჭოთა კავშირი, როგორც ახალი ფედერაცია, შეითავსებდა არა 15 რესპუბლიკას, არამედ სადღაც 50-60 სუბიექტს, ხა მთლად 100 სუბიექტს რამდენიც იყო ამ ვერტიკალში, ყველას ალბათ არა, ნუ ზოგს ალბათ, ზოგ სუბიექტს ალბათ გადააქცევდნენ რეგიონად ან ობლასტად რუსები, მაგრამ დანარჩენი ყველა ესე იგი გახდებოდა ამ ერთიან სიბტყეზე, ფაქტიურად ერთიან ჰორიზონტალში მოექცეოდა. და რას მივიღებდით საქართველოსგან? 4 სუბიექტს. ეს იქნებოდა აჭარა, ეს იქნებოდა ოსეთი, სამხრეთ ოსეთი, ეს იქნებოდა საკუთრივ საქართველო და ეს იქნებოდა აფხაზეთი. აი ეს იყო ის საფრთხე და ამაზე რომ ის დათანხმებულიყო, ის ალბათ ხელისუფლებაში დარჩებოდა. მაგრამ ის ამაზე არ დათანხმდებოდა. იცით რა მაინტერესებს? შევარდნაძის როლი მაინტერესებს თქვენი აზრით ამ გადატრიალებაში, ესე რომ თქვა და ზოგადად შევარდნაძის და ზვიადის ურთიერთობა
როგორი იყო ამ პერიოდს კი რა ზოგადად აი მთელი ამ პროცესების განმავლობაში გავიგეთ რომ გაიცნეს ერთმანეთი 72-ში და იქ გასაგებია რომ რაც მოხდა მაგრამ აი შემდეგ რა თვითონ ზვიადი იგონებს თავის მე ვთქვათ ჩანაწერებში რომ მან დაურეკა შევარდნაძე და თხოვა დახმარებოდა ცხინვალის კონფლიქტის მორეგულირებაში და მან ასე უპასუხა რომ მე ერთი პენსიონერი კაცი ვარ რა გინდათ ჩემგან ვერაფრით ვერ დაგეხმარებით. მე არ მაქვს ძალაუფლება. შემდეგ თითქოს ნუ ერთ-ერთ ინტერვიუშიც ამბობს რომ ჩვენ კი საუბრობთო ერთმანეთთანო ქონდა რამ ნუ სატელეფონო საუბრები იყო რომ როდესაც იქ ელცინის ინაუგურაციაზე ჩავიდა იქ ბრძანდებოდა შევარდნაძე იქ ხელის ჩამოართვა. ხა იცით რა მან პირდაპირ განაცხადა რომ ერთი ჩვენი თანამემამულეო არის გაბრაზებულიო განაცხენებულიო თავის გამოცვლაში ამბობს და გვიშლის ყველანაირად ხელსო საქართველოს დამოუკიდებლობის აღიარებას ეწინააღმდეგებაო და ვიმოქმედოთ ამ ადამიანზე რაღაცნაირად არ მინდაო რომ ისიც გავწირო აი ესეთ რამეს ამბობს აი ესეთი გულის ადამიანი იყო ძალიან დიდი გულის ადამიანი იყო არ მინდა მე ისიც გავწირო და ამიტომ ფაქტიურად ამით მან უთხრა რომ კაცო მან კინო ხარ შენ და კინო გვიშლი ხელს აგერ შემოდი საქართველოს პოლიტიკურ ჩაერთე პოლიტიკურ პროცესებში ფაქტიურად ეს შემოთავაზება იყო მაგრამ მას რა თქმა უნდა ერჩია რომ მხოლოდ მას მხოლოდ თვითონ ყოფილიყო ხელისუფლებაში სხვა არ ყოფილიყო ზვიადი როდესაც დაბრუნდა გროზნოული ასე ვთქვათ დევნილობიდან საქართველოში ის დაბრუნდა ორი ამოცანით პირველი ამოცანა ეს იყო მე გულისხმობ 1993 წლის 24 სექტემბერს პირველი ამოცანა ეს იყო ლეგიტიმურობის აღდგენა არალეგიტიმური მხარის ჩართულობით და ლეგიტიმური მხარის ჩართულობით ორივე მხარის ჩართულობით რომ ეს აღდგენილიყო კერძოდ როგორ დანიშნულიყო ერთობლივი არჩევნები და ვინც რას მიიღებს იმ ხმებით შემოვიდეს პარლამენტში ჯარები დაშორიშორდნენ შემდეგ მოვამზადოთ ამ ჯარების გაერთიანება ეს იყო იდეა თითქმის გავიდა ეს ფათაშორის მოდერატორი იყო ასლან აბაშიძე მაგრამ ეგრეთ წოდებულმა ქორებმა შევარდნაძის ირმლივ დაარტყეს ამ მომულაპარაკებებს ბიაჭანტურიამ იგივე ჯაბა იოსელიანმა და ჩაიშალა ეს ხო დაიწყეს ისე რეპრესიები დაიწყეს ხალხის დაპატიმრება და ასე შემდეგ. და ეს არ შედგა. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი მიზანი მისი იყო სოხუმში ჩასვლა, რამდენადაც გამოიკვეთა ის რომ აფხაზეთი დღე-დღეზე დაეცემა. კანონიერებისთვის მებრძოლი ჯარები უნდა შესულიყვნენ აფხაზეთში და უნდა გაეკვლიათ გზა სოხუმამდე. და ზვიადი ჩადიოდა სოხუმში და ის დადგებოდა გენო ადამიანსთან და ჯიული შარტავასთან და გამოაცხადებდნენ რომ ყველანი მოდით და დადექით აქ. მობძანდეს თუ უნდა შევარდნაძესაც და ისიც აქ დადგეს და ჩვენ ვაცხადებთ მობილიზაციას მთელ საქართველოში და მოუწოდებთ ყველას აისხას იარაღი და დაიცვას სოხუმი. აი ეს ქონდა მას დაგეგმილი. ამაზე არავინ არ საუბრობს. და იქ რაღაცებს ყვებიან რომ ფრონტი ჩამოშალა და რაღაც არავითარი ფრონტის ჩამოშლა ეს იყო ზორეთ აფხაზეთის გადასარჩენი ნაბიჯი თავგანწირული ნაბიჯი მაგრამ ეს მას დაუჯდა სიცოცხლის ფასად აი ამის გამო სანამ დაბრუნებამდე მივალთ აი წასვლის პერიპეტიები მაინტერესებს აი ზოგადად აი საქართველოდან გასვლა და მერე რა ხდება, ანუ სად რა დროს ატარებს პრეზიდენტი და რას აკეთებს? დევნილობაში მყოფი. დევნილობაში მყოფი ხა პირველი სომხეთში გადიან, ისინი გადიან აზერბაიჯანში თავიდან ჩადიან განჯაში. და გასვლის დროსაც ხალხი დაიხოცა. უკავშირდებიან, ხო, რა თქმა უნდა, დახოცეს იმასთან, რა ქვია, მეიდანში, სადაც ხიდია, აი 100,000 მოწამის ხიდთან დახოცეს ხალხი, კერძოდ ავტობუსებს გაუხსნეს ცეცხლი. ფათაშორის ამაზე თქვენ ალბათ კარგად მოიყვებათ ბატონი გურამაფსანც. ის იყო იმ ავტობუსში და მას მოხვდა 9 ტყვია იქ. ვიცეპრემიერი. ეხა რა ხდებოდა? არავინ არ იცის ვინ გახსნა ცეცხლი. ჯაბა იოსელიანი თავის წიგში წერს რომ ეს იყო გოგა ხაინდრავას ძევიატკა. და გოგა ამას ისე ვთქვათ კატეგორიულად უარყოფს. ამ ძალიან ძნელი სათქმელია რა მოხდა იქ მინისტრო და ну серьёзული გამოძიება უნდა ჩატარდეს და ალბათ თუ ჩატარდება მაგრამ ამის ნებას მე ვერ ხედავ ჩვენ სახელმწიფოში დღეს მაგრამ თუ ჩატარდება სერიოზული გამოძიება ეს ყველაფერი შესაძლოა გაიქვას ვინ იყო ის ვინც ცეცხლი გაუხსნა ამ ავტობუსებს ჯაბა ამბობს რომ ჩვენ მივეცით გარანტიაო და მე ნამდვილად ვერ დავარღვევო
pirobaso, am xela katsoro matqubeno, ratom kadrulobe namaso. Ro chem gatsurebas stilobeno, ai daqobit 10 tonshi tsers. Shemdeg isin chadian ganjashi da stiloben Ayaz Mutalibovis ofistan kavshirs, mara ofisidan pasukhoben rom es shetakhmebuli ar qopila, an chovlevri tipiuri byurokratiuli pasukhia, amis shemdeg isin gadadian ukve somkhetshi. Da arian Ijevanshi. Ijevanshi arian daqlobit erti 10 dghe. Da იქ არის უმძიმესი პირობები, სიცივე და პრაქტიკულად საკვებიც არ არის. Ოღონდ რა თქმა უნდა, ხუნტა მათ ბრალად დებს, რომ მათ უამრავი რაღაც კილოობით და ათეულობით კილოგრამი ოქროა წაღებული, წაიღეს რაღაცა მილიარდებია და ასე შემდეგ და მათ მოყავთ იჯევანის, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტის დელეგაცია, ქმნიან ასე ვთქვათ, ბარგის დათვალიერების კომისიას და ისინი ადგენენ ოქს, რა აქვთ მათ? აქვთ ეს ბრილიანტები, აქვთ ეს ფული თუ აქვთ ეს რაღაცა ძვირფასეულობა და ოქრო. ანუ რა თქმა უნდა, არაფერი მსგავსი გადასტურდება. Და ამის შემდეგ უკვე ჯოხარ დუდაევი აგზავნის თვითფრინავს ზარტნოცის აეროპორტში. Ეს ყველაფერი მე აქ დეტალურად მაქვს ამ წიგში აღწერილი, როგორ ხდება მისი გასვლა. Რა თქმა უნდა, ეს პეტროსიანიც თამაშობს ხა ცხადია. ის ერთის მხრივ რუსეთს აჩვენებს, რუსებს და თბილისის ხუნტას აჩვენებს, რომ იგი ცდილობს ხელი შეუშალოს ზვიად გამსახურდიას ქვეყნის დატოვებაში. მეორეს მხრივ მას რა თქმა უნდა აწყობს, რომ რაც შეიძლება მალე წავიდეს ზვიადი და ნუ რაღაცა აი ორი რაღაცა იცით, აი მაგალითად ფრინავი რომ აპირებს აფრენას ბატონი ზაურბედიაძის შტურვალთან, ეს არის ძალიან ესე ვთქვათ დიდი მფრინავი, აი როგორც მფრინავი, ეს არის ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო მფრინავი საქართველოს ისტორიაში და დიდი ადამიანი ნამდვილად და ზაურბედია, ება როგორ წამოვიდა ჯავშან მანქანა და ჯარისკაცებით სავსე, ასე ვთქვათ, საპირთო მანქანა თვითფრინავისკენ და როგორ შემოაბრუნა მაშინვე ეს თუ 119 და სულ სხვა მხარიდან აფრინდა და როგორ გამოეკიდა მას ორი გავი გამანადგურებელი, რომლებიც ცდილობდნენ, რომ თვითფრინავი დაესვათ ან სომხეთში ან საქართველოში და ფაქტიურად მან რაღაც თავზე ხელაღებული მანევრი ჩაატარა იმდენად, რომ შეეშინდათ ფაქტიურად ამ ავიო გამანადგურებლებს. Ну ერთ-ერთი გზა არის, რომ რაკეტა ესროლოთ. Амас ეხა ცხადია, ამაზე ბრძანება არისო და თვითფრინავი ფაქტიურად მთების გასწრივ მიფრინავდა, აი შეიძლება ითქვას ხეობაში შეფრინდა, აი დაახლოებით ასეთი ნაბიჯი გადადგა. ეს თვითფრინავი არ ხეობაში საერთოდ დაფრინავენ პატარა თვითფრინავს, ამხელა თვითფრინავი ხეობაში ძნელი წარმოსადგენია და მიუხედავად ამისა მან ეს მანევრები ჩაატარა და ბოლოს თვითფრინავი მშვიდობიანად დასვა გროზნოში. Ну გროზნოში ეხლა გროზნოში მე არ ყოფილვარ, მე სხვაგან ვიყავი ემიგრაციაში, მაგრამ ჩემი ძმებისგან ვიცი ბევრი რამ მოუყოლიათ მათ. ისინი ძალიან კარგად იყვნენ, ასე ვთქვათ, ჯოხარ დუდაევის და მისი გარემოცვის წყალობით. ისინი დიდ ყურადღებას აქცევდნენ მათ და ძალიან დიდი იყო ის მეგობრობა, რომელიც იქ დამყარდა მათ შორის. ვინ იყო ჯოხარ დუდაევი? ზოგადად ზვიადისთვის ვინ იყო და ზოგადად ვინ იყო ეს ადამიანი, რომ ასე ენდობოდა? საბჭოთა გენერალი იყო, რომელიც სხვათა შორის რომელზეც ძალიან დიდი ზემოქმედება მოახდინა ზვიადის ფაქტორმა. Და ფაქტიურად იგი ზოხარ დუდაევი ზვიადის ფაქტორმა დააყენა ეროვნული თავისუფლების გზაზე, ესე ვიტყოდი. ყოველ შემთხვევაში ამ კაცს ჰქონდა ალბათ გულში, მაგრამ მან ეს გაბედა. მან ეს გაბედა, ზვიადმა პირდაპირ მოუწოდა ჩეჩნეთის უხუცესებს, ტეიპების ასე ვთქვათ თავკაცებს და საზოგადოებას ჩეჩნეთისას, რომ ხარი დაეჭირათ არჩევნებში ჩეჩენი ხალხის სამაყო შვილისთვის, ჯოხარ დუდაევისთვის და ჯოხარ დუდაევმა გაიმარჯვა იმ არჩევნებში და გამოაცხადა ჩეჩნეთის დამოუკიდებლობა. მან განდევნა კომუნისტები ხელისუფლებიდან, რომლებიც იქ იყვნენ, პრორუსები. Ну, ამის შემდეგ ჩეჩნეთი არის დამოუკიდებელი, მას დაარქვეს სახელად რესპუბლიკა იჩკერია და იქ სხვათა შორის მაშინ რუსეთის სპეცსამსახურებმა შექმნეს კავკასიის მთის ხალხთა კონფედერაცია, რომელიც იყო კონტროლი ორგანიზაცია საქართველოს მიმართ ცალსახად, იმიტომ რომ ამბობდა, რომ აფხაზეთი უნდა შეუერთდეს ამ მთის ხალხების კონფედერაციას და ცენტრი უნდა იყოს სოხუმში. Ну, ცხადია ეს რაც არის.
Ზვიადმა და ჯოხარმა შექმნეს ამის საპირწონეთ კავკასიური სახლი. Კვალი მაგიდა კავკასიური სახლი. ეს როცა ზვიადი დევნილობაშია ეს პერიოდი. Იქ არის დიახ და ეხლა რაც გულისხმობს ნახეთ კვალი მაგიდა კავკასიური სახლის კონცეფცია. Teritoriul მთლიანობას, რა თქმა უნდა, ყველა კავკასიური რესპუბლიკის და ის კი არა რომ მარტო მთის ხალხები გაერთიანდნენ, არამედ მთელი კავკასია გაერთიანდეს. Რაღაცნაირად, ნუ იქ სომხეთი, აზერბაიჯანი, რა თქმა უნდა, ისინი ერთმანეთთან ომობენ, მაგრამ ჯოხარ დუდაევი აქაც გარკვეულ შეთავაზებებს აკეთებდა, რომ ის მზად არის შექმნას კავკასიის სამშვიდობო კორპუსი, რომელიც განთავსდება მთიან ყარაბაღში. აი ასეთი განცხადებებიც აქვს მას გაკეთებული და ეს გვალი მაგი და კავკასიური სახლი ეს გულისხმობდა იმას, რომ აფხაზეთი ეს არის საქართველო. Რომ აფხაზეთი საქართველოს არ უნდა გამოეყოს და უნდა გადაწყდეს აფხაზეთის ომი მშვიდობიანად. ანუ უნდა დათმონ აფხაზებმა ეს დამოუკიდებლობა, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა მათ ამისთვის მიიღებენ რაღაც გაფართოებულ ავტონომიას და ეს მიიღეს კიდევაც მათ ზედ გამსახურდიას პერიოდში და უბრალოდ ხუნტა უნდა გამოვიდეს აფხაზეთიდან და აფხაზეთი ისე უნდა დაუბრუნდეს საქართველოს კონსტიტუციურ სივრცეს. რეალურად ეს იყო. ამაზე მუშაობდნენ და არც ერთ შემთხვევაში ხა სულ იმაზე ლაპარაკობენ რომ კავკასიის მთის ხალხთა კონფედერაციას თითქოს ჯოხარ დუდაევი მართავდა. ეს არის ციცრუე. კავკასიის მთის ხალხთა კონფედერაციას მართავდა ჩეჩნეთის ოპოზიცია და ასევე რუსული სპეცსამსახურები და სხვა ქვეყნის პარტიული და უშიშროების, ასე ვთქვათ, წრეები, სხვა კავკასიური რესპუბლიკების. არც ერთ შემთხვევაში ჯოხარ დუდაევი და რომ იქ სადაც იყო რუსლან ხასბულატოვი, არა, რუსეთის დუმის ფაქტიურად თავმჯდომარე, იქ ჯოხარ დუდაევი ვერ იქნებოდა. ან თუნდაც სადაც იყო ოსლან ბეკოვი, რომელიც იყო ასევე ჩეჩნეთის ოპოზიციის წარმომადგენელი და მათ ისე გამ ხო ჩამილ ბასაევი იყო ამბობს და ნუ ხანკაროვი ეს ორი კაცი იყო ნუ ბასაევმა პირდაპირ თქვა როდესაც ჩვენ თქვით რომ მივდივართ აფხაზეთში ჯოხარმა მაშინვე გადამაყენაო მაშინ ბიჭებს უთხარი ბიჭებო ვისაც გინდათ მეწამომყევით ვისაც გინდათ დუდაევთან დარჩით ნუ ბატალიონის 2/3 მეწამომყვაო და 1/3 დუდაევთან დარჩაო ნუ იმ შემდეგ რაღაცა კადრები დადეს თითქოს დუდაევი ამბობს რომ აი კარგია რომ აფხაზეთში მიდიხარ და აფხაზეთში ომობთ. არა, არც ერთ შემთხვევაში ეს არ ყოფილა. დუდაევმაც, ასლან მასხადოვმაც მოიხადეს ბორდიში არაერთხელ იმის გამო, რომ აი ეს ადამიანები და ისინი არ იყვნენ ბევრნი. 300-400 კაცზე მეტი ისინი არ ყოფილან, მაგრამ რახან აქ მთელი კავკასიიდან იყვნენ მოხალისეები შეკრებილნი, ჩვენთან ყველას უწოდებენ ჩეჩენს. მათთვის ყველა ჩეჩენია, აბარდოელიც, ადიღეველიც და სხვები და სხვა ვინც არიან ამ ჩილოთ კავკა დაღესტნელი იქნება ის თუ ოსი იქნება, ყველა ჩეჩენი იყო. ფაქტობრივად ყველას უწოდებდნენ ჩეჩნებს და რა თქმა უნდა ხუნტის პროპაგანდა თბილისში მე გულისხმობ შევარდნაძის ხუნტის პროპაგანდა იყო მიმართული იქითკენ რომ აი ისინი გროზნოდან აგზავნიან მკვლელებს რომ აფხაზეთი ასე ვთქვათ გამოგეყოს საქართველოს და ქართველები გამოდევნენ აფხაზეთთან ეს იყო მათი პროპაგანდა მაგრამ რა თქმა უნდა ეს სიემდურის არ შეესაბამებოდა იმიტომ რომ მეორე კონცეფტი იყო საქართველოს ტერიტორიის მთლიანობა და აფხაზეთის ომის მშვიდობიანად დასრულება, მაგრამ ნუ ეს ცხადია მოსკოვს არ უნდა და მოსკოვის სპეცსამსახურებს ის არ უნდათ შესაბამისად ეს არ შედგა. და დასრულდა ყველაფერი ძალიან ტრაგიკულად. აქაც მაქვს მე ბოლოს როგორ გადადის აფხაზეთში ზვიადი. და ნუ რას ეუბნებიან ხო ისინი ეუბნებიან რომ ჩვენ შენ გაღიარებთ როგორც ლეგიტიმურ პრეზიდენტს. ჩვენ გთავაზობთ ასეთ რამეს. მოდი შენ აღიარებ ჯერ აფხაზეთის დამოუკიდებლობას. მერე დამოუკიდებელი საქართველო და დამოუკიდებელი აფხაზეთი მოაწერენ ხელს კონფედერატიულ დოკუმენტს და ჩვენ გეხმარებით რომ დაბრუნდეთ ძალაუფლებაში, იმიტომ რომ თქვენ ხართ ლეგიტიმური პრეზიდენტი. ზვიადი პასუხობს. როგორ იქნება ეს? ეგ ჩვენ ვიცით. მე ასეთ დოკუმენტს ხელს ვერ მოვაწერ. კატეგორიულად არა, გამორიცხულია. მაშინ და დატოვოთ აფხაზეთი. იცით ეს რას უკავშირდება? ძალიან კარგად ვიცი. არის ერთი პასაუბარი მათ შორის. იქ რუსი გენერალიც ესწრება, რომელიც ეუბნება, რომ მე თქვენ ძალიან მეწოდებით. მაგრამ რას ვიზამ, ეს ჩემი ხვედრია. შემდეგ ის უკვე გადადის სამეგრელოში და აი აქედან რაც იწყება ამ წიგნში აღწერილია როგორც მისი ვია დოლოროზა. ლაკადაში, თქვენი ქაური ძანდებით და იცით ლაკადა რას ნიშნავს?
amis განმარტება მე არ დამჭირდება თქვენთან ლაკადაში და მთის წინეთის სამეგრელოში. Აი ეს ვია დოლოროზა არის დაახლოებით 18-20 სოფელში გადის. Ზოგ სოფელში რამდენიჯერმე არის, აი საოცარია ეს, როდესაც თვალს მიადევნებ ამ გადაადგილებას და აღადგენ. Ჩვენ ეს აღადგინეთ, როდესაც მე ხელმძღვანელობდი საპარლამენტო კომისიას, რომელიც იკვლევდა ზვიად გამსახურდიას გარდაცვალებას. Და აი აქ სრულდება ყველაფერი. Ну, მიზანი რა იყო ამ ყველაფრის? Მიზანი იყო ის, რომ მას ხელში ჰქონდა ლეგიტიმაცია. Ის უკან ვერ დაბრუნდებოდა, იმ გაგებით ვერ დაბრუნდებოდა, რომ მას აღარ უნდოდა, ნუ ერთხელ გადადგა, ნახეთ, როგორი ფსიქოლოგიური მომენტი, ერთხელ გადადგა ეს ნაბიჯი, ხო, უკან დაიხია. გახსოვთ, აქ ვისაუბრეთ 1978 წელს. Ну, ამას რაც მოყვა, ყველაფერი, ესეც გახსოვს, ესეც განвихილეთ. მეორე ნაბიჯი არის 1992 წლის 6 იანვარი, როდესაც ის იძულებულია დატოვოს მთავრობის სასახლე, არა? Ახლა უკვე მესამეა, მან მესამეჯერ ის არ დატოვებს. Ვერ დატოვებდა, იცით, ფსიქოლოგიურად ამას ის აღარ დასძლებდა, ამიტომ მან იფიქრა, რომ ჩვენ გავაგრძელებთ ამ წინააღმდეგობას, ოღონდ ისე, რომ ლეგიტიმურობა შევინარჩუნოთ და დაველოდოთ მომენტს, როდესაც პოლიტიკურად დადგება საკითხები, ისე შესაძლებელი გახდება, რომ პოლიტიკურად დადგეს ისე საკითხები და ბოლოს და ბოლოს როდემდე, ხო, დასავლეთიც ჩაერევა, დასავლეთის საზოგადოებრიობა გამოფხიზდება, ანუ იგივე თბილისშიც შეიძლება ისე დაიწყოს, ხო, პოლიტიკური პროცესები. ეს ყველაფერი შესაძლებელია, ამის გამო ჩვენ თავარია აი ამ ვითარებაში გადავრჩით. აი აქ თიან თისტინეთის სამეგრელოში და ლაკადაში. აი აქ უკვე რა თქმა უნდა ეს ასე აღარ მოხდა. აქ უკვე გამოჩნდნენ ის ჯგუფები, რომლებიც მას ფეხთაფეხს დევნიდნენ და ეს ჩვენ პირდაპირ გვითხრა გიორგაძემაც და სხვებმაც პირდაპირ. გიორგაძე? იგორ გიორგაძე ჩვენ პარლამენტის ასე ვთქვათ დელეგაციამ გავაკეთეთ ასე ვთქვათ გასვლა მოსკოვში 2000 წელს და რიანოვოსტის ოფისში ჩავწერეთ იგორ გიორგაძეს, სადაც მან პირდაპირ თქვა და სხვებიც ახლა რა თქვა გიორგაძე? ორი ჯგუფი დაძდევდა, ანუ მის ფეხთაფეხს დევდა ორი ჯგუფი, ერთი ეს არის შინაგან საქმე და სამინისტროს ჯგუფი, რომელიც ექვემდებარებოდა შოთა კვირაიას და გიაგულუას პოლიციის გენერალს და მეორე ეს იყო რეალიზაციის ჯგუფი, ეს იყო უშიშროების კომიტეტის პეტ ჯგუფი, რომელიც ექვემდებარებოდა ბატონ ავთო იოსელიანს, მის მოადგილეს. იმიტომ რომ ნუ თვითონ ამბობდა, რომ მე შევარნაძეს უთხარიო, რომ ასეთ საქმეში მე ვერ ჩავერევიო. თითქოს შევარნაძეს შესთავაზა, რომ ის მას შეუძლია დააკავოს ყოფილი პრეზიდენტი და გადმოიყვანოს თბილისში და შევარნაძემ მითხრაო, რომ აიო სუფრა ხომ არ გადაგიფინოთო გზაზეო, აი რაღაცას დაახლოებით ასეთი უთქვამ შევარნაძეს სიცილით და ირონიით და მე ეს არ მომეწონაო და მე უთხარიო, რომ მე შენთან ვერ ვითანამშრომლებო. აი ეს არის კვინტესენცია იმისა, რაც გიორგაძემ მოყვადა. ახლა სხვა წყაროებიდანაც ვიცოდით, რომ ეს ორი ჯგუფი იქ გადაადგილდებოდა, ეს იყო სპეცჯგუფები. თვითონ ავთო იოსელიანაც აღიარა, კი იყო ესეთიო. ნამდვილად იყო ეს ჯგუფი, ოღონდ მეო მივეცი მათ განკარგულება, რომ სადმე თუ გადააწყდეთო, არ შეხვიდეთ შერკინებაში, არ შეხვიდეთ დაპირისპირებაში, არესროლოთ ეს რაღაცები გითხრა ხავთო. ცხადია ამას იტყოდა ბატონი ავთო. ხო არ იტყოდა იმას, რომ ზვიად გამსახურდიას მოსაკლავად დაძდებდნენ. არ იტყოდა. სიმბლეში როგორ იყო ეს სხვა საქმეა, აბა. ა თან მანაც ისეთი რამეც დააყოლა, აი რუსები რასაკეთებდნენ, როგორ კიდე ღმერთმა უწყისო. ანუ ჩვენ ვიყავითო, ეს ჯგუფები იყო და კიდე რუსებიც იყვნენ, ნახეთ, რა საინტერესო რამეს ამბობს. საქართველოს ქართული სპეცსამსახურის უფროსი. აი მას შემდეგ რაც ვთქვათ კომისიაშიც იმუშავეთ და ამაზე ენერგია დახარჯეთ, თქვენ რა შთაბეჭდება დაგჩათ? ა ეს ზვიად გამსახურდიას გარდაცვალება არის თქვენი აზრით მკვლელობა თუ ეს არის თვითმკვლელობა? რა სხვა ძლევს? ყველა ნიშნებით არის მკვლელობა. რატომ არის იცით მკვლელობა? აი მარტივ რაღაცას გეტყვით. არ შეიძლება, რომ თვითმკვლელმა დაიხალოს ისე ტყვია, რომ ტრაექტორია ტყვიისა იყოს დაქანებული ზემოდან ქვემოთ, მარჯვნიდან მარცხნივ. რა თქმა უნდა, სტანც მარკა ელემენტარული, ასე ვთქვათ, კრიმინალის, ასე ვთქვათ, კრიმინალისტიკის, ელემენტარული კრიმინალისტიკის მცოდნე გეტყვით, რომ სტანც მარკა ჩნდება იქ, ანუ ჯვარედინი ნახეთ ქიჭრილობა, სადაც არის ლულის ბჯენა. და აქ ბჯენის გარეშეა გასროლა. ზემოდან ქვემოთ ხომ არის და თან ბჯენის გარეშეა.
Da, ეს რატომ ხდება, იცით, ეს ნახეთ კიჭრილობა, იმიტომ რომ გაზები რო გამოდიან ლულიდან, შეყვება ტყვიას ეს გაზი და ნაწილი ამ გაზის საშინელი ძალით ამოდის უკან და ხეთქავს კანს და ხორცს. Და ეს ნახეთ კიჭრილობა არის კიდევ პლუს ამომწვარიც, იმიტომ რომ ცეცხლი წვავს, ხო, რომელიც გამოდის ლულიდან. Ეს არ არის. Არც ერთ აღწერაში ეს არ არის. Და ის რაც ჩაუტარდა 14 წლის შემდეგ რბილობის გარეშე დარჩენილ ჩონჩს, ის არის ფაქტიურად ну, აი ამ სურათს იქიდან გამომდინარე, აი ეს სურათი რეკონსტრუირდება ზემოდან ქვემოთ, წინიდან უკან. თავის დროზე არ ჩატარებულა ექსპერტიზა? არ ჩატარდა, არ აწყობდათ ეს ამ ექსპერტიზის ჩატარება, აქ იყო სხვათაშორის ცხედარი, ხო აქ სამეგრელოში ამოსვენებული იქნა სოფელ ჯიხაშკარში, ზარანდიების კუთვნილ სახელოსნოში და შემდეგ უკვე იქიდან გადააფრინეს გროზნოში. არა და უკვე სამი სპეციალისტი უკვე ჩამოყვანილი იყო და უცნაური რა არის, იცით, ახლა შევარდნაძეს პირიქით მის ინტერესებში უნდა ყოფილიყო, რომ ჩატარებულიყო ექსპერტიზა. არა, მან თქვა, რომ აი ქრივს არ უნდაო ექსპერტიზაო და ამიტომ ვერ ჩავატარებთ. ხო, მაგრამ მის ინტერესებში არ იყო ეს ექსპერტი, ხო იძახე, ხო ამბობდა ის, რომ მე არაფერ შუაში არავარ. ეს ხო დაადასტურებდა, რომ ამ კაცმა რამდენად თავი მოიკლა რა. ექსპერტი ამას ხო დაადასტურებდა, მაგრამ ზუსტადაც არ აწყობდა მას, იმიტომ რომ მან ხომ იცოდა ზუსტად, რომ მას თავი არ მოუკლავს. აი ამაშია საქმე. იმის მერე ის იმეორებდა, რომ აი ის კაცი, ის ძვანი, ის გუგუშვილი არიან უერთგულესები და ისინი ტყილს როგორ იტყოდნენ. ესე იგი თავი მოიკლა, რახან ისინი ამბობენ, რომ თავი მოიკლა. თუმცა შესაძლოა სხვაგან მაგალითად ეთქვა ერთ-ერთ ინტერვიუს, ესეთ სათაურიც აქვს, იმიტომ რომ გამოიტანეს ინტერვიუდან მისი ნათქვამი, რომ ზვიად გამსახურდიას ლიკვიდაციის მომსწრე ორი ადამიანია, გუგუშვილი და მარგველანი. აი დაახლოებით ესეთი რამ თქვა. ლიკვიდაცია ახსენა სიტყვა. ისეთ რა მაინტერესებს, აი ჩეჩნეთში ყოფნის პირველ პერიოდში ზოგადად რას ცდილობდა აი მათ შორის საერთაშორისო ურთიერთობებში გამსახურდია და ზოგადად აი ბევრი ინფორმაცია გავრცელებულა მათ შორის იმასთან, რომ ამერიკელებთან სხვადასხვა ტიპის ურთიერთობა ჰქონდა. მათ შორის მე ვიცი, რომ ევროპაშიც იყო, თუ არ ვთქვი, იყო, იყო ჩამოსული. აი ეს ამბავიც მაინტერესებს. ავსტრიაში და ფინეთში იყო, მანამდე იყო თურქეთში მოკლეხნიანი ვიზიტით. არაფერი, აქ იცით როგორ იყო, შევარდნაძეს ყავდა თავისი მეგობრები, რომლებიც მისი მადლიერები იყვნენ, მისი და გორბაჩოვის. ესენი იყვნენ ბუში, ბეიკერი, ჰანს დიტრიხ გენშერი. ეს ადამიანები ემადლიერებოდნენ მას და ამის გამო მან, როგორც უბრალო ენაზე იტყვიან, ეჟვანი შეაბა ამ ადამიანებს. ისინი ყველანაირად უწყობდნენ ხელს იმას, რომ ზუსტად გამსახურდიას არ ქონოდა წარმატება ამ ტურნეში. მან მიუხედავად ამისა ძალიან ბევრი შეძლო. ფაქტიურად მთელი სიმართლე პუჩთან დაკავშირებით გავრცელა, მაგრამ მათ მოუწყვეს რა, უკან ვერ ბრუნდებოდა. ანუ მისი პასპორტი თურქეთის მთავრობას გამოაცხადებინეს ძალადაკარგულად. ამის გამო ის სტამბულიდან, ხო ის ხო სტამბულიდან ჩამოვიდა სადღაც, ესე იგი გროზნოდან ჩაფრინდნენ ჯერ ისტამბულში, ისტამბულიდან გადაფრინდნენ ჰელსინკიში, ჰელსინკიდან ჩამოფრინდნენ ვენაში. უკან ვერ ბრუნდება. ვინ მასპინძლობს ამ ვიზიტების დროს? Ну, იქ ფინეთის საპარლამენტო ჯგუფი მასპინძლობდა საქართველოს მეგობრები და ავსტრიაში მასპინძლობდა საერთაშორისო ადამიანის უფლებათა საერთაშორისო ორგანიზაციას IGFM-ის თავმჯდომარე კატია გრიბი და ვანდა ვანზიდლერი, გერმანელები. ისინი და რა თქმა უნდა ოტო ფონ ჰაბსბურგი ყველანაირად ხელს უწყობს თავის ისტორიულ სამშობლოში ამ ვიზიტს. ეს იყო მაშინ ევროპარლამენტის დეპუტატი და დიდი მეგობარი ზვიად გამსახურდიასი და ავსტრიის უკანასკნელი იმპერატორის ვაჟი. წინ ისმართ როგორ მიმართავდნენ ისიც? ზვიადი მას ეუბნებოდა Your Highness, თქვენო უდიდებულესობაო. ის კი ბატონო პრეზიდენტო. აი ასე მიმართავდნენ ისინი ერთმანეთს და უკან ვერ ბრუნდებოდა და ბოლოს ლანდსბერგისმა ლიტვაში, ანუ ლიტვის ჯერ კიდევ ხელისუფლებაში მყოფმა პრეზიდენტმა მისცა საშუალება, რომ ვილნიუსის გავლით დაბრუნებულიყო გროზნოში. ანუ ის რაც მე ვნახე იქ, ეს იყო აი მაფიოზური დაპირისპირება ადამიანთან, ეს პოლიტიკოსები მოიქცნენ როგორც მაფიოზები. მაგრამ მიუხედავად ამისა, იცით, ზვიად გამსახურდიას არასოდეს დასავლეთზე რაღაც ხელი არ დაუდია. მიუხედავად ისო, რომ ბუშს, ბეიკერს და სხვა მათ ტიპის პოლიტიკოსებს ის ამხელდა, რომ მათ უღალატეს დასავლურ იდეალებს, ხო?
ან ბუშსაც ხო მისწერა ეს, რომ ძალიან ძიმე მოსასმენია, რომ ლინკოლნის და ვაშინგტონის მემკვიდრეო საბჭოთა კავშირის დამონებულ ხალხებს ამბობსო და დამონებულ ხალხებს მიმართავსო, რომ დარჩით საბჭოთა კავშირში, ანუ ამ ციხეში. დარჩით, მიმართავდა? Ну, კიევში ხო ბუშის ცნობილი სიტყვა გამახსოვრებათ ალბათ, ეს იყო რომ ის სიტყვა, რომელსაც რესპუბლიკელებმა ამერიკელმა უწოდეს Chicken Kiev Speech. Ანუ ციცილის სიტყვა. Სადაც მან თქვა, რომ თავისუფლების სული ვითარდება უკრაინაში, რუსეთში, სომხეთში, ბალტიისპირეთში, საქართველოს გამოტოვა, ნახეთ. Და მეორე ასეთი ფრაზა, ამერიკის შეერთებული შტატები ვერ დაუჭერენ მხარს იმას, ვინც ხადაგებს ერთი ერის დაპირისპირებას მეორესთან, ეროვნულ შულს აღვივებს. თავისუფლება და დამოუკიდებლობა ერთი და იგივე არ არის. Და მან მოუწოდა ფაქტიურად რესპუბლიკებს, რომ გორბაჩოვს ეხლა ნოაურევთ ამ იმას, ნოვოგარიოვოს ხელშეკრულებას და მოუწერეთ ხელი. Რა თქმა უნდა, ზუიად გამსახურდია, ამაზე დაწერა სწორედ ეს განცხადება გააკეთა, რომ ძალიან ძნელი და მძიმე მოსასმენია, როდესაც ლინკოლნისა და ვაშინგტონის შთამომავალი ასეთ მოწოდებას ავრცელებს და მოუწოდებს ხალხებს დარჩნენ ხალხთა საპყრობილეში. Ამას, რა თქმა უნდა, მოყვა გუშის განრისხება, მაგრამ იცით რა, დღეს როგორც ცდილობენ აბერაციას, თითქოს აი რომ აი ეს ზოგადად დასავლეთის წინააღმდეგ იყო ეს მიმართული და რაღაც ევროამერიკულ იმპერიალიზმზე საუბრობენ, ეს რა თქმა უნდა არის გაყალბება ფაქტების, მას არასოდეს ასეთი ტერმინი არ გამოუყენებია, ეს არის რუსი ჟურნალისტების მოგონილი რაღაცა ფეიკია, რომელიც რუსმა ჟურნალისტებმა ცალკე გააყალბეს ინტერვიუ, მათ რამდენიმეჯერ გააყალბეს მის ინტერვიუ სხვათა შორის და ერთხელ ისიც კი ათქმევინეს, რომ არაქართველები კოსმოსური სისწრაფით ბრალდებიან, არასოდეს მას ასეთი რამ არ უთქვამს. გამორიცხულია, ეს არის რა თქმა უნდა ფეიკი. ფეიკია ეს ინტერვიუც, ამ სიყალბე, ფეიკი ნიშნავს სიყალბეს. Და, ну, ეს მამანთ აწყობთ ბუნებრივია და ისინი ამას იყენებენ, რომ აი ის თითქოს ევროამერიკულ იმპერიალიზმზე საუბრობდა. არასოდეს ევროამერიკულ იმპერიალიზმზე მას არ უსაუბრე, ის საუბრობდა საბჭოთა და რუსულ იმპერიალიზმზე, რომელიც იყო, არის და რჩება დღესაც საქართველოს სახელმწიფოებრიობის მტრად. Ორი შეკითხვა მაქვს. ერთი ის, რომ მინდა რომ არაფერი არ გამომრჩეს და ამიტომ იქნებ თქვენ გაიხსენოთ რამე ისეთი, რომელიც ამ გადაცემას მოუხდებოდა და მე არ ვინანებთ, რომ გამოგრჩა ერთი ეს და მეორე მე პირადი ცნობის მოყვარეობით მაინტერესებს, როგორ ახერხებდა ის შვილებთან და ოჯახის წევრთან ურთიერთობას, ზოგადად როგორც ანუ ადამიანი, რომელიც ფაქტობრივად ასეთ რამეშია, როგორ ახერხებდნენ ის და მერაბ კოსტავა თქვა ამ ოჯახური ცხოვრების შეთავსებას, აი ასეთი უცნაური შეკითხვა მექნება. ისიც ხა ოჯახურ ცხოვრებას ის ახერხებდა, შვილებს ასწავლიდა, მეც ადინებდა, მეც მაგალითად მამეც ადინებდა ვეფხისტყაოსანს. ყოველ დღე ერთი თავი უნდა წაგვეკითხა და ჯერ ერთად წავიკითხავდით, მე ჩემთვის უნდა წამეკითხა. იქიდან რაღაცეები ამომეწერა და მოვალ მე უნდა ჩამაბარო. გვაკეთებდი ამას სხვათა შორის და ესე გავდიოდით 9-ზე მეტი გავიარეთ ვეფხისტყაოსნის თითოეულ თავზე, ანუ რა თქმა უნდა ჩემი აზრებიც უნდა მეთქვა, ანუ რას ფიქრობ ამა თუ იმ გამოთქმაზე, ან ამა თუ იმ სიუჟეტზე, თქვათ, ან ამა თუ იმ ქმედებაზე. ჩვენ აი ასე მე ვსაუბრობდით მეგობრულად ერთმანეთში, აი თქვათ, რჩებოდით აი ამ ვეფხისტყაოსნის ფარგლებში. ანალოგიურად ცოტნეს ინგლისურს ასწავლიდა გიორგის, ინგლისურს ასწავლიდა ბავშვებს, საკმაოდ დიდ ყურადღებას უთმობდა მათ. ჩემს აღზრდაშიც მონაწილეობა აქვს საკმაოდ სოლიდურად მიღებული, ცოტნეს და გიორგის აღზრდაშიც. მე ახლა ბუნებრივია ცოტა გართულდა ეს ამბავი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს კომუნიკაცია მაინც არ შეუწყვეტია მას და სხვათა შორის ძალიან დიდი იყო ეს ტრაგედია, როდესაც მან დატოვა გროზნო. იყო ეს საშუალებები მაშინ, ახლა ასეთი განვითარებული არ იყო ეს მობილური აპარატურა, არ არსებობდა, მაგრამ იყო სამხედრო ასე ვთქვათ გადამცემები და ამის საშუალებებით ისინი ცდილობდნენ, რომ მას დაკავშირებოდნენ თვით სამეგრელოს ტყეებშიც კი.
Zogadat, meti risit cum așe mizlia. Rad cum am dat didim nișnul la bacon, dar religia, eclesia, irvaze dastrebas, ce am pisat, ce am izmebis pisat, ce am ertat audio de eclesia și ce am practicat arvat din irvas. Nu, asta e ce am izmebis analogii urat, alian și rad ce am opania, igi, isi în eclesia și imzleb și rodesat. Eclesiul sa, eclesiul Ahmaloba Daic, Hosa Cartuloș. E cum tot ai medgat ruibul eclesiis? Hlaici trogoraris, manico daro, halhia care a perșua și ea, s-ar istalpe uli Adamia nebi, romle mat verga martles, dar atma unda, esaris, pe samsa hurebida, sapciota heli sufleba, romza zara atschops, n-am duli, sa eclesiul agordzineba, da atschops, tru agordzineba, nu? Ața este. Puhe, puturo, religiul roba. Romanii sunt aranei, sapuzueli arag. Statul este monhrei, corom, tu religiul roba, sapuzueli sunt aconde, sunt soliduri, teologiuri, filosofiuri, codna. Religiul roba, ma sunt da, arnos. Dar atunci când ești în sacnes, atunci când mă pasis sahurebas. Am izgareșe religiul roba, vericne. Asta e da, da, asta e schorob, da, ideea. Asta nu e schorob, da, da, e schorob. Sandy, din adlova s-a interesat sau vristuis? Madlov, Twen, Talian s-a interesat proiectul Zuebit, Davot, da, Bepicroprom, S proiecte, DIT, Zuebit, Sheitans, Mama Valshi, Stuart, Sahartos, obiecturi, istorii, Tacera, 010, Bitki, Basak. Sandy, din adlova s-a interesat sau vristuis, Sandy s-a interesat cu Martla, Twen, Talit, Nanahi. Politicosi zuiat gram sahurdi amatoris, medarț unevoluar, ce nu mai urebulebi, pe urgam izgai gherdin în ahas, am gădat semidan, dar ce nu abat idegu e kneva schoada schoadros, paton zuiat gram sahurdi aze, informație bi, schoada schoana ira, da schoada schoap ire bi, zgan, șef se bi, șef se bloba, rom uprosrubli surati, șef zlot, da dava nahot, ce nu mai urebulebi. Ide vertical ce gahsen, pentru a gădat semidan sponsoria Girci. Este că dacă mă arsebeau să mi-i zgamurăm, ce mi-a dat scuze, trola ca să ne-i dat, ca vii azrot, ar subli șeți domnebi, tratam am avut și ufron, n-a clebat ca vii mi-au rotisini. Dar în cargă era ghirci, am așa ubeh mare, am agram me muț, o debdei, schoada mi-a nepsat, tu businessman nepsi, kneva, este schoadu cu pebi, tavian te scuze, ei tare, n-am sacmeși. Dar în timp, am luat ura de pistis. Dihar. Hacioris, da, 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 ai muzica cadevs. Iseti, ai rogul muzica, ai cit, mahsendeba, zveli, sapciota, soundtrack-ebi, carturi, ond. Carturi, ai rahatzit ca sabudarel, ceabuc, ai rahatzai am stil și ea. Arda, anu, ceni, ketia, ceni, chemistre, istorie, mânzan, mânzan, muzicosia, s-a dat zip, o, da, gada, eta, e simbrera, ragațul, schoul, sa. Cool, schoul, te va ieși, ești simbrera. Hogeune, sapciotas, cartulis, soundtrack-i.